წიგნი მე-12. კორინთი. თავი პირველი. კორინთის ისტორია. დღიდან მისი დაარსების აპარიზელი დღეს რამბიუტოს ქუჩაზე რომ გავა ცენტრალური ბაზრის მხრიდან მარჯვნივ მონდეტურის ქუჩის პირდაპირ, კალათების ერთ მაღაზიას დაინახავს. აბრად ამ მაღაზიას ერთი დიდი კალათი აქვს იმპერატორ ნაპოლეონ პირველის ფორმისა და ზედ წარწერა ფრანგულად. იფრისგან აქ არის ამოწნული ნაპოლეონი. ის ვერც კი წარმოიდგენს, რა საშინელი ამბები დატრიალდა 50 წლის წინ სწორედ ამ სახლთან. სწორედ აქ იყო შანვრერის ქუჩა, რომელსაც ძველებურად შანვერერი ერქვა და სახელოვანი სამიკიტნო, სახელად კორინთი. მკითხველს ეხსომება ყოველივე, რაც ამ ადგილას აგებული ბარიკადის შესახებ ვთქვით, რომელიც მერე სენ-მერის ქუჩის ბარიკადმა დაჩრდილა. სწორედ ამ შანვრერის ბარიკადს, დღეს დავიწყების სიბნელეში ჩაძირულს, გვინდა მოვფინოთ შუქი. მაშ, ნება გვიბოძეთ უფრო მეტი სიაშკარავისათვის იმავე უბრალო საშუალებას მიმართოთ, რომელიც ვატერლოოს აღწერისთვის გამოვიყენეთ. თუ ნებავს ვინმეს სრული სინამდვილით წარმოიდგინოს ის მრავალი შენობა, რომლებიც იმ დროს სენტრესტაშის ირგვლივ იყო აგებული ცენტრალური ბაზრიდან ჩრდილო-აღმოსავლეთით, სადაც დღეს რამბიუტოს ქუჩა იწყება, წარმოიდგინოს ასონ, რომელიც თავით სენ-დენის ქუჩას ებჯინება და ძირით, ბაზარს, ორი შვეული გვერდით ტრუანდერისა და შანვრერის ქუჩებს და ამ გვერდების შემაერთებელი განივი ხაზით კილაპტით ტრუანდერის ქუჩას. ძველი მონდეტურის ქუჩა ნის სამივე მხარეს დახლართული ხვეულებით კვეთდა და მრავალ კუთხეს ქმნიდა. ამ 4 ქუჩის ლაბირინთი ერთი მხრივ ცენტრალურ ბაზარსა და სენ-დენის ქუჩას შორის და მეორე მხრივ დესინისა და პრეშერის ქუჩებს შორის 200 მეტრიან ოთხკუთხა ფართობზე ქმნიდა უცნაური ფორმის, სხვადასხვა ზომის, უსწორმასწოროდ, თითქოს შემთხვევით განლაგებულ და ერთმანეთისგან ვიწრო გასასვლელებით დაშორებულ შვიდ კვარტალს. ვიწრო გასასვლელი თუ ვით და უკეთ უფრო გასაგებად სხვას ვერაფერს ვიტყოდით, რომ ზედმიწევნით ზუსტად გამოგვესახა ეს ვიწრო, გაუვალი და კლაკნილი 8 სართულიანი სახლებით ჩაბნელებული ქუჩები. ამ ქუჩებში ძველი შენობები იდგა იმდენად ძველი და დამსკდარი, რომ შანვრერისა და პტიტ ტრუანდერის ქუჩებში დიდრონი ბიჯგები ჰქონდათ შედგმული გასამაგრებლად ერთი სახლიდან მეორემდე. ქუჩა ვიწრო იყო, ჩასადინარი თხრილი კი ფართო. გამვლელების სარდაფების მსგავსი სამიკიტნოების, სქელი რკინისალტეებიანი ქვის ტუმბოების, აუტანლად მყრალი ნაგვის გროვებისა და უზარმაზარი, საუკუნოვანი გისოსებიანი ჭიშკრის გავლით ძველ ფილაქანზე მიაბიჯებდნენ. რამბიუტოს ქუჩამ გადაყლაპა ეს ყველაფერი. სახელი მონდეტური სწორედ კარგად ახასიათებდა ამ ქუჩების ქსელს. ცოტა იქით ერთ ქუჩას უფრო მეტყველი სახელი ჰქონდა, პირუეტი, რომელიც მონდეტურისას უერთდებოდა და რომლის სახელი კიდევ უფრო დამახასიათებელი იყო ამ უბნისათვის. გამვლელი სენ-დენის ქუჩიდან რომ შანვრერზე გადაუხვევდა, ნახავდა, რომ ქუჩა ნელ-ნელა ვიწროვდებოდა, თითქოს დაგრძელებული ძაბრიაო. ამ მოკლე ქუჩის ბოლოს, ცენტრალური ბაზრის მხრიდან, წინ მას გზას გადაუღობავდა მაღალი სახლების რიგი და იფიქრებდა, ჩიხში ვარ, რომ არა ორივე მხარეს, მარჯვნივ და მარცხნივ ორი ბნელი გასასვლელი, რომლებითაც შეეძლო იქიდან გამოსვლა. მონდეტურის ქუჩის ერთი მხარე პრეშერის ქუჩას უერთდებოდა, მეორე კი სინისა და პტიტ ტრუანდერის ქუჩებს. ამ ჩიხის მსგავს გასასვლელების გზა ჯვარედინზე, მარჯვენა გასასვლელის კუთხეში, ერთი დაბალი სახლი იდგა. ამ ორსართულიან სახლში 3 საუკუნის განმავლობაში ერთი მხიარული, სახელგანთქმული სამიკიტნო იყო. იმისთან ამ მხიარულებითა და ხმაურით ავსებდა უბანს, რომ ლექსიც უძღვნა ბებერმა თეოფილმა. იქ ქანაობს ჩონჩხი გულსაკლავი, უბედურმა მიჯნურმა ჩამოიხრჩო თავი. კარგ უბანში იყო ეს სამიკიტნო და მამისაგან შვილებზე გადადიოდა მემკვიდრეობით. მატურენ რენიეს დროს ამ სამიკიტნოს სახელად ვარდების ქოთანი ერქვა და რადგან მაშინ ძალიან მოდური იყო რებუსები, აბრად ვარდისფრად შეღებილი ბოძი ჰქონდა. ამ სამიკიტნოს გასულ საუკუნეში რამდენჯერმე ეწვია ღირსეული ნატუარი, მეოცნებე რომანტიკოსი მხატვარი, რომელსაც დღეს ამრეზით უყურებენ რეალიზმის მიმდევრები და კარგადაც გადაკრა. რამდენჯერმე მოულხინა იმ მაგიდასთან, რომელსაც რენიეც უჯდა და ვარდისფერ ბოძზე ერთი მტევანი კორინთული ყურძენი მიახატა. ძალიან გაუხარდა მიკიტანს, მაშინვე შეცვალა ძველი წარწერა და ყურძნის მტევნის ქვეშ ოქროსფერი წარწერა გააკეთებინა. კორინთული ყურძენი. მას შემდეგ სამიკიტნოს კორინთით დაერქვა. ისე არაფერი ეხერხებათ ლოთებს, როგორც სიტყვის გადაკვრა. სიტყვის გადაკვრა ფრაზის ხვეულია.
კორინთმა ნელ-ნელა განდევნა ამ სამი კიტნოს ძველი სახელი და მისი ადგილი თვითონ დაიჭირა. ამ სამი კიტნოს პატრონების უკანასკნელ შთამომავალს, უშლუს, თავისი გვარის ტრადიციებისა არაფერი გაეგებოდა და ვარდისფერი ბოძი ცისფრად შეაღებვინა. ერთი დახლიანი დარბაზი ქვედა სართულზე იყო. ერთიც მეორეზე ბილიარდით. ამ დარბაზს იატაკი გახვრეტილი ჰქონდა და ქვედა სართულზე ხის სპირალური კიბე ჩადიოდა. მაგიდებზე ღვინის ბოთლები იდგა, კედლებს კვამლით ჩაჰკდომოდა, დღისითაც კი სანთელი-ენთო. აი რას წარმოადგენდა ეს სამი კიტნო. იატაკის ნაწილი პირველი სართულიდან სარდაფში ჩამავალ კიბეს ეფარა. მესამე სართულზე პატრონები, უშლუები ცხოვრობდნენ. მეორე სართულის დარბაზიდან მესამეზე, ბინაში ასასვლელად, გარის უკან მიმალული კიბე ადიოდა, სხვენის ქვეშ ორი ოთახი იყო მსახური გოგოებისთვის. სამზარეულო ქვევით იყო, დარბაზის გვერდით. უშლუ ბუნებით იქნებ ქიმიკოსი იყო, მაგრამ ბედმა მზარეული გახადა. მარტო ღვინის სმაკი არ იყო მის სამი კიტნოში, გემრიელ კერძსაც მოგართმევდნენ. საუცხოდ ამზადებდა თევზს, მარტო მის სამი კიტნოში კეთდებოდა ეს სახელგანთქმული საჭმელი, სატენიანი კობრი, სახელად carps or grass. ამ კერძს ქონის სანთლისა და ლუიც ვესტროინდელი ლამპის შუქზე შეექცეოდნენ სუფრის მაგივრად მუშამბა გადაფარულ მაგიდებთან. საიდან არ მოდიოდა ხალხი. ერთ მშვენიერ დილას უშლუმ გადაწყვიტა, რომ უმჯობესი იქნებოდა, გამლელ-გამომლელისთვის ეუწყებინა თავისი სპეციალური კერძის შესახებ ატონი. შავ საღებავში ფუნჯი ჩააწოდა, რადგან თავისი მართლწერა ჰქონდა, ისევე როგორც სამზარეულო, ეს შესანიშნავი წარწერა გამოსახა თუნუქის კედელზე. carps or grass. შემოდგომის აბეზარმაცვიმ მართლად ჩამორეცხა პირველი სიტყვის ბოლო ასოს და უკანასკნელი სიტყვის პირველი ასოვი. დარჩა ასეთი წარწერა. carps or grass. დრომდაცვიმამ ერთი უბრალო გასტრონომიული წარწერა ბრძნულ დარიგებად გარდაქმნა, carp horse, ისარგებლე დროით. ამგვარად, თუმცა მიკიტანმა უშლუმ ფრანგული არ იცოდა, ლათინურის ცოდნა გამოიჩინა, თავისი სამზარეულოდან ფილოსოფია გამოიყვანა, მარხვის გაუქმების მოსურნე ჰორაციუსს დაედარა. საინტერესო ის იყო, რომ ყოველივე ამას ერთადერთი მიზანი ჰქონდა, მობრძანდით ჩემს სამი კიტნაშიო. დღეს ყოველივე ამისგან კვალიც კი არ არის დარჩენილი. მონდეტურის ქუჩების ლაბირინთი 1847 წელს აიღეს და უეჭველია, ნატამალიც აღარსად დარჩებოდა იმ ძველი შენობებისა. შანვრერის ქუჩა და კორინთის რამბიუტოს ქუჩის ქვაფენილ ქვეშ ჩაიმარხნენ. როგორც უკვე ვთქვით, კორინთში იკრიბებოდნენ კურფეირაკი და მისი მეგობრები. კორინთის აღმოჩენა გრანტერის დამსახურება იყო. მოვიდა სამი კიტნაში, რადგან ხელმძღვანელობდა ცნებით carp horse და მერე იქ ხშირად დადიოდა carps or grass სიყვარულით. ამ სამი კიტნოში სვამდნენ, ჭამდნენ, გამათობდნენ, ყვიროდნენ, ბევრს არას ხარჯავდნენ, ნისიით სარგებლობდნენ, ან სულაც არ იხდიდნენ და ყოველთვის სიამოვნებით იღებდნენ. კეთილი კაცი იყო მიკიტანი უშლუ. ეს გულკეთილი კაცი, ვიმეორებთ, დიდულაშიანი მიკიტნის უცნაურნაირ სახეობას წარმოადგენდა. სახე ყოველთვის დაურემილი ჰქონდა, ცუდ გუნებაზე იყო, თითქოს მუშტრის დაშინებას ცდილობსო. სულ ბუზღუნით ხვდებოდა, ვინც კი სამი კიტნოში შედიოდა, თითქოს ჩხუბის ატეხას უპირებს და არა კერძის მირთმევასო. მაგრამ ვადასტურებთ ჩვენს ნათქვამს, ყველა კარგად გრძნობდა თავს მის სამი კიტნოში, ვინც უნდა მისულიყო. ამ უცნაურმა ქცევამ სახელი გაუთქვა კიდეც მის სამი კიტნოს და იზიდავდა განსაკუთრებით ხმაწვილებს, რომლებიც ეუბნებოდნენ ერთმანეთს. წავიდეთ, ჩვენი უშლუს ბუზღუნს მოусმინოთო. ერთ დროს ფარიკაობის ოსტატი ყოფილა. განრისხებული რომ გეგონებოდა, უცბად ისეთ ხარხარს ატეხდა, იტყოდით, სახლი დაინგრაო. ხაფი უხეში ხმა და კეთილი გული ჰქონდა. არსებით კომიკოსი იყო, გარეგნობით ტრაგიკული. სულ იმას ცდილობდა, შეეშინებინა თანამოსაუბრე, თითქმის ისე, როგორც დამბაჩის მაგვარი საბურნუთე აშინებს ადამიანს, სროლა არ შეუძლია და ცხვირს კი დააცემინებს. ცოლით შესაფერი ჰყავდა, წვეროსანი და უშნო. დაახლოებით 1830 წელს მიიცვალა სახელოვანი სამი კიტნოს პატრონი. მოკვდა და საფლავში ჩაიტანა თავისი სატენიანი კობრის საიდუმლოება. საქმეს ახლა მისი უნუგეშო ქვრივი განაგებდა, მაგრამ კერძები წახდა და გაუგემურდა. აქ ღვინო ყოველთვის ცუდი იყო და ახლა სულ გაფუჭდა.
კურფეირაკი და მისი მეგობრები მაინც ძველებურად სწყალობდნენ კორინთს, გვებრალება ის უშლუს ქვრივიო, ამბობდა ბოსუე. უშლუს ქვრივს ქოშინი ჰქონდა და გონჯი იყო. სულ სოფელი და სოფლური ცხოვრება აგონდებოდა და იქიდანვე მოსდევდა თავისებური გამოთქმა. ჯერაც არ დავიწყებოდა სოფელში გატარებული წლები, თავისი ხმაცვილქალობა და თავისებურად იტყოდა ხოლმე, ვერ წარმოიდგენთ რა ბედნიერი ვიყავი, როდესაც ჭალაში გულწითელას გალობას ვუსმენდიო. მეორე სართულის დარბაზი, რესტორანი, კარგად დიდი, გრძელი ოთახი იყო ტაბურეტებით, სკამებით, მაგიდებითა და ძველი სამფეხიანი ბილიარდით. ამ დარბაზში ადიოდნენ ვიწრო სპირალური კიბით, რომელიც გემბანის მსგავსად დარბაზის ბოლოში ადიოდა. ამ ვიწრო ფანჯრიან დარბაზს ერთი ძველებური ლამპა ანათებდა, რომელსაც დღისითაც არ აქრობდნენ. ავეჯი ძველი, მოყანყალებული იყო, თითქოს 4-ის ნაცვლად 3 ფეხი ჰქონდათ. კირით შეთეთრებულ კედლებს არაფერი ამშვენებდა, გარდა უშლუს ქვრივისადმი მიძღვნილი 4-ტაეპიანი ლექსისა. როცა უცქერიათ ნაბიჯზე, ძალიან გიკვირს, როცა უცქერი ორ ნაბიჯზე, შიშს გვრის იგი. ცხვირში მეჭეჭი საზიზღრობა არის ნამდვილი, გაუჭა ცხვირის ეთყბაზე აქვს ჩამოვარდნილი, სულ გეშინია, საცაუცებ და აცემინებს და საზიზღრად მოგაყრის წუწებს. ეს მიძღვნა ნახშირით იყო კედელზე წაწერილი და ბებერი უშლუ ჰგავდა კიდეც მასში დახატულ სურათს. დილიდან საღამომდე ამ წარწერის წინ ტრიალებდა, სრულიად მშვიდი, თითქოს ეს არც კი შეეხებოდა. 2 მსახური ჰყავდა, გოგოები, მატლოტი და ჟიბლოტი, რომელთა ნამდვილი სახელი არავინ იცოდა. ისინი შველოდნენ, სტუმრებს თეთრ ღვინოს, სასმისებსა და დამშეუთ სალაფავივით კერძს მიართმევდნენ. მატლოტი ჩასუქებული გოგო იყო, ქერა, ყვირალა, განსვენებული უშლუს ყოფილი საყვარელი დედოფალი, უფრო საზარელი, ვიდრე მითოლოგიური ურჩხული, მაგრამ რადგან წესიერება მოითხოვს, მსახური ყველაფერში უნდა ჩამოუვარდებოდეს თავის ქალბატონს. ისიც ოდნავ ნაკლებად მახინჯი იყო, ვიდრე უშლუს მეუღლე. ჟიბლოტი აწოცილი გოგო იყო, გამხდარი, ლიმფური სიყვითლე დაჰკრავდა, თვალები ამოლურჯებული ჰქონდა, თვალის კილოები ძირს დაშვებული, ყოველთვის დაღლილი და დაქანცული, იმ ჭირით იყო დაავადებული, რომელსაც შეიძლება ქრონიკული დაღლილობა ვუწოდოთ. ყველაზე ადრე დგებოდა, ყველაზე გვიან წვებოდა. ყველას ემსახურებოდა, მეორე გოგოსაც კი. მუდამ გაჩუმებული იყო, კბილად მოღიმარი, მაგრამ დაღლა მაინც თან ახლდა, მის ღიმილსაც კი დაღლა ემჩნეოდა. კარზე ვიდრე დარბაზ რესტორანში შევიდოდა კაცი, კურფეირაკის ხელით ცარცით დაწერილს წაიკითხავდა. თუ შეგიძლია გაუმასპინძლდი და თუ გაბედავ, თვითონ შეჭამე. თავი მეორე. წინასწარი მხიარულება. ლეგლდემო, როგორც ვიცით, უმეტესად ჟოლისთან ცხოვრობდა. საცხოვრებელს იოლად პოულობდა, ჩიტივით, ნებისმიერ ტოტზე. ერთად ცხოვრობდნენ მეგობრები, ერთად ჭამდნენ, ერთად ეძინათ, ყველაფერი საერთო ჰქონდათ, თვით ლამაზი მუზიკეტაც კი. ყუპივით განუყრელნი იყვნენ. 5 ივნისის სასაუზმოდ კორინთში წავიდნენ. ჟოლის სურდო სჭირდა და ლეგლისაც ეწყებოდა, თითქოს ესეც საერთო ყოფილიყოს. ლეგლს გახუნებული სერთუკი ეცვა, ჟოლის სკოხდათ. დაახლოებით დილით 9 საათი იქნებოდა, კორინთის კარი რომ შეაღეს. მეორე სართულზე ავიდნენ. მატლოტი და ჟიბლოტი მიეგებდნენ. ხამანძკები, ყველი და ლორი უბრძანა ლეგლმა და მაგიდას მიუსხდნენ. დარბაზი ცარიელი იყო. მარტო ისინი იყვნენ. ჟიბლოტმა კარგად იცოდა ამ ხმაცვილების ჩვეულება და ერთი ბოთლი ღვინო დაუდგა მაგიდაზე. ის იყო, თითო ხამანძკა აიღეს, რომ ვიღაც გამოჩნდა კიბის თავზე და დაუძახა. ქუჩაში მეცაბრიული ყველის საუცხოო სუნი და ვეღარ გავუძელი. გრანტერი იყო. ტაბურეტი მიიდგა და მეგობრებს მიუჯდა. გრანტერი რომ დაინახა ჟიბლოტმა, 2 ბოთლიც მას დაუდგა, სულ 3 ბოთლი. ნუ თუ 2 ბოთლს დალევ. ითხრა ლეგლმა. მანაც შესაფერი პასუხი გასცა. ამ ქვეყნად ყველა მისწავლა ჭკუა, შენ ხარ მარტო რომ არაფერი გეშველა, თორემ 2 ბოთლი ღვინო როგორ გაგაკვირვებდა. მეგობრებმა ჭამით დაიწყეს, გრანტერმა, ღვინით 9 ბოთლი გადაყლაპა ერთბაშად. გახრეტილი გქონია კუჭი, უთხრა ლეგლმა. ნახრეტი შენ სიდაღვრზე მოიკითხე, უპასუხა გრანტერმა. ერთხელ კიდევ გადაკრა ღვინო და დასცინა, იცი რა ლეგლ მართალია, გამოსათხოვარი სიტყვის თქმის ოსტატი კი ხარ, მაგრამ სერთუკი მაინც შემოგბერებია.
მაშ რა მოუვიდო და მიუგო ლეგლმა ეს იმას ამტკიცებს, რომ მე და ჩემი სერთუკი ძმურად ვცხოვრობთ. ისე მომეჩვია, რომ ფლად ჩემსავით დანაოჯდა აღარ მაწუხებს, მიეჩვია ჩემი აგებულების ყოველ ნაკლსა და მოძრაობას. თუ ვგრძნობ, რომ მაცვია მარტო იმიტომ, რომ მათბობს. ძველი ტანისამოსი იგივეა, რაც ძველი მეგობარი. მართალია, ჩაერია საუბარში ჟოლი, ძველი ტანისამოსი იგივეა, რაც დიდი ხნის მეგობარი. მეტადრე, თუ სურდო მორევია ამ მეგობარს, შენიშნა გრანტერმა. ბულვარიდან ხომ არ მოდიხარ, გრანტერ? ითხრა ლეგლმა. არა. მილეთის ხალხი შეკრებილიყო. ეს არის ახლა ვნახეთ მსვლელობის დასაწყისი მე და ჟოლიმ. საუცხო სანახავი იყო, თქვა ჟოლიმ. როგორი მშვიდია ეს ქუჩა. შესწახა ლეგლმა, ვინ იფიქრებს აქ მყოფი, რომ პარიზი ჩეკს და ქუხს. როგორ ეთყობა, რომ აქ წინათ მონასტრების მეტი არაფერი ყოფილა. დიუბრელს, სოვალს და აბატლებებს ამ მონასტრების მთელი სია აქვთ შედგენილი. აქაურობა სავსე იყო ბერებით, ჭიანჭველასავით პუტპუთებდნენ, ფეხშიშველები, ფეხსაცმლიანები, გაპარსულები, წვერიანები, რუხები, შავები, თეთრები, ფრანცისკანელები, ფრანსუასენპოლელები, კაპუცინები, კარმელიტები, პატარა აუგუსტინელები, დიდი აუგუსტინელები, ძველი აუგუსტინელები. აკი ვამბობ, პუტპუთი გახქონდათ ბერებს. მოდი, ნუ ღარ ვახსენებთ ბერებს, შეაწყვეტინა გრანტერმა, ბერს რომ ახსენებენ, მაშინვე ქავილი ამივარდება ხოლმე, მერე შეჰყვირა, ფუხ, საძაგელი ხამანწკა ჩავყლაპე. აი, ამეშალა ისევ ჩემი იპოქონდრია. ან როგორ არ ამშლოდა. ხამანწკა წამხდარია, ეს გოგოები კი უშნო. შემაძაგეს კაცობრიობა. ეს არის ახლა გამოვიარე საზოგადო წიგნსაცავის წინ, რიშელიეს ქუჩაზე. ხამანწკის ნიჟარების ეს გროვა, რომელსაც ბიბლიოთეკას ეძახიან, აზროვნების სურვილს მიკარგავს. რამდენი ქაღალდი დახარჯულა. რამდენი მელანი. რამდენი ნაჯღაბნი. ისხდნენ და წერდნენ. ვინ იყო ის რეგვენი, რომ თქვა ადამიანი ორფეხი უფრთო ცხოველიაო. და რითი წერდნენ, თუ არა ფრთით. დღეს კიდევ ერთი ლამაზი გოგო შემხვდა, ჩემი ნაცნობი, მშვენიერი, ვით გაზაფხული, სრულიად ღირსი, რომ სახელად ფლორიალი ერქვას. აღტაცებული იყო ის უბედური სიხარულით ცასწეოდა წუხანდელ საკეთ, რადგან ერთ საზარელ პირნა ყვავილა, ფულიან ბანკირს კეთილენება და წუხელ გაებედნიერებინა. ეხ, რა გაეწყობა. ქალს ისევე ენატრება ფულიანი კაცი, როგორც ჭაბუკი. კატამაც აგრე იცის, ხან მყრალ თაგვზე ნადირობს, ხან გალობელ ჩიტზე. სულ 2 თვის წინ არ ცხოვრობდა თავისთვის პატიოსნად ერთი მაღალი სახლის მანსარდაში. იჯდა და კორსეტს დუგმებს ასხამდა. დიახ, ამ 2 თვის წინ. კერავდა, პატარა საწოლი ჰქონდა გაბმული თასმებზე, თავისი ყვავილით ტკბებოდა, იქვე რომ ედგა ქოთანში და კმაყოფილი იყო. დღეს კი ბანკირის ხასა გახლავთ. ერთი ღამის განმავლობაში გარდაიქმნა. ამ დილას ვნახე ეს ფულის მსხვერპლი, უსაზღვროდ გახარებული და ბედნიერი. საზარელი ის არის, რომ დღესაც ისევე ლამაზი იყო ის გახპა, როგორც გუშინ. ბანკირთან ბილწი გარიგება არც კი ემჩნეოდა სახეზე. ვარდი იმითია ქალზე უკეთესი და თუ გნებავთ უარესი, რომ ზედ აჩნდება მუხლუხის კვალი. ეხ, წახდა ქვეყანა. გაქრა, მოისპო ამ ქვეყნად ზნეობა. მოწმედ მომყავს ღვია, სიმბოლო სიყვარულისა, დაფნა, სიმბოლო ომისა, სეთისხილის ხევს, სულელი სიმბოლო მშვიდობიანობისა, ვაშლი, რომელმაც კინაღამ დაახრჩო თავისი თესლით ჩვენი ადამი და ლეღვი, ქალების წინაპარი. რაც შეეხება უფლებას, გნებავთ, გაიგოთ, რა არის უფლება? გალები ხელს უპოტინებდნენ კლუზიუმს, რომ იქ მფარველობდა და ეკითხებოდა გალებს, რა დაგიშავათ კლუზიუმმაო. ამაზე ბრენუსი უპასუხებდა. იგივე რაც დაგიშავათ ალბელებმა, იდენმა, ეკვებმა, ვოლსკებმა და საბინებმა, რომლებიც თქვენი მეზობლები იყვნენ. კლუზიუმელები კი ჩვენი მეზობლები არიან და ჩვენც სწორედ ისე გვესმის მეზობლობა, როგორც თქვენ. ჩვენ ალბათ დაისაკუთრეთ. ჩვენ კლუზიუმს ვისაკუთრებთ. მაშინ რომ მოუთხრა, თქვენ კლუზიუმს ვერ აიღებთო და ამის პასუხად ბრენუსმა რომ მიაიღო. აიღო და შეჰყვირა. ვაევიცდის, აი რას წარმოადგენს თქვენი უფლება. უფლება იმას აქვს, ვინც ძლიერია.
ეს სისხლით გაუმაძღარი მხეცი და ბასრბჭყალებიანი არწივია. ვინ უყრივართ ჩვენ? რის უფლება? რა უფლება? ჩიქა გაუშვირა ჟოლის ღვინო დამისხით და გადაკრა ისე სწრაფად, რომ არც კი შეიმჩნია სიტყვის შეწყვეტა და განაგრძო. ბრენუსმა რომ აიღო, არწივი იყო. ბანკირი, რომელიც ტკბება კმაცვილი ქალით, ისიც არწივია. არავით არის სირცხვილი არც აქ და არც იქ. მაშ სარწმუნოც არაფერი გქონია და არც გვაქვს. მხოლოდ ღვინოშია ჭეშმარიტება. მაშ ნუ რაფერს ვიწამებთ. რა აზრისაც უნდა იყოთ, გამხდარი მამლის თაყვანისმცემლები ხართ, როგორც ურის კანტონი, თუ მსუქანი მამლის, როგორც გლარის კანტონი, სულ ერთია, ოღონდ დავლიოთ. თქვენ ბულვარზე მელაპარაკებით შეკრებილ ხალხზე და სხვა. ერიჰა! მაშ კიდევ რევოლუცია მოგველის. ისე როგორ შემოაკლდა დალოცვილ ღმერთს საშუალებანი, რომ წამდაუწვი ცეცხლს უკიდებს ჩვენს ქვეყანას. რაღაცას წამოედო? კარგად ვერ მიდის საქმე. აბა ჩქარა რევოლუცია. საწყალ ღმერთს სულ გამურული აქვს ხელები კვამლითა და ჩვართლით. მე რომ ვიყო მის ადგილას, უფრო უბრალოდ მოვიქცეოდი. მასავით ყოველ წამს კი არა ვათამაშებდი ჩემს მანქანებს, გულწრფელად ვემსახურებოდი კაცობრიობას. ერთმანეთს მივახსოვდი მომხდარ ამბებს, როგორც წინდის თვალს თვალზე, ძაბს არ გავწყვეტდი, ცეცხლი არც გარემოებათა მიხედვით მექნებოდა და არც მოულოდნელის საჭიროებად. თქვენ რომ პროგრესს ეძახით, ორი ძრავა აქვს თქვენს პროგრესს, ადამიანი და მოვლენები. მაგრამ სამწუხაროდ ხანდახან საჭირო ხდება გამონაკლისიც. მოვლენებისთვის, როგორც ადამიანისთვის, საკმარისი არ არის ცნობილ მოღვაწეთა მთელი კრებული, ადამიანთაგან საჭირო ხდებიან გენიოსები და მოვლენათაგან კი რევოლუციები. განსაკუთრებული შემთხვევები კანონად გადაიქცევა. უამისოდ საგანთა მსოფლიო წესრიგი დაირღვევა. აი რატომ არის, რომ როცა კუდიანი ვარსკვლავი გამოტყვრება უცბად ცაზე, ლამის დარწმუნდე, თვითონ ღმერთსაც კი სჭირდება მსახიობთა დასი თავისი წარმოდგენებისთვის. სწორედ იმ დროს, როდესაც ახალს არაფერს მოელის კაცი, უცბად გადმოჰკიდებს ხოლმე ღმერთი ზეცის კამარაზე აფიშასავით ახალ მეტეორს. უცნაური უშველებელ კუდიანი ვარსკვლავი გამოჩნდება და ის კლავს კეისარს. ბრუტუსი მას დანას ჩასცემს, ღმერთი კუდიან ვარსკვლავს და წახდა კაცი. აი ესეც თქვენი ჩრდილოეთის ციალი, აი რევოლუცია, აი დიდი ადამიანი. 93-ს მსხვილი ასოებით წერდნენ, ნაპოლეონს წითელი ასოებით, აფიშის თავზე 1811 წლის კუდიანი ვარსკვლავი ეხატა. მართლა მშვენიერი იყო ეს აფიშა, ცისფერი, ფლად გაბრწყინებული მოულოდნელი ალისტრიალით. პუ? აი უცნაური სანახაობა. აი ხედეთ ზევით, დოხლაპიებო. აწეწილია ყველაფერი, ციური მნათობიც და დრამაც. ღმერთო დიდებულო, თან მეტის მეტია ეს ყველაფერი და თან არასაკმარისი. გამონაკლისისთვის ხმარებულია საშუალებები თითქოს დიდებულია, მაგრამ სინამდვილეში სიღატაკეა და სხვა არაფერი. მეგობრებო, განგება უკიდურეს ზომებს მიმართავს. რევოლუცია რისი დამამტკიცებელია? იმის, რომ გასჭიროებია მის ყოვლის შემძლეობას, ყირამალა აყენებს სახელმწიფოებრივ წყობილებას, რადგან ამაში ხედავს აწმყოსა და მომავლის საკითხის გადაწყვეტას და უმთავრესად იმიტომ, რომ ბატონმა ღმერთმა ვერა და ვერ მოახერხა ისე შეერთებინა ერთმანეთთან, რომ მომავალი აწმყოს შედეგი ყოფილიყო. ყოველივე ეს ცხადად მიმტკიცებს, რომ სრული ჭეშმარიტებაა ჩემი ნათქვამი, დიდად შეჭიროებული უნდა იყოს ყოვლის შემძლე იაჰვე. ამდენ უბედობას რომ ვხედავთ ზეცასა თუ ხმელეთზე, ამდენ დაკნინებას, ამდენ სიძუნწესა და წუწურაქობას, ამდენ გაჭირებას ზეცისას და ქვეყნისას, რომლის მძვინვარების გამოჩიც ერთი მარცვალი შვრია ვერსად უშოვია და მე კი 100,000 ფრანკი ძლიურ შემოსავლად. რომ ვხედავ როგორ გაცვეთილა ადამიანისა და თვითმეფეების ბედისწერაც კი, რომელთაც თოკის მეტი აღარაფერი დარჩენიათ, ამის დასტურად უფლისწული კონდეც კმარა, რომელიც ჩამოახვჩვეს. რომ ვხედავ ზამთარს როგორც ზენიტის ნახვრეთს და ამ ნახვრეთიდან ამოვარდნილ ქარს. რომ ვხედავ ამდენ ძონს თვითდილის რიჟრაჟის ახალ წმინდა ციალში. რომ ვხედავ დილის ნამს, ამ ყალბ მარგალიტსა და თრთვილს, ყალბ ალმასს. რომ ვხედავ ერთმანეთზე გადაკიდებულ კაცობრიობას და ჩვენი ცხოვრების დათვლილმანებას. ამდენ ლაქას მზეზე და ამდენ ნახვრეთს მთვარეზე.
რომ ხედავ ამ ხელა გაჭირებას ყველგან და ყოველთვის ეჩვიმერება და გამომაქვს დასკვნა, რომ ღმერთი არ უნდა იყოს მდიდარი. მართალია, იერი დიდებული აქვს, მაგრამ მე უგრძნობ მის შეჭირებას. ისე აგვიტეხს ხოლმე რევოლუციას, როგორც გაკოტრებული სოუდაგარი, რომლის სალაროდ ცარიელია მეჯლის რომ მართავს. თუმცა გარეგნობით ნუ გამსჭით ღმერთებს. ზეცის მოოქრული ზეწრით მალავს ამ გაჭირებულ სამყაროს. ქვეყნიერების შექმნაში მის გაკოტრებას ვხედავ და მეც ამიტომ ვარ ყველაფრით უკმაყოფილო. აი შეხედეთ, დღეს 5 ივნისია და ისე ჩამობნელებულა ქვეყნიერება, თითქოს ღამე იყოს. დილას აქეთ სულ იმის ცდაში ვარ, რომ როგორმე ინათოს. აქამდე ვერ ინათა და თუ გნებავთ, სანაძლეოს დავდებ, რომ დღესაც აღარ ინათებს. ეს ხელფასდაგვიანებული ნოქრის დაუდევრობაა. ასეა, საძაგლად არის მოწყობილი ყველაფერი და ერთმანეთს ვერაფერი ეგუება. კურთხის ღირსია ეს დაბერებული ქვეყნიერება და ამიტომ მეც ოპოზიციაში გამოვიჭიმე. სწორის მაგივრად ყველგან მრუდეა გამეფებული. წინააღმდეგობათა ბუდეა ქვეყნიერება, თითქოს გვაჯავრებს როგორც ბავშვებს. ვისაც უნდა არა და არ მისცემს. და ვისაც სულაც არ უნდა თავზე აყრის. დასკვნა. ბრაზი მერევა. გარდა ამისა, გულს მიკლავს ამ თავმოთვლებილი ლეგლდე მოსყურება. შეურაცხყოფილად ვგრძნობ თავს, როდესაც მომაგონდება, რომ მეც იმდენი ხნისა ვარ, რამდენისაც მისი მუხლივით მოთვლებილი თავი. თუმცა მე ვაკრიტიკებ, მაგრამ არ ულანძღავ. ქვეყნიერება ისეთია, როგორიც არის. ამას ქვენაგრძნობების გარეშე ვამბობ, მხოლოდ იმიტომ, რომ სინდისი სუფთა მქონდეს. ხოთ მიიღოთ, მამაო მარადისაო, ჩემი პატივისცემა და თაყვანისცემა. ვიცავ ყველა წმინდანს ოლიმპისას და ყველა ღმერთს სამოთხისას, იმისთვის არ გავჩენილ ვარ, პარიზელი ვიყო, ესე იგი უკუნითი უკუნისამდე ვხტოდე ბურთივით 2 ცეცხლშუა. მუქთა ხორათაგან მყვირალებთან და მერე უკან. მე თურქად უნდა დაობადებულიყავი და მთელი დღე მეცქირა ლამაზი მოცეკვავეებისთვის, რომლებიც კაცს ეგვიპტური ცეკვით ატკბობენ, შინის გამახელებელი რომ არის, როგორც სიზმარი წმინდად მცხოვრები ბერისა. ან ბოსერონელ გლეხკაცად, ან ვენეციელ დიდებულად, გარს რომ კოხტა ლამაზი ქალები ეხვევიან. ან ერთ პატარა გერმანელ თავადად გერმანიის კავშირს თავისწილად რომ ქვეითთან ნახევარს მიუძღვნიდა და მხოლოდ იმაზე ზრუნავდა, რომ თავის ხობეზე, ესე იგი, თავისი სათავადო საზღვარზე გაეშრო თავისი წინდები. აი რაგვარი დანიშნულებისათვის უნდა გავეჩინე ჩემს ბედის წერას. დიახ, თურქი მეთქი და არც უარყოფ ამას. ვერ გამიგია, რად უყურებთ თურქებს ამ რეზით. მახმაც ბევრი რამ აქვს კარგი. დიდება იმ ვაჟკაცს, რომელმაც მოიგონა ჰურიებიანი, ჰარამხანა და ოდალისკებიანი სამოთხე.ავს ნურას ვიტყვით მაჰმადიანობაზე, რადგან ეს არის ერთადერთი სარწმუნოება, რომელიც დამშვენებულია კარგი საკათმით. ვიმეორებ, დავლიოთ. დიდი სისულელეა ჩვენი დედამიწა, ეტყობა ეს სულელები ერთმანეთს ბრძოლას, თავპირის მტვრევას, სისხლის ხვრას უპირებენ. ისიც როდის? მშვენიერ ზაფხულში, ივნისში, როდესაც შეიძლებოდა სასეირნოდ გასულიყვნენ ქალაქიდან, თან ლამაზი გოგონები წაიყვანათ და დამტკბარიყვნენ მინდორში ახალგათიბული თივის სურნელით. მართალი უთქვამთ, სისულელეს საზღვარი არა აქვსო. ეს არის ერთი ძველი, გატეხილი ფარანი მნახეწველმანების სავაჭროში და ვიფიქრე, სწორედ დროა, სინათლე მოუფინოთ კაცობრიობას მეთქი. მაგრამ ისევ სევდა შემომაწვა. რა საშინელება ყოფილა წამხდარი ისტორიისა და მრუდი რევოლუციის გადაყლაპვა. საგლოვია ჩვენი ცხოვრება. რა საშინელია ჩვენი ძველი ქვეყანა, სადაც მხოლოდ ვერაგობენ, მრუშობენ, ერთმანეთს მტრობენ, ხოცავენ და ყველაფერს ეჩვევიან. ამ დროს გრანტერს მჭევრმეტყველების შეტევა სრულიად დამსახურებული ხველის შეტევით შეეცვალა. ამ რევოლუციამ მომაგონა, ადუდღუნდა ჟოლი, როგორც ეტყობა მარიუსი მეტისმეტად შეყვარებულია. ვინ უყვარს, თუ იცით? კითხა ლეგლმა. არ ვიცი. არა მეთქი გეუბნები. მარიუსის სიყვარული. შეჰყვირა გრანტესმა, მაგას რაღა კითხვა ძიება უნდა? მარიუსი ნისლშია და ალბათ ერთი კარგი ღრუბლის ქულა იპოვა. მარიუსი პოეტების ჯიშისა, ესე იგი შეშლილების. თემბროვია საფალო.
მარიუსი და მისი მარიამი, ან მისი მართა, ან მისი მარიეტი, ან მარიონი, ორივენი უცნაური ტრფობით იქნებიან გაგიჟებულნი. თვალწინ მიდგას ორივე. აღფრთოვანება, რომელიც კოცნას ავიწყებს უბიცონი მიწათა ზედან და შეერთებულნი უსაზღვროებას აშინა. ორი სული, რომელთაც აქვთ გრძნობა და ერთად მხოლოდ ვარსკვლავების სარეცელზე დაწვებიან. მეორე ბოთლს მისცვდა გრანტერი და იქნებ მეორე სადღეგრძელოც წამოეწყო, მაგრამ ვიღაც გამოჩნდა კიბეზე ამომავალი. პატარა ბიჭი იყო, 10 წლისაც არ იქნებოდა, დაგლეჯილი ტანის ამოსიეცვა, ტანდაბალი, ფერმკრთალი, ცოცხალი თვალებით, გრძელთმიანი, წვიმით დასველებული, კმაყოფილი სახის პატრონი. მეგობრები დინჯად შეათვალიერა, რადგან არც ერთს არ იცნობდა და უნდოდა ის ეპოვა, ვისაც ეძებდა. ბოლოს ლეგლს კითხა: "თქვენ აბრძანდებით ბატონი ბოსუე?" "ხო, ასე მეძახიან," უპასუხა ლეგლმა, "რა გინდა?" "მოგახსენებთ." ერთმა მაღალ-მაღალმა, ქერა კაცმა მკითხა ბულვარზე, "ბებერ უშლოს იცნობო?" "დიახ, შანვრერის ქუჩაზე, მოხუცის ქვრივი მეთქი." მერე მითხრა, "მიდი იქ ნახავ ბატონ ბოსუეს და ჩემ მაგივრად ეტყვი ანბანი." "ეს ხუმრობაა." "არა, ბატონო." 10 სუ მომცა. 10 სუ მას ესხე ჟოლის სთხოვა ლეგლმა, მერე გრანტერისკენ მიბრუნდა და ახლა იმას სთხოვა, 10 სუ მას ესხე გრანტერ. როგორც იქნა 20 სუ მთელი ფრანკი მოაგროვეს და ლეგლმა პატარა ბიჭს ჩაუდო ხელში. "მადლობთ, ბატონო." "რა გქვია, ბიჭო?" კითხა ლეგლმა. "ნავე, გავროში სამხანაგი ვარ." "მოდი, თქვენთან დარჩი," უთხრა ლეგლმა. "ხო, თქვენთან ისაუზმე," დაუმატა გრანტერმაც. "არ შეეძლო პატარას?" "არ მცალია, ბატონო, სვლელობას მეც მივყვები და ვყვირი." "ძირს პოლინიაკი." თავი დაუკრა, რამდენადაც კი შეეძლო, მარჯვენა ფეხი უკან გადგა, ნიშნად დიდი პატივისცემისა და წავიდა. ბიჭი რომ წავიდა, ისევ გრანტერმა დაიწყო: "ეგეც თქვენი წმინდა სისხლის გამენი." კაცობრიობის ამ ნაწილის უამრავი განსხვავებული ტიპი არსებობს. გამენი ნოტარიუსი კალია გახლავთ, გამენი მზარეული, მოლოკე. გამენ მეფუნთუშეს წოპწოპაკუდას ეძახიან, გამენ ლაქიას გრომს. გამენი მეზღვაური, იუნგა, გამენი ჯარისკაცი, მედოლე, გამენი მხატვარი, თხუპნია. გამენი მიკიტანი, ხელის ბიჭი. გამენი კარისკაცი, პაჟი. გამენი მეფე, დოფინი. გამენი ღმერთი, ყრმა. ამასობაში ჩაფიქრებულმა ლეგლმა ჩუმად წამოიძახა. ანბანი, ესე იგი, ლამარკის დასაფლავებაო. მაღალ-მაღალი, ქერაკი ანჟოლასი იქნებოდა, უთხრა გრანტერმა, ბიჭი რომ გამოგვიგზავნა. "წავიდეთ." იკითხა ბოსუემ. "წვიმს." "ფაჟოლი, მე აღთქმადავდე, რომ ცეცხლში ვიბრძოლებდი და არა წყალში. ახლა სურდო შემყარეთ." "მე აქ ვრჩები," თქვა გრანტერმა, მიცვალებულის დევნას საუზმე მირჩევნია. გადაწყდა. "ვრჩებით," თქვა ლეგლმა, "თუ ასეა, კიდეც დავლიოთ. შეიძლება დასაფლავებას არ დავესწროთ და ამბოხებას კი არ დავაკლდეთ." "აჰ, ამბოხებას როგორ დავაკლდებით?" შეჰყვირა ჟოლიმ. ლეგლმა ხელები მოიფშნიტა. "ესე იგი, 1830 წლის რევოლუცია უნდა შევასწოროთ, თორემ ძალიან უჭერდა ხალხს სიღრიებში. თქვენი რევოლუცია ჩემთვის საყურადღებოს არაფერს წარმოადგენს," დაიწყო გრანტერმა, "მე ჩვენი მთავრობის მტერი არა ვარ. ეს ხომ ბამბის ჩაჩით შენიღბული გვირგვინია, სამეფო კვერთხი კი ქოლგით მთავრდება. ასე რომ დღეს, ამ წვიმაში, ლუი ფილიპეს შეუძლია ორგვარად გამოიყენოს თავისი მეფობა. კვერთხი თავის ხალხს ატაკოს და კვერთხის ბოლოს კი ქოლგა გაშალოს წვიმისგან თავდასაცავად. დარბაზში სიბნელე იყო, შავი ღრუბელი უფრო და უფრო აბნელებდა დღის სინათლეს. მათ გარდა არავინ იყო სამი კიტნოში და არც ქუჩაში. დიდი და პატარა სეირის საყურებლად გამოსულიყო? შუადღეა თუ შუაღამე? შეჰყვირა ბოსუემ, აღარაფერი ჩანს ამ სიბნელეში. სანთელი ჟიბლოთ. დაღონებული გრანტერი ღვინით იბრუნებდა გულს. ათვალწუნებული ვყავარ ანჟოლას, ბუზღუნებდა ჩუმად, ალბათ იფიქრა, ჟოლი ავად არის, გრანტერი მთვრალი იქნებაო და ბოსუესთან გამოგზავნა ის პატარა ნავე. მე რომ წავეყვანე, სიამოვნებით გავყვებოდი. ხოდა მით უარესი ბატონი ანჟოლასისთვის.
მე მის დასაფლავებას არ დავესწრები. გადაწყვიტეს და ფეხი აღარ მოიცვალეს კორინთიდან. ნაშვადღევის 2 საათი იქნებოდა და ცარიელი ბოთლებით ავსებულიყო მათი სუფრა. 2 სანთელი აუნთო ჟიბლოტმა, ერთი სპილენძის მწვანე შანდალში და მეორე გამსკვდარი ბოთლის პირში. სვამდა გრანტერი. ჟოლი და ლეგლიც ჩაიტყუას მასში და მათ მხიარულება კვლავ დაუბრუნეს დაღონებულ გრანტერს. გრანტერმა შუადღის შემდეგ თავი მიანება ღვინოს, როგორც ოცნების სუსტ წყაროს. ნამდვილი ღირსეული ლოთისთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს ღვინოს. პრობასთან ახლავს თეთრი და შავი მაგია. ღვინო მხოლოდ და მხოლოდ თეთრი მაგიაა. გრანტერი კი იმისათვის სვამდა, რომ ტკბილი სიზმრებით და ოცნებებით დამტკბარიყო. პრობის საშინელი შავი უფსკრული, თვალწინ რომ ჰქონდა გაშლილი, არ აშინებდა გრანტერს, პირიქით თავისკენ იზიდავდა. ბოთლები იქით მიეწყო და ახლა სხვა მაგარ სასმელებს სვამდა ალკოჰოლიას, სწორედ ეს არის, რომ უფსკრულისკენ მიაქანებს ადამიანს. არც ოპიუმი მოეპოვებოდა, არც ჰაშიში და რადგან ცდილობდა დაებინდა ტვინი, საშუალებად ის საზარელი ნარევი იხმარა, რომელშიც არაყი შედის, ინგლისური არაკ მოჭარბებული ლუდი და აბსენტი. ამ სამი სასმლის არყის, ლუდისა და აბსენტის ნაზავია, რომ ტყვიასავით ამძიმებს სულს. ეს სამმაგი ბნელეთია. შიგი ხრჩობა ციური პეპელა და ღამურის ფრთების მსგავსად ოდნავ შესქელებულ კვამში სამი მუნჯი ავსული ჩნდება. უჟმური ღამე და სიკვდილი, რომელიც თავს დასტრიალებს მიძინებულ ფსიქეს. ჯერ იმდენი არ ესვა გრანტერს, რომ ამ უკიდურეს ტრობამდე მისულიყო, ჯერ შორს იყო იქიდან. საოცრად მხიარულობდა და ბოსუე და ჟოლიც მხარს უჭერდნენ. სვამდნენ, ერთმანეთს ჩიქებს უჭახუნებდნენ. სიტყვა იყო თუ რა მაზრი სულ ხაზგასმით ამბობდა გრანტერი, ხელებსა და თავს იშველიებდა. მარცხენა ხელით მუხლზე იყო დაყრდნობილი, ხელსახოვი მოჰქცეოდა, ტაბურეტზე იჯდა, თითქოს ცხენზე ზისო, ხელში სავსე ჩიქა ეჭირა და საზეიმო სიტყვით მიმართავდა ჩასქელებულ მატლოდს. გააღონ სასახლის კარი. აკადემიის წევრი გახდეს, მთელი ქვეყანა და უფლება ჰქონდეს, გადაკოცნოს მშვენიერი ქვრივი უშლუ. აბა, დავლიოთ. მერე ბებერ უშლუს მიუბრუნდა. ოფ, ქალო ანტიკურო, სიძველით კურთხეულო, მომიახლოვდი, რომ დავტკბე შენი მზერით. იმას კიდევ ჟოლი მისდევდა. მატლოდ და ჟიბლოდ, ნუ ღარ მოუტანთ სასმელს გრანტერს. სულ ღვინოში ყრის ამდენ ფულს. ჯერ არ დაღამებულა და თავისი გულუხობით 2 ფრანკი და 95 სანტიმი აქვს დახარჯული. გრანტერი თავისას არ იშლიდა. ვინ იყო ის თავხედი, რომელმაც ჩემს უნებართვოდ ჩამოგლიჯა ეს ვარსკვლავების ზეცაც და წინ დამიწყო სანთლებად. ბოსუეც მთვრალი იყო, მაგრამ სიმშვიდე შეენარჩუნებინა. ღია ფანჯარასთან იჯდა, ზურგს წვიმაუსველებდა და თავის ამხანაგებს შეჰყურებდა. უცბად ქუჩიდან ხმაური, აჩქარებული ფეხის ხმა და ყვირილი მოესმა. შეიარაღდით. ჩქარა გამოდით. გაიხედა და სენდენის ქუჩაზე, შანვრერის ქუჩის ბოლოში, დაინახა ანჟელ რასითოფით, გავროში თავისი დამბაჩით, ფეი ხმლით. კურფეირაკსაც ხმალი ეშიშლებინა, ჯან პროვერს მუშკეტი, კომბეფერსა და ბაურელს თოფი მოემარჯვებინათ, მათ უკან კი შეიარაღებული და მჭექარე ხალხის სხვა მიღელავდა. ერთი თოფის სროლის მანძილს არ აღემატებოდა შანვრერის ქუჩის სიგრძე. ბოსუემ ორივე ხელი ხმის გამადიდებლის მაგივრად პირთან მიიტანა და დაიხვირა. კურფეირაკ. კურფეირაკ. კურფეირაკმა გაიგონა მისი ძახილი, დაინახა კიდეც ბოსუე და რამდენიმე ნაბიჯი გადმოდგა მისკენ. რაო? რა გინდა? ისიც სწორედ იმავეს ეკითხებოდა და ერთმანეთს შეეჯახა ეს 2 კითხვა. სად მიხვალთ? ბარიკადის ასაგებად შეჰყვირა კურფეირაკმა. ბარემ აქ ააგეთ. კარგი ადგილია. აქ სჯობია. მართალი ხარ, არწივო, დაეთანხმა კურფეირაკი. კურფეირაკმა ნიშანი მისცა და ხალხი შანვრერის ქუჩაზე შეჩერდა. თავი მესამე. ღამე ეპარება გრანტერს. მართლაც საგანგებო ადგილს წარმოადგენდა გასამაგრებლად ეს მოედანი. ქუჩას შემოსასვლელი განიერი ჰქონდა, მაგრამ ნელ-ნელა ვიწროვდებოდა და მისი ბოლო ქუჩაბანს ჰგავდა, რომელსაც კორინთი აბოლოებდა. მონდეტურის ქუჩის გამაგრება მარჯვენა და მარცხენა მხრიდან ძნელი არ იყო.
თუ საშიში ჰქონდა რამე მარტო სენდენის ქუჩიდან, ესე იგი, წინა, განიერი მხრიდან. ფრალ ბოსუეს ისეთივე ზუსტი თვალი ჰქონდა, როგორიც ფრიზელ ჰანიბალს. ხალხი რომ ამ უბანს შეესია, იქ მცხოვრებნი შეშინდნენ. სწრაფად მიიმალნენ გამვლელებიც ელვის სიჩქარით ჩაუხვიეს მარჯვნივ თუ მარცხნივ სამიკიტნოები, მაღაზიები, კარები, ფანჯრები, მანსარდები, სახელოსნოები, დარაბები, ფანჯრები ძირიდან სახურავამდე სწრაფად ჩაკეტეს. ერთმა გულგახეთქილმა დედაბერმა, თოფის სროლის ხმა რომ შეემცირებინა, ლეიბი ჩამოაფარა ფანჯარას და სარეცხის გასაფენი 2 ლატანით დაამაგრა. ღია მარტო კორინთის 3 კიტნო დარჩა, რადგან შიგ ხალხი შევარდა. ისმოდა უშლოს ქვრივის ვიშვიში, აჰ, ღმერთო! აჰ, ღმერთო! ბოსუე ძირს ჩავიდა კურფეირაკთან. ჟოლიმ ფანჯრიდან გაყო თავი და დაუყვირა. კურფეირაკ! კოლგა აიღე, თორემ სურდო შეგეყრება. ამასობაში რამდენიმე წუთის განმავლობაში კორინთის ქვედა სართულის ყველა ფანჯრებიდან ამოგლიჯეს 20 რკინის ლატანი, 20 მეტრის სიგრძეზე აყარეს ქუჩას ქვაფენილი. გაუროშმა და ბაურელმა მეკირეანსოს დროგი დაიჭირეს და ბარიკადის დასაფარავად გადააბრუნეს. შიგ კი რიცავსე 3 კასრი იყო. ისინიც იქვე დააწყვეს ქვის გროვასთან. ანჟორასმა სარდაფში ჩასასვლელ კიბესკარი ახადა, გარეთ გამოიტანა, რაც იქ ცარიელი კასრები იდგა და ისინიც გასამაგრებლად გამოიყენა კირის კასრებთან ერთად. ჰეიმ თავისი ნაზი თითებით, რომლებიც მარაოს თხელი ფირფიტების მოხატვას იყვნენ ჩვეულნი, ქვები შეუწყო დროქსა და კასრებს და აამაღლა. ეს ქვებიც სახელდახელოდ მოაგროვეს, ვინ იცის, სად და როგორ. მეზობელ სახლებს საყრდნობი ბოძები ჩამოაცალეს და ისიც კასრებზე დააწყვეს. ბოსუე და კურფეირაკი რომ მოbrunდნენ, ქუჩის ნახევარი გადაღობილი იყო მაგარი, ადამიანზე მაღალი ბარიკადით. არაფერია ხალხის ხელისთანა კარგი ასაშენებლად იმისა, რაც ნგრევის დროს შენდება. მატლოტი და ჟიბლოტიც გაერივნენ მუშებში. ჟიბლოტი ღორხს ეზიდებოდა. დაღლილი სახე ჰქონდა, მაგრამ კარგად აწვდიდა აჯანყებულებს ღორხს, როგორც ღვინოს კორინთის სტუმრებს. ქუჩის ბოლოს ორმა თეთრცხენშებმულმა ომნიბუსმა გაიარა. გამოუდგა ბოსუე, მეეტლე დაიჭირა და მგზავრები ჩამოსხა, ხელით დაეხმარა ქალბატონებს, დაითხოვა კონდუქტორი და ცხენებიანი ომნიბუსი ბარიკადთან მიიყვანა. არ შეჰფერის კორინთს გვერდით ჩაუაროს ომნიბუსმა, წამოიძახა მხიარულად და მერე ლათინურად თქვა იგივე. None lesser omnibus ad air Corintham. წამიწდა ომნიბუსის გათავისუფლებული ცხენები მონდეტურის ქუჩას გაუყვნენ, ომნიბუსი კი გვერდზე დააწვინეს და ბარიკადის კედლის ასაგებად გამოიყენეს. უშლუს ქვრივ შიში მორეოდა და მეორე სართულზე ავარდნილიყო. თვალდაჭკეტილი იყურებოდა, მაგრამ ვერაფერს ხედავდა, ყვირილს კი პირიდან ამოსვლა ვერ გაებედა. მეორედ მოსვლა. ჩურჩულებდა გულგახეთქილი. უცე ბუკნიდან ჟოლი მიუახლოვდა, დანაოჭებულ სქელ, წითელ კისერში აკოცა და გრანტერს დუდღუნით გასწახა. იცი რა გითხრა, მეგობარო, მე იმ აზრის ვიყავი ყოველთვის, რომ ქალის კისერი მეტისმეტად ფაქიზი რამ არის. მაგრამ გრანტერი განაგრძობდა დითირამბული მჭევრმეტყველების მწვერვალის დაპყრობას. ამ დროს დარბაზში მატლოტი შემოვიდა, გრანტერმა გოგოს წელზე ხელი მოხვია და ფანჯარასთან მიიყვანა სიცილით და ყვირილით. მატლოტი უსახურია. უსახურობის იდეალი. ქიმერაა ჩემი მატლოტი. აი მისი დაბადების საიდუმლოება. ერთმა გოთმა პიგმალიონმა, ტაძარში წყალსადენი მილებისთვის რომ ფიგურულ სახეებს თლიდა, ერთ დილას ნახა, რომ გაგიჟებით შეეხوارებოდა ერთი მათგანი, ყველაზე უარესი და უსახური. შეევედრა სიყვარულის ღმერთს, სული ჩაედგა მისთვის. აქედან წარმოიშვა ჩვენი მატლოტი. შემოხედეთ, მოქალაქენო. სწორედ ისეთივე ფერის თმა აქვს, როგორიც ტიციანის საყვარელს ჰქონდა, ცითური და ძალიან კარგი ქალიც არის. პირობას გაძლევთ, რომ ლომივით იბრძოლებს. ყოველ კარგ ქალში გმირია ჩამალული. რაც შეეხება მოხუც უშლოს, ისიც ყოჩაღი ბებერია. ჯერ მისი ულვაში ნახეთ თქმარს, რომ დაუტოვებია მემკვიდრეობით, შეხედავთ ჰუსარი გეგონებათ. ისიც ძალიან დაგეხმარებათ, თუ ბრძოლა ატყდა. ეს ორი ქალიც კმარა, რომ მთელი უბანი შიშმა აიტანოს. მეგობრებო, მიწასთან გავასწორებთ მთავრობას.
ეს ისეთივე ჭეშმარიტება, როგორიცია, რომ მარგარინის მჟავასა და ჭიანჭველას მჟავას შუა 15 კიდევ სხვა შუალედური მჟავაა. მაგრამ ამას ჩემთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ბატონებო, სულ იმიტომ მიჯავრდებოდა მამა ჩემი, რომ მათემატიკისა არაფერი გამეგებოდა. მე თუ ვიცი რამე, მხოლოდ სიყვარული და თავისუფლება. გრანტერი ვარ, მეგობრებო და კაი ბიჭიც ვარ. ფული ჩემს დღეში არ მქონია, მაშასა და მე არც მივჩვეულვარ ფულიანობას და ამის გამო არასოდეს გამომლევია ჯიბეში ფული. მაგრამ მდიდარი რომ ყოფილიყავი, მე რომ მდიდარი ყოფილიყავი, ღარიბი აღარავინ იქნებოდა. თქვენც ნახავდით. ოჰ, რა კარგი იქნებოდა, რომ კეთილგულს კისაც დიდი ჰქონოდა. რა კარგად მოეწყობოდა ჩვენი ცხოვრება. წარმოიდგინეთ იესო ქრისტე როტშილდის სიმდიდრის პატრონად. რა სიკეთეს მოხფენდა ქვეყანას. მადლობთ. ერთი მაკოცე გოგო. დნებით სავსე ხართ, ქალბატონო, მაგრამ მორცხვი. ისეთი ლოხები გაქვს, რომ დობილის კოცნას ნატრობს, ტუჩები კიდევ საყვარლისას. გაჩუმდი, კარგი, შეღვინის ქვევრო შენა. შესახა კურფეირაკმა. მაგრამ ღირსების გრძნობით ახსავსე პასუხიც მიიღო. მე ტულუზის მუნიციპალური საბჭოს წევრი და ფლორას პატივსაცემი თამაშების მაგისტრი ვარ. მედიდურად უპასუხა გრანტერმა. მშვენიერმა ანჟორასმა, რომელიც ბარიკადის ზემოთ იდგა, ხელშიც თოფი ეჭირა, მკაცრად ამოხედა ამ ჭევრმეტყველს. ეხსომება მკითხველს, ანჟორასის პარტელისა და პურიტანელის ჯიშის იყო. ლეონიდასთან რომ ყოფილიყო თერმოპილეში, მასთან ერთად მოკვდებოდა. რომელთან ერთად დროედას გადაწვავდა. გრანტერ, წადი სხვაგან მოინელე ღვინო. აქ თავდადების მოედანია და არა ლოთობის, ნუ შეგვირცხენ ბარიკადს. ამ გაბრაზებით ნათქვამა სიტყვა მუცნაური გავლენა მოახდინა მთვრალ გრანტერზე იტყოდით, ერთი დიდი ტოლჩა ცივი წყალი დაასხეს თავზეო. უცბად გამოფხიზლდა. იქვე ფანჯარასთან დაჯდა, გამოუთქმელი ლმობიერებით დააცქერდა ანჟორას და სთხოვა. ნება მომეცი, აქვე გამოვიძინო. წადი აქედან. მაგრამ გრანტერი ისევ სიყვარულით ჩასცქეროდა და გაუმეორა. ნება მომეცი, აქ დავიძინო, სანამ არ მოვკვდები. დასაძინებლად სხვაგან წადი, დაუყვირა ანჟორასმა. ანჟორასმა ზიზღით შეხედა. არ ვარგი ხარ გრანტერ. შენ არც რწმენა შეგიძლია, არც ფიქრი, არც სურვილი, არც სიცოცხლე და არც სიკვდილი. გრანტერმა ნაულიანად უპასუხა. მაგასაც ვნახავთ. რამდენიმე სიტყვა კიდევ წაილუღლუღა, მერე მძიმედ დაუშვა თავი მაგიდაზე, რაც ჩვეულებრივი ნიშანია სიმთვრალის მეორე ფაზისა, საითაც ასე უკმეხად უბიძგა ანჟორასმა და ჩაიძინა. თავი მეოთხე. ცდილობენ უშლოს ქვრივის ნუგეშის ცემას. ბარიკადების აგებით გახარებული ბაურელი გაიძახოდა. ხედავთ, როგორ მოვრთეთ ქუჩა. ამაზე მეტი რა გინდათ? კურფეირაკი ნელ-ნელა აშიშვლებდა კორინთს და თან ანუგეშებდა ქვრივ მიკიტას. ამას წინათ იმას არჩიოდით, ოქმი შემიდგინეს და ჯარიმა გადამახტევინესო? მერე რაც შეგიდგინეს? იმიტომ, რომ თქვენი ფანჯრიდან პაწია ნოხი ჩაბერტყა ქუჩაში ჟიბლოტმა. დიახ, ჩემო კეთილო ბატონო კურფეირაკ. ღმერთო დიდებულო. ახლა ეს მაგიდაც იქ უნდა ჩაიტანოთ თქვენს საშინელებაში. ისე რომ ის ფარდაგი ხომ იყო და ახლა ქოთანი ჩავარდა ქუჩაში მანსარდის ქვედა ოთახიდან და მთავრობამ ჯარიმა 100 ფრანკი გადამახტევინა. წარმოიდგინეთ, რა საძაგლობაა. ჰო და ჯავს ჩვენ ამოგიყრით, ნუ გეშინიათ. ეტყობოდა უშლოს ქვრივს ამ ჯავრის ამოყრის სარგებლობა ვერ შეეგნო. კურფეირაკი სწორედ ისე აკმაყოფილებდა მას, როგორც მამა ერთ არაბ ქალს. ქალს სილა გააწნა ქმარმა, ის კი მამასთან გაიქცა საჩივლელად. მამა, ადექით და შეურაცხყოფით გადაუხადეთ ჩემს ქმარს ჩემი ცემა. მამამ ვკითხა. რომელ ლოყაში გაგარტყა ქმარმა? მარცხენა ლოყაში. მამამაც ერთი სილა გააწნა მარჯვენა ლოყაში და უთხრა. ახლა კი კმაყოფილი უნდა იყო. წადი და უთხარი შენს ქმარს, რომ მან შვილი გამილახა, მე კი ცოლი გაულახე. აღარ წვიმდა. აჯანყებულები ემატებოდნენ ბარიკადს.
მუშებმა მალულად მოიტანეს თოფის წამალი, შაბიამნით სავსე ბოთლები, საკარნავალო 2-3 ჩირაღდანი და მეფის დღეობიდან მორჩენილი ერთი დიდი გოდორი ჭრაქი. დიდი ხანი არ გასულა ამ დღეობის შემდეგ, ეს ერთი ელმაისს იყო. ამბობდნენ, ყოველივე ეს ერთმა წმინდა ანტონის უბნელმა მეწვრილმანემ, პეპენმა უძღვნა აჯანყებულებსო. ერთადერთი ფარანი იდგა შანვრერის ქუჩაზე და ისიც გატეხეს. გატეხეს მისი მოპირდაპირე ფარანიც სენდენის ქუჩაზე და ყველგან გარშემო ქუჩებში საცეკი ფარანი იდგა, ასე რომ თლად ჩააბნელეს მონდეტური, სინიპრეშერი, დიდი და პატარა ტრუანდერი. ანჟოლრასი, კომბეფერი და კურფეირაკი განაგებდნენ ყველაფერს. ახლა უკვე 2 ბარიკადი შენდებოდა ერთდროულად, ორივე კორინთზე მიდგმული. ერთი უფრო დიდი იყო და შანვრერის ქუჩას კეტავდა, მეორე, სინის მხრიდან, მონდეტურის ქუჩას. ეს უკანასკნელი ბარიკადი ძალიან ვიწრო იყო და კასრებითა და ქვაფენილის ქვაღორღით აეგოთ. 50-მდე კაცი მუშაობდა. 30 თოფები ჰქონდა აქეთ რომ მოდიოდნენ, გზად ერთი იარაღის მაღაზიას სწვევდნენ და ქირით წამოეღოთ. ვერაფერს წარმოიდგენს ადამიანი ისე უცნაურსა და ჭრელს, როგორც ეს აჯანყებული ხალხი იყო. ერთ სტანისამოსიც კარგი ეცვა, ხმალიც ჰქონდა, 2 დამბაჩაც, მეორეს ხალათი ეცვა, მრგვალი ქუდი ეხურა და იარაღის მაგივრად დიდი საპირისწამლე ეკიდა მხარზე, თოფის წამლით გატენილი. მესამეს ლურჯი ქაღალდი შემოეხვია და იარაღად დიდი სადგისი ეჭირა. ერთი გაჰყვიროდა. სულ დედაბუდიანად ამოვწყვიტოთ და თუ გაჭირდა, ჩვენი ხიშტის წვერებზევე დავიხოცოთ. გაჰყვიროდა ის, რომელსაც სწორედ თვითონ არ ჰქონდა ხიშტი. ზოგს სერტუქზე დაემაგრებინა ჯარისკაცის ტყავის ყაციმი და ეროვნული გვარდიის პატრონტაში, რომლის ბუდეზე წითელი ძაფით იყო ამოკერილი. საზოგადოებრივი წესრიგი. ბევრ თოფს ჯერ კიდევ შერჩენოდა ლეგიონის ნომერი. ძალიან ცოტა მოჩანდა ფარფლებიანი ქუდი. ელსახვევი სულაც არა. ბევრი იყო შიშველი მკლავი, რამდენიმე შუბი. ამას მიუმატეთ ყოველგვარი ასაკი. პატარა, ფერმკრთალი ბიჭები, ნავსადგურის მზე მოკიდებული მუშები. ეჩქარებოდა ყველას, ერთმანეთს შველოდნენ და თანაც ბჭობდნენ, რამდენად საიმედო იყო ეს აჯანყება. ამბობდნენ, რომ დილის 3 საათზე კიდევ მოემატებოდათ მებრძოლნი. დარწმუნებულნი იყვნენ, ერთი რაზმი მონაწილეობას არ მიიღებს ბრძოლაში, მთელი პარიზი აიშლება და მხარს დაგვიჭერს აჯანყებულებსო. მრისხანებით ახსოვსე იყო ეს ხმები და ამ მრისხანებას გულითადი სიხარული ერთვოდა. იტყოდით, ძმები შეყრილანო, თუმცა ერთმანეთის სახელიც კი არ იცოდნენ. დიდი განსაცდელი სინათლეს ხფენს უცნობ და ძმობას. კორინთის სამზარეულოში ცეცხლი აენთოთ და ტყვის ჩამოსასხმელად ქვაბში ადნობდნენ შამფურებს, ყოვზებს, ჩანგლებს, ყოველგვარ კალის ჭურჭელს, რაც კი კორინთში მოიპოვებოდა, თან ღვინოს სვამდნენ. მასრები, ვაზნები, მსხვილი საფანტი ეყარა მაგიდაზე ღვინის ბოთლებთან ერთად. ბილიარდის დარბაზში უშლოს ქვრივი და მისი მსახურები. მატლოტი და ჟიბლოტი სხვადასხვაგვარად შეცვლილნი ამ ტერორით, ისე რომ პირველი გამოტვინებული იყო, მეორე აკოშინებული, მესამე ფრთაგაშლილი, ძონძებს ხევდნენ და სახვევებს ამზადებდნენ. 3 აჯანყებული შველოდა ქალებს, 3 ზორბა ბიჭი, გრძელწვერულვაშთმიანი, თეთრეულის მკერავი ქალებივით მარტად მუშაობდნენ, მაგრამ ქალებს შიშის ზარს სცემდნენ. მაღალი კაცი კურფეირაკმა, კომბეფერმა და ანჟოლრასმა სწორედ იმ დროს შენიშნეს, როდესაც ბიეტის ქუჩის კუთხეში გაერია ხალხში, პატარა ბარიკადზე მუშაობდა და ძალიან გულმოდგინედაც. გავროში დიდი ბარიკადის აგებაში მონაწილეობდა. რაც შეეხება ხმაწულს, რომელიც კურფეირაკთან მისულიყო სანახავად და იქელოდა, რომ ბატონი მარიუსის ამბავი ეკითხა, სადღაც გაქრა დაახლოებით მაშინ, როდესაც ომნიბუსი გადააბრუნეს. აღტაცებული და სახეგაბადრული გავროში საქმიანად მიდი-მოდიოდა, ადით ჩამოდიოდა, ხტოდა, გაჰყვიროდა, ფრინავდა და ცეცხლს აფრქვევდა. იტყოდით, ეს ბიჭია ყველას გამომხნევებელიო. რა იყო მიზეზი ამ აღტაცების? ბავშვობა და გაჭირვება. რითი ფრინავდა? თავისი აღტაცებით. ბზრიალასავით ტრიალებდა. საცაკი გაიხედავდა კაცი, ყველგან გავროშს დაინახავდა, ყველგან მისი ხმა გაისმოდა, ყოველთვის ყველგან იყო და ჰაერს ავსებდა. თითქოს ყველგან მყოფი გახდაო. თითქოს მომაბეზრებელიც. გაჩერება შეუძლებლად მიაჩნდა, ეს უზარმაზარი ბარიკადიც კი გრძნობდა, რომზეც ზურგზე აჯდა გავროში.
აწუხებდა უსაქმურებს, ახალისებდა ზარმაცებს, აკეზებდა დაღლილებს, თავს აბეზრებდა ჩაფიქრებულებს, ზოგს ამხიარულებდა, ზოგს საქმეს მოაგონებდა, ზოგს აბრაზებდა, დაუდგრომლად ტრიალებდა, სიტყვას გადაუკრავდა სტუდენტს, სიტყვით უკბენდა მუშას. გაჩერდებოდა წამით, ისევ სადღაც გარბოდა, თავს დასტრიალებდა ამ ფაციფუცსა და სამზადის, ერთი ჯგუფიდან მეორისკენ მიფრინავდა, რაღაცას ჩურჩულებდა, ბუზღუნებდა და აწუხებდა ყველას, თითქოს აბეზარი ბუზი ჩასცივებია რევოლუციის უზარმაზარეთლსო. მისი პატარა ხელფეხი გაუჩერებლად მოძრაობდა და პატარა ფილტვები კი შეუწყვეტლად უხმაურებდა. აგერ აქ ქვა გვაკლია. კასრები გვინდა. ცოტა კიდევ კედლის ნანგრევი, რომ ამოვავსოთ ეს ხვრელი. ძალიან პატარაა თქვენი ბარიკადი. უნდა ამაღლოთ. ყველაფერი ზედ დაადეთ, ზედ დააყარეთ, ზედ დაარჩვეთ. დაანგრიეთ სახლი. ბიჭოს, აგერ ერთი შუშიანი კარი. ეს კი არ მოეწონათ მუშებს. შუშიანი კარიო. მერე რაში გამოვიყენოთ შუშიანი კარი? ჩვენს დასაღუპავად. ჭკუის კოლოფი ყოფილხარ, ბიჭო. ჭკუის კოლოფები თქვენ ყოფილხართ, თუ მართალი გინდათ მიუგო გავროშმა, ბარიკადში შუშიანი კარის ჩასმაზე უკეთესი არაფერი იქნება. მართალია, იერიშს ვერ გაუძლებს, მაგრამ ბარიკადის აღება კი ვერ მივართვი. ნუ თუ არასოდეს მოგიგლეჯიათ ვაშლი ღობის ზემოდან, როცა კედელი ბოთლის ნამსხვრევებით ყოფილა გამაგრებული. განა არ გახსოვთ, რა გაჭირვებით მისწვდომი ხართ ვაშლს. და შუშები რომ არ ყოფილიყო? ერთს კი არა, მთელ გაკრებდით. შუშიანი კარი სულფეხებს ჩაუსისხლიანებს ეროვნულ გვარდიელებს, თუ გაბედეს და ბარიკადზე ამოვიდნენ. ბიჭოს. შუშა დიდი ვერაგია. ერიჰა. არც ისე ცოცხალი აზროვნება გქონიათ, ამხანაგებო. ბიჭს აშმაგებდა თავისი უჩახმახო დამბაჭა და ხანვისთან მიირბენდა, ხანვისთან. ერთი თოფი მომეცით, თოფი მინდა, თოფი. რატომ არ მაძლევთ ერთ კარგ თოფს? შენც თოფს ითხოვ, ბიჭო? ვითომ რატომ არა? თუ კი 1830 წელს მქონდა, შარლ მეათეს რომ ვედავებოდით, ახლა უფრო არ მერგება. ხრები აიჩეჩა ანჟოლრასმა. როცა მამაკაცებს დაურიგებთ თოფებს, იქნებ ბავშვებსაც ვარგუნოთ. გავროშმა მედიდურად მოუჭრა. თუ შენ მოკლეს ჩემზე ადრე გესმის, შენს თოფს მე ავიღებ. ლაცირაკო. იწყინა ანჟოლრასმა. აო. უპასუხა გავროშმა. ერთ კოხტად ჩაცმულ ვაჟბატონს გზა შეშლოდა და იქვე ახლოს ტრიალებდა. მან მოუღო ბოლო ანჟოლრასისა და გავროშის კამათს. იმ ვაჟბატონს გასწახა გავროშმა. ჩვენ აქეთ მოდით ახალგაზრდავ ჰეი. მაშ არ დაეხმარებით ბებერ სამშობლოს. სადღაც გაქრა ვაჟბატონი. თავი მეხუთე. მზადება. იმ დროის გაზეთები წერდნენ, რომ შანვრერის ბარიკადები ეს თითქმის აუღებელი სიმაგრე, სიმაღლით მეორე სართულამდე ადიოდა, მაგრამ ცდებოდნენ. თუ სიმართლე გნებავთ, ამ ბარიკადის სიმაღლე საშუალოდ 2.5 მეტრს აღწევდა. ისე კარგად იყო აგებული, რომ აჯანყებულთ შეეძლოთ დამალოდნენ მომავალ ჯარს და თუ საჭირო იყო, ბარიკადის თავზედაც ასულიყვნენ, რადგან ქვაღორღიბლო მათ 4 რიგად მიაყარეს გასამაგრებლად. რიყის ქვისგან, კასრებისგან, ბოძებისგან, გადაბრუნებული ომნიბუსისგან, მეკირეანს ოსტროგისგან ახორხლილი, ბარიკადი თითქოს აიჯაგრა და ფრონტის გარედან მიუდგომელი ჩანდა. ბარიკადი კორინთიდან ერთი დაშორებული სახლის კედლამდე მიუყვებოდა, იქ კი ვიწრო გასასვლელი იყო დატოვებული, იმდენად ვიწრო, რომ ძლივს გაძვრებოდა კაცი. თუ გაჭირდებოდა საქმე, ამ გზით გაარიდებდნენ თავს. ომნიბუსის ხელნა ბარიკადის თავზე თოკით დაემაგრებინათ და ზედ წითელი დროშა აიფრიალებინათ. მონდეტურის პატარა ბარიკადის სამი კითნოს უკან მიმალულიყო და არც კი ჩანდა, მაგრამ პირველს უერთდებოდა და კარგ სიმაგრეს წარმოადგენდა. ანჟოლრასმა და კურფეირაკმა საჭიროდ არცნეს მონდეტურის ქუჩის მეორე ნაწილის გამაგრება, რომელიც პრეშერის ქუჩით ბაზარში გადის, რადგან უნდათ კავშირი ჰქონოდათ ქალაქთან, მით უფრო რომ შეუძლებლად მიაჩნდათ პრეშერის ქუჩით ჯარის შემოსვლა. ამ თავისუფალი გასასვლელის გარდა, რომელსაც ფოლარი თავისი სტრატეგიული ენით ჯებირის კარს უწოდებდა და გარდა იმ ვიწრო გასაძრომისა, რომელიც დიდ ბარიკადს ჰქონდა, სიმაგრეში და ფართობი პატარა მოედანს წარმოადგენდა უსწორმასწოროს 4 კუთხეთს, ყოველ მხრივ გამაგრებულს.
დიდ ბარიკადსა და მაღალ სახლებს შუა, ქუჩის ბოლოში სულ 20 ნაბიჯი იქნებოდა, ასე რომ თითქმის ეყრდნობოდა სახლებს, რომლებშიც უამრავი ხალხი ცხოვრობდა, მაგრამ არავინ მოჩანდა, ყველას მაგრად დაიკეტა კარფანჯარა. მუშებს 1 საათიც არ დასჭირებიათ ამ სიმაგრის ასაგებად, ასე რომ არც ხიშტი და არც ჯარისკაცის ქუდი არ გამოჩენილა. გამლელებიც აღარსად იყვნენ. და თუ სენდენის ქუჩაზე ვინმე ბურჟუა ჩამოივიდა და შანვრერის ბარიკადებს თვალს მოავლებდა, უთუოდ აუჩქარებდა ფეხს. საქმე გაასრულეს, 2 ბარიკადი ააგეს, აღმართეს წითელი დროშა, 3 კიტნოდან 1 მაგიდა გამოიტანეს და ზედ კურფეირაკი ავიდა. ანჟოლრასმა დიდი 5 მოათრია და კურფეირაკმა გააღო ვაზნებით იყო სავსე. ამის დანახვაზე ჟუანტელმა დაუარა თვითუშიშარ ბიჭებსაც და წამით მიხუჭდა ყველა. ერთადერთი კურფეირაკი არიგებდა ვაზნებს მხიარული სახით. თითო კაცს 30 ვაზნა ერგო. ბევრს თოფის წამალი ჰქონდა და მაშინვე საქმეს შეუდგნენ. ყვიას ადნობდნენ. ვაზნას ტენიდნენ. კართან ახლოს მაგიდაზე იდგა დენთით სავსე კასრი, რომელსაც ძალიან უფრთხილდებოდნენ. ქალაქში ატეხილი განგაში ჯერაც არ ჩამცხრალიყო, მაგრამ ყური მიეჩვია და ყურადღებას აღარავინ აქცევდა. ეს ხმაური ხან ახლოვდებოდა, თითქოს ზღვის საზარელი ზვირთივით, ხან კი შორიდან მოისმოდა. თოფები დატენეს, ყველამ ერთად აუჩქარებლად. საზეიმო სიდინჯით. ანჟოლრასმა ბარიკადის გარეთ 3 კაცი დააყენა გუშაგად, ერთი შანვრერის ქუჩაზე, მეორე პრეშერის და მესამე პატარა ტრუანდერის ქუჩის კუთხეში. მერე კი, როცა ბარიკადების აგება დაასრულეს, ყველას თავთავისი ადგილი მიუჩინეს, თოფები გატენეს, გუშაგები დააყენეს. მარტონი დარჩნენ ამ საშინელ სიმაგრეში, სადაც გამლელი არავინ იყო. გარს მაღალი პირქუში სახლები ეხვიათ, რომელთაც ადამიანის სიცოცხლის ნიშანწყალი აღარ ეტყობოდათ. უკვე ღამდებოდა, მთელ სამყაროს მოწყვეტილი მწუხრის სიბნელეში ეხვეოდნენ და ამ სიბნელესა და სიჩუმეში, რომელშიც რაღაც ტრაგიკულისა და საშინელის მოახლოება იგრძნობოდა, აჯანყებულები თავგადადებულნი, შეიარაღებულნი და დამშვიდებულნი ელოდნენ. თავი მეექვსე. მოლოდინში. რას აკეთებდნენ ბრძოლის მოლოდინში? ესეც უნდათ ვთქვათ, რადგან ეს ისტორიის კუთვნილებაა. იმ დროს, როდესაც მამაკაცები ვაზნებს აკეთებდნენ, ქალები კი ჩვრებს ზენძავდნენ, დიდ ქვაბებში ტყვია და კალა დუღდა ტყვის ჩამოსასხმელად. და სანამ ბარიკადებს შეიარაღებული გუშაგები უთვალთვალებდნენ და დაუღალავი ანჟოლრასი მათ ამოწმებდა, კომბეფერი, კურფეირაკი, ჟან-პრუერი, ფეი, ბოსუე, ჟოლი, ბაურელი და რამდენიმე კიდევ სხვა მათი თანამებრძოლი ერთად შეიყარნენ, სწორედ ისე, როგორც ყოველთვის იცოდნენ, მშვიდობიანობის დროს, სტუდენტურად საკამათოდ და დროის გასატარებლად. ამ 3 კიტნოს უკვე სატუსაღოდ გადაქცეულის ერთ კუთხეში იყრიდნენ თავს იქვე მათ მიერვე აგებული სიმაგრის გვერდით, გატენილი თოფები კედელზე მიეხუდებინათ და სიჭაბუკე თავისას არ იშლიდა, სატრფიალო ლექსებს ამბობდნენ სამარისკართან მდგომი ბიჭები. რა ლექსებს? აი, ერთი. შენ გახსოვს ის დრო ნეტარი, როცა სისხლის ჩქებს, გული გრძნობს ხალის, როცა სიცოცხლე ახალგაზრდული კი არ აჩქნება ვარდივით ყვავის. თუმცა ტანსაცმელი გაცვეთილია, გულს ატყობს სხივი კვლავ ტრფობის მზისა, რა ხნის ვიყავით, ორივე ერთად არც ვიქნებოდით 40 წლისა. სუსხიც მაისად გვეჩვენებოდა, ბილი დრო იყო, როგორც ზღაპარი. რა კარგი იყო ჩვენი უბრალო თავშესაფარი. ემანუელს, ჩვენს ემანუელს დიდება ჰქონდა მაშინ ნამდვილი, დიდი ზეიმის, პარიზი მაშინ იყო ადგილი. ფუა გრგვინავდა და ზიმზიმებდა. როგორც საამო, კარგ მოსაგონარს ახლაც ვინახავ შენი კორსაჟის ზონარს. უსაქმო ვექილს, მე შენ პრადოში მაშინ დამყავდი ხშირად სადილად. ჩვენიერებით ვარცაც ჩრდილავდი, ვარდზე ლამაზი იყავ ნამდვილად. რა ლამაზია? ამბობდა ყველა, რა ლოხები აქვს, თმა დატალვული. ჩამოფრენილი ანგელოზია, ანდა იქნება თვითგაზაფხული. ჩვენ ვსეირნობდით, ხშირად ხელჩაკიდებულნი. ყველა ღიმილით შემოგცქეროდა, რა კარგი იყო, რა დიდებული. სიყვარულო, შენ აკრძალულო ხილო, ოვთკბილო. ხშირად სიტყვის თქმას ვერც კი ვასწრებდი, შენ უკვე გულით პასუხს მაძლევდი, სირდონას მქონდა თავშესაფარი მშვიდი და წყნარი. სად სტუდენტების უბანში მაშინნების სინაზით ვიყავი მტკბარი, ახალ საამო ჩვენს სამყოფელში ცის კრამდე გვქონდა უტკბესი ძილი.
შენ ლამაზ ფეხებს ათამაშებდი, როდესაც წინდებს იცვამდი დილით. ჰობის ბრწყინვალე ვარსკვლავადენთე ჩვენს ჭერს ღარიბულს, ვიდცეც ისტატნობს, დიდ თაყვანს ვცემდი მალბრანშს და ლამენს და ვაღმერთებდი მე მაშინ პლატონს. შენ თაიგული გეჭირა ხელში და მოდიოდი როგორც მადონა, რომ ჩემთვის უხვად შემოგეფრქვია ციურ მშვენების სხივების კონა. ო, ჩვენი ჭერი! როგორც ქურუმნი, ერთურს ვცურავდით ჩვენ გულთა ცგერას, დილით, როგორც კი წამოვდგებოდით, დიდხანს გვიყვარდა სარკეში ცგერა. რა დამავიწყებს შენს სუნთქვას ნეტავ, ან განთიადით მბრწყინავ ცის დიდ თაღს. იორდა სალამს ქოთანში ჩარგულს, ჩვენ ვუტოლებდით ედემის დიდ ბაღს. ჩვენს პანჯარაზე ფარდის მაგივრად მოჩანდა კაბა დაკიდებული. ჩემთვის უბრალო სასმისი მქონდა, შენთვის ძვირფასი და დიდებული. და ყველა ამბის, თუნდაც საწყენის სიცილი იყო ყოველთვის ბოლო. ჩვენ შეველიეთ შექსპირის სურათს ერთი სადილის ფულისთვის მხოლოდ სულ ბედნიერნი ვიყავით ასე, საკუთარ წესით მე კოცნას ვთვლიდი. წაბლს გემრიელად შევექცეოდით და მაგიდიდან კი დანტეს ტომს ვთვლიდი. მახსოვს მხურვალე კოცნის პასუხად პუჩზე მომწყვიტე მხურვალე კოცნა, გაცითლებული, აჭარხლებული, შეწბუნებული წახვედი მორცხვად. ან ეს ხალისი, ან ეს ნაღველი, ან ნაფლეთები იმ თავსაფრისა, გახსოვს თუ არა ბედნიერება მსგავსი ზღაპრისა. საღამო ხანის ბინდი, ეს სიხმაწვილის მოგონებანი, რამდენიმე ვარსკვლავი, რომლებიც ნელ-ნელა გამოჩნდნენ ცაზე, ამ მდუმარე ქუჩების სამარისებური დუმილი, ბრძოლის აუცილებლობა და საშინელება, რომელიც მზადდებოდა და შეიძლებოდა ყოველ წამს ატეხილიყო. მომხიბლავ პათოს მატებდა ამ ლექსს, ჩუმი ხმით, ჩურჩულით წარმოთქმულს ბნელში ჟან პრუერის მიერ, რომელიც უკვე ვთქვით, გრძნობიარე პოეტი იყო. ამასობაში პატარა ბარიკადზე ჭრაქი დაანთეს და დიდში კი ერთი ცვილის ჩირაღდანი, რომელსაც ყველგან ნახავს კაცი კარნავალის უკანასკნელ დღეს ნიღბიანებით სავსე ეტლის წინ მიმავალთა ხელში. ეს ჩირაღდანი, როგორც მოგახსენეთ, სენტ ანტუანის უბნიდან მოიტანეს. რიყის ქვებში ისე ჩაამაგრეს, რომ სამივე მხარეს დაეფარათ ქარისაგან და ისე დაედგათ, რომ მისი სინათლე წითელ დროშას მოჰფენოდა. ქუჩა და ბარიკადები სრულ სიბნელეში იყო და არაფერი ჩანდა გარდა ამ წითელი დროშისა, რომელიც ისე იყო განათებული, თითქოს ერთი დიდი ფარანი დაჰნათოდა. ეს სხივი უფრო აწითლებდა დროშას და საშინელ მეწამულ ფერს აძლევდა. თავი მეშვიდე. ბიეტის ქუჩაზე შემოერთებული კაცი. კლად ჩამოღამდა. არავინ მოდიოდა ბარიკადებისაკენ. ზოგჯერ შორიდან ყრობდა წყვეტილად მოისმოდა სროლა. ეს ხანგრძლივი სიმშვიდე იმისი ნიშანი იყო, რომ მთავრობა დროს იყენებდა და ძალას იკრებდა. ბარიკადებზე 50 კაცი 2000 კაცს ელოდა საბრძოლველად. ანჟოლას მოთმინების საფი გაუწყდა, რომელსაც განიცდის ძლიერი სულის ადამიანი, როცა სახიფათო კარიბჭეს მიადგება. ადგადა გავროშის სანახავად წავიდა, რომელიც ახლა ქვედა სართულზე, ორი ქონის სანთლით ოდნავ განათებულ დაბალ დარბაზში ვაზნებს ამზადებდა. სავსე ვაზნებს დახლზე ფრთხილად ალაგებდა, რადგან მაგიდებზე დენთი იყო მიმოფანტული. ამ ორი სანთლის შუქი გარეთ ვერ გამოდიოდა. ზედა ორ სართულზე სანთელი არსადენთოდ აჯანყებულებს. შეფიქრიანებული დაუხვდა გავროში, ოღონდ მიზეზი ვაზნები როდი იყო. ბიეტის ქუჩაზე რომ აჯანყებულებში კაცი გაერია, შესულიყო სამი კიტნოს ქვედა სართულის დახლიან დარბაზში, სადაც გავროში საქმიანობდა და ბნელ კუთხეში მიკუნჭულიყო. წილად დიდ კალიბრიანი თოფი რგებოდა, რომლებიც მუხლებს შუა ჩაედო. აქამდე გავროში გართული იყო თავისი სახალისოს საქმით და ყურადღებას არ აქცევდა კაცს. დარბაზში რომ შემოვიდა, მისი თოფით აღტაცებულმა გავროშმა უნებურად თვალი გააყოლა. მერე კი, როდესაც კაცი ტაბურეტზე ჩამოჯდა, ბიჭი ფეხზე წამოვარდა. ამ კაცისთვის ვინმეს თვალი რომ ედევნებინა, სანამ გარეთ იყო, დარწმუნდებოდა, რომ ის დაცვლილებით სინჯავდა ყველაფერს ბარიკადებზე, უცნაურად აკვირდებოდა აჯანყებულებს. მაგრამ ახლა დარბაზში ჩაფიქრებული იჯდა, თითქოს აღარაფერს ხედავს და არც ესმისო. გამენი მიუახლოვდა ჩაფიქრებულ კაცს, ხან აქედან მოულიდა ფეხის წვერებზე, ხან იქიდან. გარს დასტრიალებდა ფრთხილად, სწორედ ისე, როგორც მძინარე ადამიანის გაღვიძებას ერიდებიან. ამავე დროს ბავშვური სახეა, ასე დარბაისლური და თან თავხედური, ასე უზრუნველი და ღრმად მოაზროვნე, ასე მხიარული და თან დაჩაგრული, ისე ეცვლებოდა, თითქოს ამბობდა. რა ვქნა? შეუძლებელია. თვალი მატყუებს. მელანდება. იქნება მართლა. არა,
ისა. ირწეოდა გავროში ფეხის ქუსლებზე, ხელს მუშტად კრავდა ჯიბეში, ჩიტივით იქნევდა კისერს. განცვიფრებული იყო, საგონებელში ჩავარდნილი, გულშეუჯერებელი, მამხილებელი ელდანაკრავი. საჭურისების უფროს მოგაგონებდათ, ყვაებისა და მონების მოედანზე, რომელსაც გასაყიდ უშნოდ ჩასუქებულ გოგოებში ვენერა აღმოუჩენია, ან კიდევ მხატვრობის მცოდნეს, რომელმაც ძველმანებში რაფაელის სურათი იპოვა. ყველაფერი ამოძრავდა ბიჭის არსებაში. ინსტინქტმა რაღაც უკარნახა, გონებაში რაღაცა სწონიდა. ცხადი იყო, გავროშს რაღაც აღმოჩენა გაეკეთებინა. ამ დროს ანჟელასი მიუახლოვდა და უთხრა: შენ პატარა ხარ, ვერ დაგინახავენ, გადი ბარიკადებთან, სახლებს ჩაჰყევი, ქუჩები დაათვალიერე და მალე დაბრუნდი. რასაც ნახავ და გაიგონებ, ყველაფერი მითხარი. გავროში გამოიჭიმან. მაშ, პატარებიც ვარგებულან კაი საქმისთვის. რა ბედნიერებაა. ახლავე გიახლებით, მაშასადამე, ენდეთ პატარებს და ერიდეთ დიდებს. ბიჭმა თავი მაღლა აიღო, ხმა დაიდაბლა და ჩურჩულით დაუმატა, თან იმ კაცზე ანიშნა. აი, იმ ახმახს ხედავთ? მერე რა? ჯაშუშია. დარწმუნებული ხარ? 2 კვირა არ იქნება, რაც ყურში მტაცა ხელი და ხიდის ლავგარდანიდან ჩამომაგდო. ცხელოდა და გასაგრილებლად აუძვერი. ანჟელასმა იქვე მიატოვა პატარა ბიჭი და რაღაც წასჩურჩულა ერთ მუშას, რომელიც გარეთ გავარდა. თითქმის მაშინვე დაბრუნდა და თან 3 თოფიანი კაცი შემოიყვანა. ზორბა ბიჭები იყვნენ 4-ვე, მხარბეჭიანები, თვირთავები. ისე მიუახლოვდნენ განცალკევებულად მჯდარ ჩაფიქრებულ უცხოს, ბიეტის ქუჩაში რომ შეუერთდა აჯანყებულთ, თითქოს დასასვენებლად შესულიყვნენ. მივიდნენ, გარს შემოეხვინენ, ეტყობოდათ, მზად იყვნენ, ყელში სწვდომოდნენ. მაშინ ანჟელასი მიუახლოვდა და ჰკითხა: თქვენ ვინა ხართ? ამ მოულოდნელ კითხვაზე კაცი წამოხდა. ანჟელას თვალი თვალში გაუყარა და მისი თვალების სიღრმეში ამ კითხვის ფარული აზრი ამოიკითხა, გაიცინა სიზღით, გაბედულად და მედიდურად უპასუხა: ვიცი, რაც გნებავთ, დიახ, ასეა. ჯაშუში ხართ? მე ჩვენი მთავრობის მოხელე ვარ. თქვენი სახელი? ჟავერი. ანჟელასმა რაღაცა ნიშნაოდ ჰკაც და ჟავერმა მოbrunებაც კი ვერ მოასწრო, რომ თვალის დახამხამებაში ხელფეხშეკრული, ძირს გართხმული და გაჩხრეკილი იყო. ჯიბეში ვინაობის დამადასტურებელი ბარათი უპოვეს, მრგვალი, 2 მინას შუა ჩაკრული, რომელსაც ერთ მხარეს საფრანგეთის გერბი ეხატა, წარწერით ზედამხედველობა და სიფხიზლე და მეორე მხარეს კი პოლიციის მოწმობა. ჟავერი, პოლიციის ინსპექტორი, 52 წლის, ქვემოთ კი მაშინდელი პოლიციის პრეფექტ ჟისკეს ხელმოწერა იყო. გარდა ამისა, ქისა უპოვეს, შიგ რამდენიმე ოქრო და საათი. ორივე ჯიბეში ჩაუდეს. საათის უკან ჟილეტის ჯიბეში ქაღალდი მიემალა. ანჟელასმა მაშინვე გაშალა და წაიკითხა თვით პოლიციის პრეფექტის ხელით დაწერილი 5 სტრიქონი. როგორც კი შეასრულებს თავის პოლიტიკურ დავალებას, ინსპექტორი ჟავერი გამოიკვლევს და შეამოწმებს, რამდენად მართალია ცნობა, რომ ბოროტმოქმედთა კვალი აღმოჩენილია აგრეთვე სენის მარჯვენა ნაპირის ფერდობზე, იენის ხიდის ახლოს. ჟავერი გაჩხრიკეს და წამოაყენეს. ხელები ზურგს უკან შეუკრეს და მაგრად მიაბეს ქვედა სართულის დარბაზის შუაში ამართულ სახელოვან ბოძს, რომელმაც ოდესღაც თავისი სახელი მისცა სამიკიტნოს. გავროშიც იქვე ტრიალებდა, თვალს ადევნებდა ამ სცენას, ამართლებდა და თავის დაქნევით ადასტურებდა ანჟელასის ყოველ განკარგულებას. მერე მიუახლოვდა ჟავერს და უთხრა: დღეს კი თაგვმა დაიჭირა კატა. ისე სწრაფად მოხდა ყოველივე ეს ჩხრეკაძიება და ისე სწრაფად გათავდა, რომ გარეთ მყოფ ხალხს არაფერი გაუგია. ჟავერს ერთხელაც არ დაუყვირია. რომ გაიგეს, ჟავერი გაუბაწრავთ და ბოძზეა მიკრულიო, მიირბინეს კურფეირაკმა, ბოსვემ, ჟოლიმ, კომბეფერმა, მათთან მოხვდნენ ორივე ბარიკადზე გაფანტული ბიჭებიც. ჟავერს, რომელიც ისე მაგრად მიეკრათ ბოძზე, რომ განძრევა აღარ შეეძლო, თავი იმ ადამიანის აღუშფოთებელი სიმშვიდით ეჭირა, რომელსაც თავის დღეში ტყუილი არ უთქვამს. ჯაშუშია, თქვა ანჟელასმა. მერე ჟავერს მიუბრუნდა: თქვენ დაგხვრეთენ. ხოლო 10 წუთი რომ დაგვრჩება ბარიკადის დაკარგვამდე, დაგხვრეთ და ისე წავალთ.
ბრძანების კილოთი უპასუხა ჟავერმა. და რატომ ამ წამსვე არა? თოფის წამალს ვუფრთხილდებით. დანას ვერ დამკრავთ, რომ გამათავოთ. ჯაშუშო. უთხრა მშვენიერმა ანჟოლრასმა, ჩვენ მსაჯულები ვართ და არა ჯალათები. მერე გავროშს დავუძახა. შენ კი წადი შენს საქმეზე. წადი, შეასრულე რაც დაგავალე. მივდივარ. შეჰყვირა გავროშმა, მაგრამ წამით შედგა და სთხოვა. მართლა ამ ვაჟბატონის თოფი მე უნდა მომცეთ. მე ბუკეს თქვენ გიტოვებთ, მაგრამ ბუკი ჩემთვის მინდა. ხედრული სალამი მისცა და მხიარულად გავარდა დიდი ბარიკადის გასასვლელით. თავი მერვე. რამდენიმე კითხვის ნიშანი ვიღაც კაბუკის შესახებ, რომელიც იქნებ კაბუკი არც კი იყო. ის ტრაგიკული სურათი, რომლის დახატვასაც ვცდილობთ, სრული არ იქნება და მკითხველი ვერ დაინახავს მთელი სისრულითა და რეალობით იმ დიად წამებასა და კრუნჩხვა სოციალური მშობიარობისა და რევოლუციური განახლებისა, თუ გამოგვრჩა ერთი გარემოება, სავსე ეპიკური საშინელებით, რომელიც იქვე მოხდა, მაშინვე, გავროშის წასვლის შემდეგ. ხალხის თავშეყრა, როგორც ვიცით, მთიდან დაშვებულ ზვავს ჰგავს. იგი სწრაფად იზრდება. ერთმანეთს არავინ ეკითხება, ვინ ხარ, საიდან მოდიხარო. დილით, როცა ანჟოლრასმა, კომბეფერმა და კურფეირაკმა მუშები შეკრიბეს და წინ გაუძღნენ, ერთი კაცი გაერია მათში, ტვირთავის გაცვეთილ სამოსიანი, რომელიც სულ რაღაცას გაჰყვიროდა, ხელებს იქნევდა და იერით ნადირს გავდა, ან თვალსა და გიშს. ამ კაცს, რომელსაც კაბუკს ეძახდნენ, ან თავად წარუდგა ასე ყველას, იქ მყოფი არავინ იცნობდა. ძალიან მთვრალი იყო, ან ცდილობდა, თვალად მოსჩვენებოდა ყველას. სხვებთან ერთად გამოიტანა სამი კიტნოდან მაგიდა, მიუსხდნენ და სმა დაიწყეს. კაბუკი ყველას ასმევდა და თვითონ კითვალს არ შორებდა იქვე ახლო ამართულ 6 სართულიან სახლს, თლად ჩაბნელებულს, რომელიც მედიდურად დასცქეროდა ამ ქუჩას და მეორე მხარეს სენდენის ქუჩაზე გადიოდა. უცბად კაბუკმა შესძახა. ძმებო, იცით რა გითხრათ? თუ სროლა გვინდა, აი, ამ სახლიდან ვისროლოთ. იქ რომ ჩავსაფრდეთ ორ მხრივად მაღალ კოშკში, ეშმაკიც ვეღარ გაბედავს ამ ქუჩებში შემოსვლას. კარგი, მაგრამ სახლი რომ დაკეტილია. უთხრა ერთმა მუშამ. დავაკაკუნოთ. არ გაგვიღებენ. შევამტვრიოთ. კაბუკი წამოვარდა, მივარდა იმ სახლის კარიბჭეს, რომელსაც დიდრონი ჩაქუჩი ეკიდა და დაჰკრა. კარი არავინ გაუღო. მეორედაც დაჰკრა. პასუხი ისევ არავინ გასცა. მესამედ კიდე უფრო მაგრად იგივე დუმილი. არის ვინმე ამ სახლში? შეჰყვირა კაბუკმა. არავითარი პასუხი. თოფი აიტაცა და დაჰკრა კარს კონდახი. ძველებური მაგარი კარი იყო, წინ გამოზნექილი, დაბალი, ვიწრო, მუხის შიგნიდან რკინით აკრული, ნამდვილი მოძრავი კარი ციხესიმაგრისა. კონდახის ცემა სახლს აზანზარებდა, მაგრამ კარს კი ვერაფერს აქლებდა. ადვილი წარმოსადგენია, როგორ იყვნენ დამფრთხალის სახლის მობინადრენი. მეოთხე სართულის ერთ პატარა ოთხკუთხა სარკმელში სინათლე გამოკრთა, სარკმელი გაიღო და გამოჩნდა ჯერ სანთელი, მერე კი ერთი შეშინებული მოხუცის ჭაღარა თავი. ამ სახლის მეკარე უნდა ყოფილიყო. კაბუკმა კარის მტვრევას თავი დაანება. რა გნებავთ, ბატონებო? ჩამოსახა მეკარემ. გაღე. დაუყვირა კაბუკმა. შეუძლებელია, ბატონებო. გაღე მეთქი. არ შემიძლია, ბატონებო. კაბუკმა თოფი მხარზე მიიდო და მეკარეს დაუმიზნა, მაგრამ ძირს იდგა სიბნელეში და მეკარე მას ვერ ხედავდა. ჰა, გააღებ თუ არა კარს. ჰო, თუ არა. ვერა, ბატონებო, ვერ გავაღე ბატონი. მაშ, არა. არ შემიძლია, ჩემო კეთილო. სიტყვა ვეღარ დაამთავრა უბედურმა. თოფი გავარდა, ტყვიან ნიკაპქვეშ მოხვდა, კეფაში გაუარა და კისრის ვენა გაუგლიჯა. მოხუცმა ხმის ამოღებაც ვეღარ მოასწრო, იქვე ჩაიკეცა უსულოდ, სანთელი ძირს ჩამოვარდა და ჩაქრა. აღარაფერი ჩანდა, გარდა სარკმელში გადმოკიდებული უძრავი ჭაღარა თავისა და ზევით მიმავალი მოთეთრო კვამლისა. ესეც ასე. დაიძახა კაბუკმა და თოფი ძირს დაუშვა. ესა თქვა და იგრძნო, რომ ვიღაცა მხარზე ხელი დაჰკრა, ისე მაგრად ჩაუჭირა თითები, თითქოს ორბის ბრჭყალები ყოფილიყოს.
მერე გაიგონა ბრძანება. დაიჩოქე. მკვლელი მოტრიალდა. გაფითრებული, გაბრაზებული ანჟელრასი ჩასჭიდებოდა მხარში. მეორე ხელში რევოლვერი ეჭირა. როგორც კისროლის მხა მოესმა, ანჟელრასი მაშინვე იქ გაჩნდა. დაიჩოქე მეთქი. დიდი ვაჟკაცის ძალით დააწვა ამოციცლის სუსტი ჭაბუკის ხელი ჯმუხ, ღონიერ მტვირთავს და შიგ ტალახში ჩააჩოქა. კაბუკმა წინააღმდეგობის გაწევა სცადა, მაგრამ ვერაფერი გააწყო, თითქოს ზეადამიანმა დასცაო ძირს. ანჟელრას მშვენიერი ქალივით ლამაზი სახე გახფითრებოდა, გულგაღეღილი იყო და ანტიკურ თემიდას ჰგავდა. ნესტოები დაჰბეროდა, თვალები ძირს დაეხარა და მის ბერძნულ პროფილს იმ რისხვისა და უბიწოების გამომეტყველება მიეღო, რომელსაც ძველ დროს მართლმსაჯულების ღმერთქალს აკუთვნებდნენ. რაც კი ბარიკადებზე ხალხი იყო, ანჟელარს შემუხვეოდა გარს, ოღონდ ცოტა მოშორებით. ნუმარეთ შეჰყურებდნენ, ალბათ ხვდებოდნენ, რომ შეუძლებელი იყო რისამე თქმა და მართლმსაჯულებისა და მკვლელის საქმეში ჩარევა. დამარცხებული კაბუკი აღარც კი ცდილობდა თავის შველას, ხოლო თავით ფეხამდე კანკალებდა. ანჟელარსმა ხელი გაუშვა და საათი ამოიღო. გონება მოიკრიბე, ჩაუფიქრდი შენს საქციელს. თუ გინდა ილოცე, ერთი წუთი მომიცია. შემიბრალეთ, შევედრა კაბუკი, მერე თავი ჩაჰკიდა და რაღაც წყევლა თუ გინება წაიბურთუნა. ანჟელრასი თვალს არაშორებდა საათს. ცუთი რომ გავიდა, ჯიბეში ჩაიდო, ხელის ტაცა კაბუკს, მუხლებზე რომ ეხვეოდა ბღავილით და ყურთან მიადო რევოლვერის ტუჩი. ბევრი ერია ამ ხალხში უშიშარის, სრულიად გულმშვიდად რომ ჩაერეოდნენ მომაკვდინებელ ცეცხლსა და ბრძოლაში, მაგრამ ამას კი თვალი აარიდეს. დამბა ჩაგავარდა. კაბუკი პირქვე დაეცა და შუბლი მიწას დაარტყა. ანჟელრასმა თავი ასწია და თავისი რწმენით სავსე მკაცრი თვალი მოავლო ხალხს. მერე ფეხი წაჰკრა მოკლულს და ბრძანა. გარეთ გადააგდეთ. სამა კაცმა ასწია არამზადის გვამი, რომელიც უკანასკნელი თრთოლით ეჭიდებოდა სიცოცხლეს და პატარა ბარიკადის კედლიდან გადააგდეს, მონდეტურის ქუჩაზე. ანჟელრასი ჩაფიქრებული იჯდა ვინ იცის რა საზარელი წყდიადი ერეოდა იმ დროს ადამიანისადმი სიყვარულით სავსე მის სულსა და გულს. უცბად ხმა ამოიღო, მიჩუნდა ყველა. ამხანაგებო, თქვა ანჟელრასმა, ამ კაცმა საშინელება ჩაიდინა და მეც არანაკლები საშინელება ჩამადენინა. იმან კაცი მოკლა და ამიტომ მე ის მოვკალი. იძულებული ვიყავი, ასე მოუქცეულიყავი, რადგან აჯანყებას წესრიგი, დისციპლინა სჭირდება. მკვლელობა აქ უფრო დასასჯელია, ვიდრე სადმე სხვაგან. ჩვენ თავს დაგვცქერის რევოლუცია, ჩვენ რესპუბლიკის ქურუმები ვართ, მოვალეობის მსხვერპლნი და ისე უნდა ვიბრძოლოთ, რომ არავის შეეძლოს ჩვენი წმინდა ბრძოლის რაიმეში გამტყუნება. მეც გამსაჯე ამ კაცის დანაშაული და სიკვდილით დასჯა გადაუწყვიტე. რაც შემეხება მე ვიმეორებ, იძულებული ვიყავი, მეც ის ჩამედინა, რისთვისაც ის დავსაჯე. ამიტომ ჩემი საქციელიც გამსაჯე და ახლა ვენახავთ, რა სასჯელიც გადაუწყვიტე ჩემს დანაშაულს. ყოლა აკანკალდა. ჩვენც წილი გვიდევს შენს დანაშაულში და შენს სასჯელშიც. აგრე იყოს მიუგო ანჟელრასმა ის უბედური რომ დავსაჯე, საჭიროებას ვემორჩილებოდი, მაგრამ საჭიროება ძველი ცხოვრების ურჩხულია, საჭიროებას ბედისწერა ჰქვია სახელად. ჰოდა პროგრესი მოითხოვს, ეს პროგრესის კანონია, რომ ეს ურჩხულები გაქრნენ ანგელოზთა წინაშე. ამჟამად როგორაც არ მეხერხება სიტყვა სიყვარულის წარმოთქმა, მაგრამ რა გაეწყობა, ვითხვი და დიდებით მოსავ. მომავალი შენ გეკუთვნის სიყვარულო. შენ გიხმობ სიკვდილო, მაგრამ მე ზიზღები. მომავალში მოქალაქენო, აღარც წყდიადი იქნება, აღარც ბოროტება, აღარც სისხლით გაუმაძღარი გაუნათლებლობა, აღარც სისხლისძიება, რადგან აღარ იქნება ავისული და აღარც მთავარანგელოზი. განათლდება ქვეყანა, მხოლოდ სიყვარულით იხელმძღვანელებს კაცობრიობა. მოქალაქენო, დაგვიდგება ის დღე, როდესაც ყველგან ჰარმონია, სინათლე, სიხარული, სიცოცხლე და თანხმობა იქნება. დაგვიდგება ის დღე და იმის დასაჩქარებლად, იმის მალე განსახორციელებლად და მისაღწევად არის, რომ თავგანწირვით ვიბრძვით და კიდეც დავიხოცებით. ანჟელრასი დადუმდა. ქალწულური ბაგე მოკუმა და მარმარილოსავით უძრავი ცოტა ხანს იქ იდგა, სადაც ადამიანის სისხლი დაღვარა. მისი ჩაფიქრებული, მწუხარე მზერის შემყური ჩურჩულით ლაპარაკობდნენ ამხანაგები. ჟან პროვერმა და კურფეირაკმა ხმის ამოუღებლად ჩამოართვეს ერთმანეთს ხელი.
იდგნენ ბარიკადებთან და აღტაცებით გადათანაგრძნობით შესწკეროდნენ ამ უმციკლო პატიოსნების ახალგაზრდას, ჯალათსა და მოძღვარს, ბრძოლის სინათლესა და იმავდროულად სალკლდეს. Ახლა ვთქვათ, რომ მოგვიანებით, ბრძოლის შემდგომ, როდესაც საცხედრეში მიიტანეს დახოცილები და გაჩხრიკეს, კაბუკის ჯიბეში იპოვეს პოლიციის მიერ გაცემული ვინაობის დამადასტურებელი ბარათი. 1848 წელს ამ წიგნის ავტორს ხელთ ჰქონდა პოლიციის პრეფექტისათვის ამ საგნის შესახებ 1832 წელს წარდგენილი სპეციალური მოხსენება. იმასაც დავძენ, რომ თუ შეიძლება ვენდოთ პოლიციის ერთ უცნაურ, მაგრამ საფუძვლიან ცნობას, კაბუკი კლაქსუ იყო. ერთი სრულიად საფუძვლიანი გარემოებაც არის აღსანიშნავი, სახელდობრის, რომ მას შემდეგ, რაც კაბუკი მოკვდა, ხსენება აღარსად ყოფილა კლაქსუსი. გაქრა კაცი არავითარი კვალი აღარ დარჩა მისი სიკვდილის შესახებ, თითქოს უხილავს შეერწყა, შიგ განზავდა. აჯანყებულები ჯერ ისევ ასე სწრაფად განხილული ამ ტრაგიკული დანაშაულის განსჯით და სწრაფადვე გასრულებული დამნაშავის დასჯით იყვნენ აღელებულნი, როდესაც კურფეირაკმა დაინახა ბარიკადზე დილას ნანახი ჭაბუკი, რომელიც მარიუსის სანახავად მივიდა მასთან. ეს ყმაწვილი კაცი ერთი შეხედვით ყოჩაღი და უზრუნველი და ღამებისთანავე აჯანყებულებთან მივიდა დასახმარებლად. წიგნი მე-13. მარიუსი წყუდიათში შედის. თავი პირველი. პლუმეს ქუჩიდან სან-დენის უბნისაკენ. ხმა ბინდბუნდში, რომელმაც შანვრერის ქუჩის ბარიკადებზე უხმო, მარიუსმა ბედისწერის მოწოდებად მიიღო. სიკვდილს ნატრობდა და საუკეთესო შემთხვევა მიეცა, სამარის კარზე აკაკუნებდა და ვიღაც სიბნელიდან გასაღებს აწვდიდა. ეს ავის მომასწავებელი გამოსავალი, რომელიც მოულოდნელად გამოუხდება წყუდიადიდან სასოწარკვეთას, მუდამ ცდუნებით არის სავსე. მარიუსმა გასცი გამოსწია მესრის ფიცრები, გავიდა ბაღიდან და შესწახა. მაშ, გავწიოთ. დარდისგან გულგასენილს რაიმე მტკიცე გადაწყვეტილების მიღების ძალა აღარ ჰქონდა. ამ ორი თვის ნეტარების, ამ სიყვარულითა და სიხმაწვილით დამტკბარი ბედნიერების შემდეგ სხვას ვერაფერს შეურიგდებოდა, სასოწარკვეთილს თავისი ოცნებისა და მომავლის ასე უკვალო დაკარგვით ერთადერთი რამე ნატრებოდა, როგორმე ბოლო მოღებოდა მის სიცოცხლეს. სწრაფი ნაბიჯით გაუდგა გზას. თან ჟავერის დამბაჩები ცედო ჯიბეში. ამ ამბის მომტანა ახალგაზრდას შორს კი მოჰკრა თვალი, მაგრამ ვეღარ დაეწია. პლუმეს ქუჩიდან ბულვარზე გავიდა, გადაჭრა ესპლანადი და ინვალიდების ხიდი, ელისეს მინდორი, ლუიცვის მოედანი და რივოლის ქუჩაზე გავიდა. სამი კიტნოები ღია იყო. თაღებქვეშ გაზის ფარნები აენთოთ. ქალები 1000 რამეს ყიდულობდნენ, კაფირეტერში, ნაკინსა და ნამცხვარს კი ინგლისურ საკონდიტროში მიირთმევდნენ. უცნაური ის იყო მხოლოდ, რომ პრენსისა და მერისის სასტუმროებიდან საჩქაროდ მიქროდა რამდენიმე ედლი. მარიუსი დელორმის ქუჩით გავიდა სენტ-პონორეს ქუჩაზე. აქ სამი კიტნოები დაიკეტათ და დარაბებიც მიეხურათ. სამი კიტნოების ოდნავ შეღებულ კარებთან ვაჭრები ბაასობდნენ. ქუჩაში ხალხი მიმოდიოდა, ყველგან ფარანიენთო, მეორე სართულიდან დაწყებული სახლები განათებული იყო. პალე რუაიალის მოედანზე ცხენოსანი ჯარი ჩაეყენებინათ. მარიუსი სენტ-პონორეს ქუჩაზე გავიდა. რაც უფრო შორდებოდა პალე რუაიალს, მით უფრო და უფრო მცირდებოდა განათებული ფანჯრები. სამი კიტნოები დაკეტილი იყო, აღარსად ჩანდნენ ქუჩაში მოლაპარაკენი, ქუჩა უფრო და უფრო ბნელდებოდა და იმავე დროს ხალხს ემატებოდა. გამლელები თითო დოროლა კი არა, ჯგუფ-ჯგუფად მიდიოდნენ. მოლაპარაკეს ვერავის დაინახავდით, მაგრამ ჩუმი, ღრუგუბუნი გამოდიოდა ხალხიდან. არბრსეკის შადრევნისკენ მიმავალ გზაზეც ხალხი იყო, ოღონდ ჯგუფ-ჯგუფად იდგნენ, უძრავად, პირქუშნი და გამლელ-გამომლელს შორის მდინარის ნაკადში ქვებს მოგაგონებდნენ. პლუერის ქუჩის დასაწყისშიც უამრავი ხალხი იდგა. გავლა შეუძლებელი იყო. ეს იყო მკვრივი, მასიური ლოდი, თითქმის შეუვალი. ჩუმად ლაპარაკობდნენ. აქ აღარც სერთუკი ჩანდა და აღარც მრგვალი ქუდი. მუშური ტანისამოსი ეცვა ყველას, ხალათები. მუშური ქუდი ეხურათ და ისიც ყველას არა, ჩუჭკიანი თმა ბურძგნოდათ. ღამის სიბნელეში ყრუდღელავდა ხალხი. მისი ჩურჩული მოახლოებული განსაცდელის ნიშანი იყო. თუმცა არ მიდიოდნენ, მაინც ისმოდა იმ ტალახში ფეხის ხმა. ამ ხალხის იქით, რულის, პრუელისა და სენტ-პონორეს ქუჩების გაყოლებაზე, ყველა ფანჯარა ჩაბნელებულიყო.
ქუჩების გასწვრივ ფარნის ბოძების შორეული მწკრივი ისე მოჩანდა, თითქოს ერთმანეთს მიჰყვრიანო. იმ დროის ფარნები დიდ წითელ ვარსკვლავებს ჰგავდნენ, გაჭიმულ თოქზე ჩამოკიდებულს და ვეება ობობას მსგავს ჩრდილს სცემდნენ მიწას. ამ ქუჩას უკაცრიელი არ ეთქმოდა, მაშინვე შეამჩნევდით უნაგირებზე თოფებს, მოქანავე ხიშტებსა და ჯარს. ვერც ერთი ცნობის მოყვარე ვერ გადალახავდა საზღვარს, რომლის იქით მოძრაობა შეწყვეტილიყო. ამ საზღვარზე მთავრდებოდა ბრბო და იწყებოდა არმია. მარიუსს ენატრებოდა სიკვდილი ისე, როგორც ადამიანს, რომელსაც საიმედო აღარაფერი დარჩენია. უხმეს და ისიც უნდა წასულიყო. მოახერხა და იმ ბრბოშიც გაიარა, ჯარის სადგომშიც და გუშაგებსაც ისე შორს მოუარა, რომ ვერ შენიშნეს. ბეტიზის ქუჩაზე გავიდა, იქიდან ბაზარში. ბურდონეს ქუჩის კუთხეში ფარანი არენთო. ხალხის ბრბოსაც ჩაუარა, ჯარით გავსებულ ქუჩებსაც და საშინელ დღეში ჩავარდა. აღარც გამომვლელი ჩანდა, აღარც ჯარისკაცი, აღარც სინათლე. აღარავინ. მარტოობა დუმილი, ბნელი ღამე. ცივი ჟრუანტელი ულიდა ტანში, ნებისმიერ ქუჩაზე გასვლა სარდაფში ჩასვლას უდრიდა. მაინც მიდიოდა. რამდენიმე ნაბიჯი კიდევ გადადგა. ვიღაცამ ჩაურბინა. კაცი იყო. ქალი. ერთი იყო თუ რამდენიმე. ამის პასუხს ვერ მოგცემდათ მარიუსი. გაუარა და გაქრა სიბნელეში. ხან აქეთ ჩაუხვია, ან იქით იმდენი იარა, რომ ერთ პატარა ქუჩაზე გავიდა, რომელიც პოტერის ქუჩად ეჩვენა. შუამდე რომ მივიდა, წინ რაღაც აეტუზა. ხელები გაიცვდინა, სინჯვა დაუწყო. გადაბრუნებული ეტლი ყოფილა. ფეხი გუბეში ჩაუვარდა. ქუჩა გადათხრილი იყო, ქვაფენილი, ამოყრილი. ბარიკადის შენება დაეწყოთ და თავი მიენებებინათ. ქვის გროვაზე აძვრა და მეორე მხარეს გადავიდა. გაიხედა, წინ ცოტა მოშორებით, რაღაც თეთრი დაინახა. მიუახლოვდა. ის ორი ცხენი იყო, ამ დილას ბოსვემ რომ გამოუშვა ომნიბუსიდან, მთელი დღე უპატრონოდევლოდ ქუჩიდან ქუჩაზე და ბოლოს იქ გაჩერებულიყვნენ პირუტყვის მწარე მოთმინებით, რომელსაც ისევე არ ესმის ადამიანის მოქმედება როგორც ადამიანს განგებისა. ცხენები უკან მოიტოვა. ის იყო, ერთ ქუჩას მიაღწია, რომელიც კონტრასოციალის ქუჩად ეჩვენა, თოფი გავარდა სადღაც, სულ ახლოს ჩაუარა ტყვიამ და იქვე მის ზემოთ, სადალაქოს კედელზე ჩამოკიდებულ წვერის საპარსად სახმარ ტაშტს მოხვდა. 1846 წელს აქ ჯერ კიდევ ეკიდა ტყვიით გახვრეტილი ტაშტი. მაშ კიდევ იყო სადღაც სიცოცხლე. ეს თოფი რომ გაისროლეს, მას შემდეგ აღარავინ და აღარაფერი შეხვედრია. ისე გამოიარა მთელი გზა, თითქოს ხვდიათში ჩადიოდა შავი კიბის საფეხურებით. მაინც სულ წინ მიიწევდა მარიუსი. თავი მეორე. პარიზი ბუს ფრენის სიმაღლიდან. საზარელ სურათს დაინახავდა იმ ღამეს პარიზში არსება, რომელიც შეძლებდა ცაში აფრენას ღამურას ამ ბუს ფრთებით. ცენტრალური ბაზრის ძველი კვარტალი, სენ-დენის, სენ-მარტენის ქუჩებით და 1000 პატარა, ვიწრო ქუჩით გადაკვეთილი, თითქოს ქალაქი იყოს ქალაქში, ისე მოეჩვენებოდა ამ ფრთოსან არსებას, როგორც ერთი დიდი შავი ორმო, პარიზის შუაგულში ამოთხრილი. აქ იყო აჯანყებულთა იარაღის საწყობი და სანგარი. უბსკრულად ეჩვენებოდა ეს უბანი, ფარანი არსადენთოდ და ემტრიათ, ფანჯრები მთლად ჩამობნელებულიყო. შეწყვეტილიყო ყოველგვარი სინათლე, ყოველგვარი ხმაური, ყოველგვარი მოძრაობა, ყოველგვარი სიცოცხლე. აჯანყებულთა მზირები იდგნენ ყველგან, მაგრამ უხილავნი და ისინი ამყარებდნენ ღამის წესრიგს. აჯანყების ტაქტიკა საჭიროებს მცირერიცხოვან მებრძოლთა ყოვლისმომცველ წყვდიათში დამალვას და სიბნელის წყალობით მცირერიცხოვანი რაზმი მრავალრიცხოვნად გეჩვენება. როგორც კი დაბნელდა, საცაკი ფანჯარაში სინათლე გამოჩნდა, მაშინვე ტყვია ეწგერა. სანთელი ქრებოდა და ხანდახან პატრონიც თან მისდევდა. ამიტომ იყო, რომ აღარავინ ჭაჭანებდა, თითქოს ამომწყდარიყო უბანი. შიშის მეტი აღარაფერი დარჩენილიყო და მასთან ერთად გლოვა და გარინდება გამეფებულიყო ყოველ სახლში. ქუჩებშიც ჩაბნელებულიყო ყველაფერი, სახლების მწკრივად დატანებული ფანჯრები, სართულები, სახურავები და საკვამლე მილები. ზემოდან მაყურებელ თვალს ამ წყვდიათში იქნება ალაგ-ალაგ შეენიშნა ძნელად გასარჩევი და კლაკნილდაღრეცილი უცნაური ხაზები, გასაოცარი შენობები, თითქოს ბნელს სინათლე შეჰპარვია და ფრთხილად მიდიმოდის ამ ნანგრევების მსგავს შენობაშიო.
ეს იყო ბარიკადები. დანარჩენი ტბა იყო სიბნელისა, პირქუში, მძიმე, მომაკვდინებელი, რომლის ზემოდან ამართულიყო უძრავად და მწუხარეთ სენ-ჟაკის კოშკი, სენ-მერის ეკლესია და 2-3 კიდევ სხვა იმდიდებულ შენობათაგანი, რომლებიც ადამიანის თვალს ბუმბერაზებად ეჩვენება და ღამე კი მოჩვენებად გარდაქმნის. იმ მიყრუებული სიმშვიდის დამრღვევი უბნის გარშემო უბნებში, სადაც პარიზული მიმოსვლა ჯერაც არ შეწყვეტილიყო და აქ-იქ კიდევ ძუნწად იყო განათებული, ზეციდან მაყურებელი დაინახავდა იარაღის ლითონისებურ ბზინვარებას, გაიგონებდა ხმლისა და ხიშტის სკარონს, ზარბაზნების თვლების ყრუ-გრუხუნს და ჯარის ჩუმ ფუტ-ფუტს, რომელიც უფრო და უფრო ძლიერდებოდა. ეს იყო მრისხანე ქამარი, რომელიც უფრო და უფრო ეჭირებოდა აჯანყებულებს. აჯანყებულების მიერ გამაგრებული უბანი საშინელ მღვიმეს ჰგავდა, მიძინებულს, უძრავს და როგორც ვთქვით, რომელი ქუჩიდანაც კი შევიდოდა კაცი, სიბნელის მეც ვერაფერს ნახავდა. ეს სიბნელეც საშინელი იყო, სავსე მახეებით, მოულოდნელი საშიში შეხვედრებით. საშინელი იყო იქ შესვლა და უფრო საშინელი დაყოვნება. შემსვლელები შიშით კანკალებდნენ მათ წინაშე, ვინც მათ ელოდნენ და მომლოდინენი კი მომსვლელთა წინაშე. ამ ქუჩებში ყველგან ჩასაფრებულიყვნენ და მიმალულიყვნენ სულგანაბული მებრძოლნი. სხვა სინათლის იმედი აღარ იყო, გარდა თოფის როლის სინათლისა და სხვა შეხვედრისა, თუ არა წამის უსწრაფეს სიკვდილთან. საად? როგორ? როდის? ეს არავინ იცოდა, მაგრამ ეს გარდაუვალი იყო და აუცილებელი. ამ საბრძოლველად ამორჩეულ უბანში, სიბნელეში, იარაღით უნდა შეხვედროდნენ ერთმანეთს მთავრობა და აჯანყებულები, ეროვნული გვარდია და ხალხი, ბურჟუა და მუშა. ამის აუცილებლობა ცხადი გამხდარიყო როგორც ერთი, ისე მეორე მხარისათვის. ამ ბრძოლიდან ან გამარჯვებული უნდა გამოსულიყვნენ, ან იქვე დახოცილიყვნენ, ეს იყო ერთადერთი შესაძლებელი გამოსავალი. მდგომარეობა ისეთი უკიდურესი გამხდარიყო, წვდიადი ისე ძლიერი, რომ მხტალთაც კი გაიმაგრეს გული, მამაცნი კი იარაღს ისხამდნენ. ორივე მხარეს ერთი და იგივე გაშმაგება, გამძვინვარება და გამბედაობა გაბატონებულიყო. ერთი მხარისთვის სიკვდილს ნიშნავდა წინ წაწევა და კაცი არ იყო, უკან დახევა ფიქრად მოსვლოდა. მეორე მხარისთვის აქ დარჩენა სიკვდილს ნიშნავდა და კაცი არ იყო, გაქცევანდომებოდა. აუცილებელი იყო, ხვალდილით ყველაფერი ერთად დასრულებულიყო, აქეთ იქნებოდა გამარჯვება თუ იქით, რევოლუციად გადაიქცეოდა ეს, ამბოხებად თუ უბრალოდ ჩხუბად. მთავრობაც ისევე უყურებდა ამ საქმეს, როგორც პარტიები. ამას კარგად გრძნობდა სულ პატარა ბურჟუაც კი. ამიტომ იყო, რომ ამ უბნის განუსაზღვრელ სიბნელეს მტანჯველი ფიქრი ერეოდა. აქ უნდა გადაწყვეტილიყო გამეფება ავის თუ კარგის. ამიტომ იყო, რომ ამ წვდიადში ერთიორად მძლავრობდა შეშფოთება, რომელსაც კატასტროფა უნდა მოჰყოლოდა. მხოლოდ სენ-მარეს საგანგაშო ზარის ხმა ისმოდა, როგორც მომაკვდავის ხროტინი და მრისხანე, როგორც შეჩვენება. შემზარავი და სისხლის გამყინავი, იგი სასოწარკვეთილებითა და მღელვარებით ახსავსეგოდებასავით გაისმოდა ამ სიბნელეში. როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ბუნებაც კი ისე იყო მოღუშული, თითქოს შესთანხმებოდა ადამიანს და ხელს უწყობდა მის საქმეს. არაფერი არ ღვევდა ამ შეთანხმების საზარელ ჰარმონიას. ვარსკვლავიც არსად ჩანდა. ჰორიზონტს შავი ღრუბელი მოჰფენოდა თავისი დაურემილი ნაკეცებით. ზემოდან შავიცა დასცქეროდა ამ მკვდარ ქუჩებს, თითქოს უზარმაზარი სუდარა გადაჰყარებოდა ამ უზარმაზარ სასაფლაოს. და სწორედ იმ დროს, როდესაც სავსებით პოლიტიკური ბრძოლა მზადდებოდა სწორედ ამ ადგილას, რომელსაც მრავალი რევოლუციური მოვლენა ენახა, იმ დროს, როდესაც ახალგაზრდობა, საიდუმლო საზოგადოებანი, სასწავლებლები, პრინციპის სახელით და ბურჟუაზია ჯიბის სარგებლობის სახელით საბრძოლველად უახლოვდებოდნენ ერთმანეთს, რომ შესჯიდებოდნენ და საბოლოოდ მოესპოთ თავისი მოწინააღმდეგე, იმ დროს, როდესაც ორივეს ეჩქარებოდა და მოუთმენლად ცდილობდა უკანასკნელი, გადამწყვეტი საათის მოახლოებას. ამ საბედისწერო უბნის გარეთ შორს ძველი. პარიზის უძირო სიღრმეებში, რომელიც დღეს ნელ-ნელა იკარგება ბედნიერი და მდიდარი პარიზის ბრწყინვალებაში, ხალხის ყრუდრტვინვა ისმოდა. შემზარავია ეს ხმა და წმინდაც, ხეპრეს ბრდღვინვაც არის და ღვთის სიტყვაც, რომელიც შიშის ზარს სცემს სუსტს და აფრთხილებს ბრძენს, რომელიც ერთსა და იმავე დროს ქვემოდანაც მოდის, როგორც ლომის ღრიალი, და ზემოდანაც, როგორც ხმა ჭექა ქოხილისა. თავი მესამე. უკიდურეს წერტილზე. მარიუსმა ბაზარს მიაღწია. დამშვიდებული იყო იქაურობა, უფრო შავად ჩამობნელებული და უძრავი, ვიდრე ქუჩები.
იტყოდით, გამყინავი სამარის სიმშვიდე ამოსულა მიწიდან და ცისქვეშეც მოჰფენიაო. მაგრამ ამ ბნელეთში სახურავების შავ ჩრდილში იმ მაღალი სახლებისა, რომლებიც სენტ-ესტაშის ეკლესიის მხრიდან შანვრერის ქუჩას ხოვბავდნენ, რაღაც სიციтлე მოჩანდა. ეს იყო ანარეკლი იმ ჩირაღდნისა, რომელიც კორინთის ბარიკადებზე ენთო. მარიუსიც ამ სინათლეს მიჰყვა და ჯერ მიშელ ოპუარეს ბაზართან მივიდა. აქედან მოჩანდა ჩაბნელებული პრეშერის ქუჩა. ახლა იქით გასწია. ჯარი მეორე მხარეს იდგა და ვერ შენიშნა. გრძნობდა, რომ სულ ახლოს იყო ის, რასაც ასე გულით ნატრობდა და ეძებდა. ხილად მიაბიჯებდა თითის წვერებზე. ასე მიადგა მონდეტურის ქუჩის იმ მოკლე შესახვევს, რომელიც ერთადერთ გზად დატოვა ანჟოლრასმა, რომ ბარიკადებს კავშირი ჰქონოდა გარე სამყაროსთან. ბოლო სახლის კუთხესთან დადგა, მარცხნივ გაიხედა და მონდეტურის ქუჩას დაუწყო დაზვერვა. ამ შესახვევის ბნელი კუთხისა და შანვრერის ქუჩისგან, რომელიც იქაურობას და თვით იმ ადგილსაც კი, სადაც მარიუსი იდგა, დიდ ჩრდილს ჰფენდა, ოდნავ მოშორებით რაღაც სინათლეს მოჰკრა თვალი ქუჩაში, გაჭირობით გაარჩია სამი კიტნო, მის უკან კი უფორმო კედელი, რაქით ციალებდა. ადამიანებიც დაინახა, ქვებზე ისხდნენ და თოფები დაედოთ მუხლებზე. ახლოს ხედავდა ამას, სულ ახლოს, 20 მეტრის მანძილზე. ეს ბარიკადების შიდა მხარე იყო. ქუჩის მარჯვენა მხარეს ჩარიგებული სახლები ფარავდა სამი კიტნოს დანარჩენ ნაწილს, დიდ ბარიკადსა და დროშას. რამდენიმე ნაბიჯი უნდა გადაედგა მარიუსს, რომ ამ ხანაგებთან მისულიყო. კედელთან ჩამოჯდა საწყალი ბიჭი, გულხელი დაიკრიფა და თავის მამაზე დაიწყო ფიქრი. თვალწინ ედგა მამა, გმირი პოლკოვნიკი პონმერსი, ამაკი მხედარი, რესპუბლიკის დროს საფრანგეთის საზღვრების დამცველი და იმპერიის დროს აზიის საზღვრამდე მისული. ენახა გენუა, ალექსანდრია, მილანი, ტურინი, მადრიდი, ვენა, დრეზდენი, ბერლინი, მოსკოვი და ევროპის ყველა ბრძოლის ველი, სადაც იბრძოდა საფრანგეთის ძლევამოსილი ლაშქარი და სადაც დაეღვარა ის სისხლი, რომელიც დღეს მარიუსს ედგა ძარღვებში. მოაგონდა, როგორ უდროო ჭაღარით შემოსა მამა ომიანობამ და ომის მკაცრმა დისციპლინამ. მთელი ცხოვრება მოუსვენად გაატარა, ქამარ შეუხსნელმა, ეპოლეტებიან ტანისამოსში, დენთის კვამლით გამჭვარტულ ქუდში, ჩაჩქანში, რომელიც შუბლს ტკენდა, ბრძოლის ველზე, გარავში, საავადმყოფოებში და 20 წლის განმავლობაში დაუღალავად. თავგანწირვით ბრძოლის შემდგომ შინდა ჩეხილის სახით დაბრუნდა, მაგრამ სულ უცინოდა სახე გულკეთილს, თავმდაბალს, შვიდს, სათაყვანოს, ბავშვივით წმინდას, საფრანგეთის თავდადებულ შვილს. დღეს კიდევ ჩემი ჯერია, ამბობდა მარიუსი, დაჰკრა ჩემი ბედისწერის საათმა და მამა ჩემის შემდეგ ახლა მე უნდა ვიყავი ომში მამაცი, უშიშარი, გამბედავი. უნდა ვეგებებოდე ტყვიას, გულს ვუშვერდე ხიშტს, სისხლს ვანთხევდე, მტერს ვეძებდე სიკვდილს. ახლა მე უნდა გავიდე ბრძოლის ველზე და ეს ბრძოლის ველი ქუჩაა. ის ომი, რომელშიც მე ვაპირებ ჩარევას, სამოქალაქო ომია, უფსკრულად ეჩვენებოდა სამოქალაქო ომი, უფსკრულის პირს იდგა და შიგუნდა ჩავარდნილიყო. თოლა მოერია. მამის ხმალი მოაგონდა, რომელიც ბაბუამისმა ჩალის ფასად მიჰყიდა ვიღაც მეძველმანეს. მოაგონდა, როგორ ნანობდა მის დაკარგვას. კიდევ კარგი, ხელთ არ შერჩა ის მტრის შემმუსვრელი უმანკო ხმალი. კიდევ კარგი, წაუვიდა ხელიდან და ვინ იცის, სად გდია ახლა შეურაცხყოფილი. თუ ასე გაუსხლდა ხელიდან, ცხადია, შეგნებული ყოფილა, პატიოსანი და მომავლის წინასწარ შემცნობი. ალბათ განჭვრიტა ამბოხება, ქუჩებში ბრძოლა უბნებში, თოფის სროლა სარდაფების სარკმლებიდან, მიპარვა და ხიშტის ზურგში ჩაცემა. გაუსხლდა ხელიდან, რომ მარენგოდან და ფრიდლანდიდან დაბრუნებული, არ გასულიყო საბრძოლველად შანვრერის ქუჩაზე. მამის ხელში ნამყოფი აღარ იკადრებდა ახლა შვილის ხელში გადასვლას. შინ რომ მქონოდა მამა ჩემის ხმალი და გამებედა, ხელში ამეღო, რომ ქუჩის ბრძოლაში, ფრანგების ერთმანეთთან ბრძოლაში ჩავრეულიყავი, მაშინვე ხელს დამიცვალდა და ისე აენთებოდა ცეცხლად, როგორც ხმალი ანგელოზისა. ჩემი ბედი რომ აღარ მქონდა, ფიქრობდა მარიუსი. რა ბედნიერება, რომ გაქრა. რა კარგია. სწორედ მფარველად გამოუჩნდა ბაბუა მამამისის დიდებულ სახელს. სჯობდა, თუნდაც საჯარო ვაჭრობით გაყიდულიყო მამის ხმალი. ვინმე მეძველმანეს ეყიდა, ძველი, გადასადნობი ლითონის გროვაში მოხვედრილიყო, ოღონდ კი დღეს სამშობლოს სისხლის, ძმათა სისხლის ღრაში არა ჩარეულიყო. მარიუსი მწარედ აქვითინდა.
საშინელება იყო, მაგრამ რას იზამდა? კოზეტის გარეშე სიცოცხლე არ შეეძლო. რა კი კოზეტი წავიდა ისიც უნდა მოკვდეს, რა კი მისცა პატიოსანი სიტყვა აღთქმა, თავს მოვიკლავ თუ წახვედიო. ეს იცოდა და მაინც წავიდა. მაშ წინააღმდეგი არ ყოფილა, რომ თავი მოიკლას მისმა მიჯნურმა. განაცხადი არ იყო, რომ კოზეტს აღარ უყვარდა, რომ ხვარებოდა, ასე გადაიკარგებოდა. არ აცნობებდა ერთ სიტყვას, პატარა ბარაც ვერ გამოუგზავნიდა. მისამართი ხომ ჰქონდა? რაღად ანვისთვის უნდა სიცოცხლე. აქამდე მივიდეს კაცი და მერე უკან დაიხიოს. განსაცდელთან მივიდეს და შეშინდეს. ბარიკადებს შეხედოს და გაიპაროს. კანკალი მოერიოს, გაიპაროს და თან გაიძახოდეს, ეს ხომ ნახე. ესეც აკმარა. სამოქალაქო ომში როგორ ჩავერევი. ჩემს ძმებს თოფს როგორ ვესვრიო. უღალატოს ამხანაგებს, მეგობრებს, რომლებიც მის დახმარებას ელიან. უღალატოს სწორედ იმ დროს, როდესაც განსაცდელში არიან. უღალატოს პრინციპისთვის ერთ მუჩა თავგანწირულთ, რომელთაც მთელი ლაშქარი ებრძვის. დაგმოს, რაც წმინდა გააჩნია ყველაფერი. სიყვარული, მეგობრობაც, ამხანაგობაც, პატიოსნებაც, თავისი მრწამსი და სიტყვაც, თავის ლაჩრობას საფუძვლად სამშობლოს სიყვარული დაუდოს. შეუძლებელია. და თუ აქვე დგას მამის აჩრდილი ამ სიბნელეში და ხედავს თავისი შვილის სიმხდარეს, თავისი ხმლის ღვით დაუწყებს ცემას და უბრძანებს. აბა გასწი ლაჩარო. იჯდა თავდახრილი, ერთი მეორის წინააღმდეგი ფიქრებით მოცული. უცბად ხელახლა ასწია თავი, თითქოს გონება ბრწყინვალე აზრმა გაუნათა. სამარის სიახლოვე აზრის ჰორიზონტს აფართოებს. სიკვდილთან სიახლოვე ადამიანს ჭეშმარიტებას შეაგნებინებს. ცხადლივ დაინახა, რომ ის საქმე, რომელშიც აპირებდა მონაწილეობას, საძრახისი და სამარცხვინო კი არა, არამედ დიდებული და სასახელო იყო. სულის რაღაც გაურკვეველი ძალისხმევით მისი გონების თვალს ქუჩის ბრძოლა წარმოუდგა. ხელახლა დაუბრუნდა წეღანდელ ყველა თავსატეხს საკითხს, მაგრამ უკვე დამშვიდებით განიხილა და ერთიც არ დატოვა უპასუხოდ. არა, რისთვის განრისხდებოდა მამა? განა არ მომხდარა ოდესმე, რომ აჯანყება მოვალეობის სიმაღლეზე ასულიყო? და განა სამარცხვინოა პოლკოვნიკ პონმერსის ვაჟისთვის ის ბრძოლა, რომელშიც აპირებს ჩაბმას. ეს არ არის არც მონმირაილი, არც შამპობერი, მართალია, ეს სხვა საქმეა. აქ სამშობლოს წმინდა მიწა-წყალზე კი არ არის გამართული ბრძოლა, არამედ წმინდა იდეისთვის. სამშობლო გლოვობს და ასეც იყოს, სამაგიეროდ კაცობრიობა ტაშს უკრავს ამ აჯანყებას, თუმცა ვინ უწყის, მართლა კი გლოვობს სამშობლო. საფრანგეთი სისხლს ხურის, მაგრამ თავისუფლება იღიმება და ამ თავისუფლების ღიმილის წინ საფრანგეთი ივიწყებს თავის ჭრილობებს. და თუ ამ ყველაფერს უფრო ფართოდ შევხედავთ, რა შეიძლება ითქვას სამოქალაქო ომზე? სამოქალაქო ომი. რას ნიშნავს ის? მე ძმას ომს ვერ ავუტეხ და ვერ შევებრძოლები, უცხოელს კი არ დავინდობო? განა არსებობს კი უცხოელებთან ომი. განა ყოველი ომი, რომელშიც ერთმანეთს ხოცავენ უცხოელები, ძმათაგან ძმათა ხოცვა არ არის და ძმათა სისხლის ხურა. არა, ომი თავისი მიზნითავია, ან კარგი, სასახელო ან სამარცხვინო. არ არსებობს არც უცხოელებთან ომი და არც სამოქალაქო ომი. არის მხოლოდ ომი სამართლიანი და ომი უსამართლო. და ვიდრე დაგვიდგებოდეს ის დიდებული დღე, როდესაც ხალხთა შორის ძმობა დამყარდება. ომი საჭიროა ყოველ შემთხვევაში ის, რომელიც ფეხმარდი მომავლის იერიშია ფეხსან წარსულზე, რომელიც მომავალს აყოვნებს. რა უნდა უსაყვედურონ ასეთ ომს? ომის აძრახისი და სამარცხვინო, ხმალი კი ბოროტი მაშინ არის, როდესაც ილაშქრებს უფლების, პროგრესის, სიმართლის, ცივილიზაციის, ჭეშმარიტების წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში კი ძმათა შორის იქნება ბრძოლა თუ უცხოელთ შორის სულ ერთია ომის სამარცხვინოა და მას ბოროტ მოქმედება ჰქვია. თუ კი ომს სიმართლე ეს წმინდა მიზანია, არ ექნება, რა საბუთით უნდა ამართლებდეს მას ადამიანი. რა უფლებით უნდა უარყოს ვაშინგტონის ხმალმა კამილ დემულენის შუბი. ლეონიდა უცხოელებს ებრძოდა, ტიმო ლეონტი, ირანს და ვინ უფრო დიდებულია. ერთი დამცველია, მეორე განმათავისუფლებელი. განა შეიძლება დაგმო ქვეყანაში შეიარაღებული გამოსვლა, თუ კი არ იკითხავ მიზანს.
მას სამარცხვინო ბოძზე გააკარით ბრუტუსი, მარსელი, არნუ დე ბლანკენჰაიმი, კოლინი. პარტიზანების ომი. ქუჩაში ომი. რატომაც არა? ეს იყო ომი ამბიორიქსისა და არტეველდესი მარნიქსის, პელაიოსი, მაგრამ ამბიორიქსი რომს ებრძოდა, არტეველდეს საფრანგეთს, მარნიქსი ესპანეთს, პელაიო მავრებს. ყველანი უცხოელებს ებრძოდნენ. ხო და თუ მართალი გნებავთ, მონარქია უცხოეთია, ხალხის დაბეჭავება უცხოეთია. ნებითა ღვთისითავ რომ გაიძახიან, ესეც უცხოეთია. დესპოტიზმი ისე არღვევს ზნეობრივ საზღვარს, როგორც მტრის შემოსევა გეოგრაფიულ საზღვარს. დესპოტის განდევნა თუ ინგლისელებისა, ორივე საკუთარი მიწაწყლის დაბრუნებაა. გებადრო, როდესაც მხოლოდ უკმაყოფილების გამოცხადება აღარ არის საკმარისი. ფილოსოფიის შემდეგ მოქმედებაა საჭიროა. ცოცხალი ძალა დაასრულებს იმას, რაც იდეამ შვა. მიჯაჭვული პრომეთე იწყებს და არისტოგიტონი ათავებს. ენციკლოპედია ანათლებს ადამიანს, 10 აგვისტო აღაგზნებს, ესქილეს თრასიბულე მოსდევს. დიდროს დანტონი. ხალხი წინამძღოლს ეძებს. მასაში გარეული ის აპათიას ჩამოირეცხავს. ბრბო უცბად შეერთდება ხოლმე მორჩილებად. უნდა ვარყიოთ ხალხი, ვანჯრიოთ, ვაუვიწოთ, გამოვაფხიზლოთ იმ სიკეთის დახატვით, რომელსაც თავისუფლება უქადის. სხივი მოუფინოთ მის დღევანდელ მონობას და მომავალ თავისუფლებას. თვალები უნდა აუჭრელოთ მომავლის ბრწყინვალებით, რომ ამითაც დავეხმაროთ მის გაუიძებას. მეხივით უნდა მოხვდეს ხალხს თავისი გათავისუფლების სიკეთე, რომ თვალი მოიფშნიტოს და გონება მოიკრიბოს. ამიტომ არის საჭირო განგაში და ომი. უნდა წამოდგნენ მძლავრი მებრძოლნი, გამბედაობის და ვაჟკაცობის მაგალითი უჩვენონ და შეარყიონ ეს დამწუხრებული კაცობრიობა, რომელსაც ზედ დასწოლიან ნებითა ღვთისათას ჭრდილი, დიდება კეისრისა, ძალმომრეობა, ბატონისათვის თავდადება, უპასუხისმგებლო მთავრობა და თვითმპყრობელური დიდებულებანი, მუქთახორა ბატონები, რომელთა ერთადერთი საზრუნავი ხალხის დამორჩილება და მისი ნაშრომით ფუფუნებით ცხოვრება და დროს გატარებაა. მაშ ძირს ტირანი. მაგრამ რა? ვისზე ამბობთ ამას? ლუი ფილიპსაც ტირანად თვლით? არა. არც მას და არც ლუი ციეს. ორივე ისეთი მეფე იყო, რომლებსაც ისტორია კარგ მეფეებს უწოდებს. მაგრამ პრინციპები ნაკუწებად არ დაიჭრება. სიმართლის ლოგიკა სწორხაზოვანია. ჭეშმარიტების თვისება ის არის, რომ დათმობა არა იცის. იგივეა საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც. უნდა მოისპოს ადამიანის ჩაგვრა და დამცირება. ლუი ციეს ნებითა ღვთისათა ჰქონდა საყრდენად, ლუი ფილიპეს კი მარტო ის, რომ ბურბონების შთამომავალი იყო. ორივეს მეტად თუ ნაკლებად ხელთ ჰქონდა ის უფლება, რომელიც ხალხისთვის წაერთმიათ მათ წინაპრებს და ამ საქვეყნოდ გავრცელებული ძალმომრეობის გასანადგურებლად მათთან ბრძოლაა საჭირო. საჭიროა, რადგან საფრანგეთი არის ყოველთვის საქმის დამწყები. საფრანგეთში რომ ჩამოვარდება ტახტიდან ბატონი, მაშინ ყველგან და ყველას ემტვრევა ტახტი. რა იქნება ისეთი სამართლიანი და მაშასადამე რა ომი იქნება ისეთი დიდებული, როგორც საზოგადოებრივი სამართლისგან მტკიცება, თავისუფლების აღდგენა ხალხის ბატონმფარველთათვის, საფრანგეთის კვლავ დამშვენება ხალხის უფლებით, სიმართლისა და მართლმსაჯულების აღდგენა. მოსპობა შურისა, მოსპობა იმ დაბრკოლებებისა, რომელსაც მეფეები წინ უხვედრებენ კაცობრიობის საყოველთაო თანხმობას, განვითარება კაცობრიობისა იმდენად, რომ მან შეიგნოს და დაიცვას თავისი უფლებანი. ამისთვის ბრძოლა ქმნის მშვიდობას. ერთი უზარმაზარი ციხე დგას ჯერაც სხვადასხვა პირთა და დაწესებულებათა უპირატესობის, მოტყუების, მექრთამეობის, დობის ავად გამოყენების, შურისა და შურისძიების, ძალმომრეობისა და ცრუმორწმუნეობის ციხე. მაგრად დგას ეს ციხე თავისი ბოროტებით სავსე კოშკებით. მიწასთან უნდა გავასწოროთ ეს ციხე სიმაგრე. დავანგრიოთ, რაც უნდა მძლავრი იყოს და უზარმაზარი. აუსტერლიცის გამარჯვება დიადი რამ იყო და ბასტილიის ციხის აღება უდიადესი. არავინ იქნება ქვეყნად, რომ თავისი გამოცდილებით არ იცოდეს სულის თვისება. სულს აქვს და სწორედ ამით არის საკვირველი და ყოველგან არსის სულს აქვს უცნაური ნიჭი თითქმის გულწივად განსაჯოს მდგომარეობა, განსაცდელის უკიდურესობამდეც რომ იყოს მისული. ხშირად სასოწარკვეთილი ვნება და უსაზღვრო მწუხარება თავისი სულთმოგრძავი გლოვის მონოლოგებშიც კი განსჯის საკითხს და კამათობს დებულებებზე.
ლოგიკა ერევა აგონიაში და სილოგიზმის საფიტრიალებს, მაგრამ არ წყდება ამ საშინელებაში. სწორედ ამ მდგომარეობაში იყო მარიუსი. ასე ჩაფიქრებული, სევდით მოცული, მაგრამ უკვე გადაწყვეტილი დებულებით მიმავალი, მაინც თრთოდა, როცა თავისი განზრახვა მოაგონდებოდა. შეჰყურებდა ბარიკადების შიდა მხარეს. ჩუმად ლაპარაკობდნენ აჯანყებულები. არც კი ირხეოდნენ. თითქმის დუმილი იდგა ბარიკადებზე, ნიშანი ლოდინის უკანასკნელი საფეხურისა. ბარიკადის ზემოთ მეოთხე სართულის სარკმლიდან ერთი მაყურებელი თუ მოწმედ ასცქეროდა იქაურობას, იტყოდით, მეტად ყურადღებითო. ეს იყო კაბუკის მიერ მოკლული მეკარის თავი, რომელსაც მარიუსი ქვემოდან ხედავდა. ქვებში ჩარჩობილი ჩირვდნის მოლიცლიცე შუქზე ოდნავ ჩანდა ეს მკვდარი თავი. უცნაური სანახავი იყო მკრთალ სინათლეზე ეს გაყვითლებული სახე, უძრავი, განცვიფრებული, თმააბურძგნილი, თვალები დაჭყეტილი, გაშტერებული, რომელსაც პირი დაეღოდა და ასცქეროდა ბარიკადებს თითქოს ცნობის მოყვარეობის დასაკმაყოფილებლად, იტყოდით, ვინც მოკვდა, ის უთვალთვალებს სასიკვდილოდ გამზადებულებსო. სარკმლიდან სისხლის გრძელი ხაზი ეშვებოდა მეორე სართულამდე და იქვე წყდებოდა. წიგნი მე-14. სასოწარკვეთილების სიდიადე. თავი პირველი. დროშა. პირველი აქტი. ჯერ არავინ ჩანდა. სენიმერი მათი საათი დაჰკრა. ანჟოლრასი და კომბეფერი დიდი ბარიკადის გასასვლელთან ისხდნენ, თოფები ხელში ეჭირათ, ხმას არ იღებდნენ. ხურს უგდებდნენ, ცდილობდნენ, ყური მოეკრათ, თუნდაც სულშორეული ფეხის ხმისათვის. ამ ჩმუმარე დუმილში უცბად გაისმა ვიღაცის მკაფიო, ნორჩი რაკრაკა სიმღერის ხმა, რომელიც თითქოს სენდენის ქუჩიდან მოდიოდა. ეს იყო ხალხური სიმღერის, ხვარის შუქზე მოტივზე დამღერებული ლექსი, რომელიც მამლის კივილივით ბოლოვდებოდა. დიუგო ძმაო, გძინავს. ჩემს თვალში ცრემლი ბრწყინავს თვალებში, განა არა ჩანს. გამომიგზავნე ჟანდარმი სულის დარაჯად. ლურჯი ფარაჯა ქუდი გვერდზე სულ. დაიწივლეს ტყვიებმა. კიღლიყო. სიხარულით ხელი ჩამოართვეს ერთმანეთს. გავროშია, თქვა ანჟოლრასმა. გვაფრთხილებს, თქვა კომბეფერმა. ვიღაც მორბოდა ბარიკადებისკენ, კვირცხლად საუკეთესო ჯამბაზის ოსტატობით გადმოძვრა ომნიბუსზე და დაღლილი, ოფლში გაწურული მივარდა ანჟოლრასს. სად არის ჩემი თოფი? მოდიან. თითქოს ელექტროდენმა დაუარა ბარიკადებს. ყველანი იარაღს ეცნენ. აი თუ გინდა ჩემი თოფი. უთხრა გავროშს ანჟოლრასმა. დიდი თოფი მინდა, დიდი. უპასუხა გავროშმა და ჟავერის თოფი აიღო. თითქმის მაშინვე მოვიდნენ გუშაგებიც, უკან მოხვდნენ გავროშს. ერთი ქუჩის ბოლოში მდგარიყო და მეორე კი პატარა ბუანდერის ქუჩაზე. პეშერის ქუჩის გუშაგი პოსტზე დარჩენილიყო, ასე რომ ცხადია, ხიდისა და ბაზრის მხრიდან საშიში არაფერი იყო. შანვრერის ქუჩა ოდნავ იყო განათებული და ისიც იქვე, ბარიკადის წინა მხარეს, სადამდეც კი მისწვდებოდა დროშასთან ამართული ჩირაღდანი. თავ-თავიანთ ადგილას იდგნენ ყველანი. 43 კაცი, მათ შორის ანჟოლრასი, კომბეფერი, კურფეირაკი, ბოსუე, ჟოლი, ბაურელი და გავროში და ჩოქილები იდგნენ დიდ ბარიკადზე. ასე რომ შეეძლოთ დაენახათ, რა ხდებოდა მის მეორე მხარეს. თოფები მზად ჰქონდათ მიმართული მომავალი მტრისკენ. ხმას არ იღებდნენ, სმენად იყვნენ გადაქცეულნი. 6 კაცი კიდევ ფეის ჰყავდა კორინთის მეორე და მესამე სართულზე, ფანჯრებთან იდგნენ გატენილი თოფებით. ცოტა ხანი გავიდა კიდევ. მერე სენლეს მხრიდან მომავალი ჯარის ზომიერი, ბლანკი ფეხის ხმა მოისმა. ჯერ ოდნავ ისმოდა, მერე უფრო და უფრო მოახლოვდა და მკაფიო გახდა. მიდიოდა მძიმედ, მაგრამ შეუჩერებლად, შეუწყვეტლად, მშვიდად და საშინელი ძალით. აღარაფერი ისმოდა ამ მოახლოების მეტი. ეს იყო დუმილთან შეერთებული კომანდორის ქანდაკების ფეხის ხმა. მაგრამ ამჯერად ერთის კი არა, მთელი ლეგიონისა. უახლოვდებოდა ჯარი, უახლოვდებოდა და შეჩერდა. ისე ახლოს იყო, ეგონათ ჯარის სუნთქვა გვესმისო, ასე ეჩვენებოდათ ბარიკადელებს.
გარკვევით ჯერ არაფერი მოჩანდა, ოღონდ ქუჩის ბოლოში, სიბნელეში, გზინავდა უამრავი ლითონის წვეტი, ნემსივით წვრილი და ძლივ შესამჩნევი, რომლებიც ისე ირხეოდნენ, როგორც ენითა უწერელი ფოსფორული ქსელი ადამიანს, რომ უციალებს და ხუჩულ თვალებში ძილღვიძილში. ეს იყო ხიშტებისა და თოფების ლულები, რომელთაც ოდნავ სცემდა ბარიკადის ჩირაღდნის შუქი. ცოტა ხანმა კიდევ განვლო ასე მშვიდობიანად, თითქოს რაღაცას ელოდა ორივე მხარე და უცბად ხმა გამოვარდა იმ ჩრდილის სიღრმიდან, მით უფრო ალბედითი, რომ ადამიანი არსად ჩანდა და ისე მოისმა, თითქოს თვითწყვეტიად წამოედგას ენა. ვინ მოდის? და ამ კითხვასთან ერთად სასროლად მომართული თოფების ჩხარუნი. კითხვაზე პასუხი ანჟოლრასმა გასცა, ხმამაღალი და ამაკი. საფრანგეთის რევოლუცია. ეს როლეთ. გაისმა ბრძანება. ელვამ გაანათა მთელი ქუჩა, თითქოს უცბად გაიღო მოგუგუნე ბრძმედის კარი და მკისვე დაიხურა. მე ხივით ეცა ბარიკადს. წითელი დროშა ძირს ჩამოვარდა. იმდენად ძლიერი იყო ეს სროლა და იმდენად მკვრივი, რომ ომნიბუსის ხელნის თავიც კი წააქცია. სახლების კედლებს რომ ტყვია ხვდებოდა, ისიც კი ბარიკადში ცვიოდა და რამდენიმე კაცი დაჭრა. გამყინავი იყო ამ პირველი სროლის შთაბეჭდილება. გაშმაგებული უნდა ყოფილიყო ჯარი, რომ ასეთი მედგარი სროლით დაეწყო იერიში და ცხადია, შემდეგ უფრო გაძლიერდებოდა. ეჭვი არ იყო, მთელი რაზმი გამოეგზავნათ ორი ბარიკადის ასაღებად. ამ ხანაგებო, შეჰყვირა კურფეირაკმა, თოფის წამალს გაუფრთხილდეთ, მოვიცადოთ, ცოტა წინ წამოიწიონ, რომ პასუხი გავცეთ. და უპირველეს ყოვლისა, თქვა ანჟოლრასმა, აღმართოთ ჩვენი დროშა და ხელში აიღო დროშა, რომელიც მის გვერდით დავარდნილიყო. გარედან თოფის ზუმბის ჩხაკუნი ისმოდა, თოფსა ტენიდა ჯარი. აბა, ვინ არის ყოჩაღი ბიჭი? შესწახა ანჟოლრასმა, ვინ აფრიალებს ჩვენს დროშას. ხმა არავინ ამოიღო. ბარიკადის მაღლობზე ასვლა, რაც მთელ რაზმს ჰქონდა მიზნად და ბრძანებას ხაელოდა, რომ კიდევ ესროლა, უეჭველი სიკვდილი იყო. ძალიან კარგი ვაჟკაციც კი ყოფმანობს ხოლმე, თავგანწირვაზე რომ მიდგება საქმე. თვითონ ანჟოლრასიც აკანკალდა ერთ წამს. მაშ არავინ არის. თავი მეორე. დროშა. მეორე აქტი. რაკი კორინთში მივიდნენ და დაიწყეს ბარიკადის აშენება, ყურადღება აღარავის მიუქცევია მაბეფისთვის, თუმცა სულ იქ ტრიალებდა. სამი კითნოს პირველი სართულის დარბაზში შევიდა და დახლთან დაჯდა. იჯდა და ფიქრში გართულს აღარაფერი ესმოდა. ისე იყო გაშტერებული, თითქოს აღარც თვალთ უჭრი და აღარც ყურთ. ორჯერ სამჯერ მიუახლოვდნენ კურფეირაკი და სხვა ამხანაგები უთხრეს, რა საშიშ ადგილას იყო და რა მოელოდა აქ მყოფთ, სთხოვდნენ, შინ წასულიყო, მაგრამ ისე იყო ფიქრით გატაცებული, აღარაფერი ესმოდა. თავს რომ დაანებებდნენ, ტუჩებსაც მაცუნებდა, თითქოს თავის თავს ელაპარაკებავ, მაგრამ როგორც ხმას გასცემდა ვინმე, პირს მოკუმავდა და თვალებით ჩაუქრებოდა. რომ დაჯდა მერე აღარც განძრეულა, ხელები მუხლებზე დაეყრდნო და წინ წაეწია დახრილი თავი, თითქოს უფსკრულს ჩასცქერისო. მკვდარივით იჯდა, არც შეუცვლია ეს მდგომარეობა. ცხადი იყო, შორს ქროდა მისი ფიქრი. როდესაც ყველა თავ-თავის ადგილას იდგა იარაღით, ქვედა სართულის დაბალ დარბაზში აღარავინ დარჩენილა, გარდა ბოძზე მიკრული ჟავერისა, მისი დარაჯის, ერთი ბიჭი სახმლით ხელში და მოხუცი მაბეფისა. იერიშის დაწყების ნიშნად სროლა რომ გაისმა, ისიც შეხდა, თითქოს გამოივიძა, უცბად წამოდგა, გაიარა დარბაზი და იმ წამს, როდესაც ანჟოლრასმა გაიმეორა თავისი კითხვა, მაშ არავინ არისო, სამი კითნოს კარიდან გამოჩნდა მაბეფი. ამ მოხუცის დანახვამ აღელვა აჯანყებულები. გაისმა ყვირილი. ეს ის არის, ვინც მეფის დასჯას ხმა მისცა. კონვენტის წევრი. ხალხის წარმომადგენელი. ადვილი შესაძლებელია, მოხუცს არაფერი ესმოდა. ის პირდაპირ ანჟოლრასთან მივიდა, ხელიდან გამოჰგლიჯა დროშა ჭაბუკს, რომელმაც შიშით უკან დაიხია და ბარიკადის ქვაყრილისკენ წავიდა. ახლო ვერავინ მიეკარა, ვერც შეაყენეს, ვერც უშველეს. თავის ცანცარით მიიწევდა წინ 80 წლის მოხუცი, ნელ-ნელა ადიოდა ქვაყრილზე. იმდენად გულსაკლავი იყო ეს სურათი და იმდენად დიდებული, რომ უცბად შესწახეს ბარიკადელებმა, უდი მოიხადეთო.
ქვაყრილს კიბესავით ჰქონდა დატანებული მერყევი საფეხურები და ძლივს იმაგრებდა ფეხს მოხუცი, თოვლივით თეთრი თმა, მიხრწნილის სახე, დიდი, დასერილი, გადაშლილი შუბლი, ღრმად ჩამძვრალი, სხივჩამქრალი თვალები, ღია პირი, მისუსტებული ხელი, რომელშიც დროშა ეჭირა, ისე მოჩანდა სიბნელში და ისე ფართოვდებოდა ჩირაღდნის სისხლისფერ სინათლეში, რომ 93 საჩრდილად ეჩვენა ყველას, მიწის წიაღიდან ამოსული ტერორის დროშით ხელში. ერთი საფეხური გააკლდა, რომ მწვერვალზე შემდგარიყო. როდესაც ეს საშინელი და მთრთოლარე აჩრდილი, ძლივს რომ იმაგრებდა ფეხს ქვებზე, წინა ღემართა 1200 მისკენ დამიზნებულ უხილავ თოფს და პირისპირ დაუდგა სიკვდილს, თითქოს იმაზე უფრო ძლიერი ყოფილიყოს. თელმა ბარიკადმა იმ სიბნელეში რაღაც ზებუნებრივი ბუმბერაზის სახე მიიღო. ისეთი დუმილი იდგა, რომელსაც მხოლოდ სასწაულებრივი რამ გამოიწვევს ხოლმე. ამ დუმილში მოხუცმა დროშა ააფრიალა და შეჰყვირა. რესპუბლიკას გაუმარჯოს. რესპუბლიკას გაუმარჯოს. ძმობა, თანასწორობა და სიკვდილი. ჩურჩული მოესმათ ბარიკადში მყოფთნ. ჩუმი და სწრაფი, როგორც ხშირად მღვდელმა იცის, ლოცვის გათავება რომ ეჩქარება. ალბათ პოლიციის კომისარი იყო და რაღაც ისასრულებას მოითხოვდა ჯარისაგან. ცოტა ხანიც და იგივე მკუხარე ხმა გაისმა, რომელმაც წეღან ვინ არის მანდო იკითხა. წადით აქედან. ფერმიხტილი იდგა ბატონი მაბეფი, თვალებში თავგანწირული ალი უბწყინავდა. ისევ მაღლა ასწია დროშა და დაიღვირა. რესპუბლიკას გაუმარჯოს. ესროლეთ. გაისმა იგივე ხმა. ზარბაზნის ფინდიხივით ეცა ბარიკადს ეს მეორე ბათქი. მუხლი მოეკეცა მოხუცს. მერე ისევ წელში გაიმართა, ხელიდან გაუვარდა დროშა და უკან გადმოვარდა. პირაღმა დაეცა გულხელდაკრეფილი, თითქოს გაქვავებულიყო. სისხლის ხვარი სდიოდა გულიდან, გაყვითლებული, მწუხარე თვალით შესწკეროდა ზეცას. ზოგჯერ ადამიანს უზენაესი აღტაცება მოერევა ხოლმე და თავის თავსაც კი დაავიწყებს. ამგვარადვე იყვნენ აღტაცებულნი ბარიკადელები და მოწიწებით ახსავსეკრძალვით შემოეხვინენ მკვდარს. ზეკაცები იყვნენ მეფის მკვლელები. ქვა ანჟოლრასმა. კურფეირაკმა პირი მიადო ყურზე და წასჩურჩულა. მარტო შენ გეუბნები, ნუ შევანელებთ ამ აღტაცებას. ამას მეფის მკვლელისა არაფერი სცხია. ვიცნო, ვინც არის მაბეფია. არ ვიცი, დღეს რა მოუვიდა და ერთობ გამოტვინებული ბებერი კი იყო. ჯერ ამის თავს დახედე. თავი გამოტვინებული ჰქონია, გული კი ბრუტუსისა, უპასუხა ანჟოლრასმა და მერე შესწახა მოქალაქენო. ხედავთ, რა მაგალითს გვაძლევს ყმაწვილებს მოხუცი. ჩვენ ვერ ვბედავდით, ის შემოგვიერთდა. ჩვენ უკან ვიხევდით, ის წინ მიიწევდა. აი, რა სასწავლის შიშით ათრთოლებულებს სიბერით ათრთოლებული. წმინდა ეს მოხუცი სამშობლოს წინაშე. დიდი ხნის ცხოვრება ხვდა წილად და ბრწყინვალე სიკვდილი, ახლა მივასვენოთ სადმე მიცვალებული და ისე დაიცვას ყველა ჩვენგანმა ეს მკვდარი მოხუცი, როგორც თავის მშობელ მამას დაიცავდა ცოცხალს. ჩვენთან იყოს ეს თავდადებული და ისე გავმაგრდეთ მისი მაგალითით, რომ დაუმარცხებელი და აუღებელი გავხადოთ ეს ბარიკადი. ჩუმის სამგლოვია, რომ ჩურჩული მოხვა ამ სიტყვას სრული თანხმობის ნიშნად. დაიხარა ანჟოლრასი, ასწია მოკლულის თავი და ემთხვია. მერე ხელები გაუშალა, ნაზად ასწია, თითქოს ეშინია, არაფერი ვატკინო, სერთუკი გახადა და ანახვა ყველას გასისხლიანებული ტყვიების ნახვრეთი და თქვა. ახლა ეს იყოს ჩვენი დროშა. თავი მესამე. კარგს იზამდა გავროში, რომ ანჟოლრასის შაშხანა აეღო. საბრალო მაბებს მიკიტნის ქვრივის ერთი გრძელი შავი შალი გადააფარეს. 6 კაცმა საკაცი მოაწყო თოფებით, ძედ დაასვენეს ცხედარი, ქუდები მოიხადეს და გლოვისნელი ნაბიჯით ქვემო სართულის დარბაზში დაასვენეს დიდ მაგიდაზე. მოკლულისადმი პატივისცემის წმინდა მოვალეობის ასრულებით სავსებით შეპყრობილთ აღარც კი აგონდებოდათ თავიანთი მდგომარეობა და განსაცდელი. შავერის გვერდზე რომ გაატარეს მიცვალებული, ანჟოლრასი მიუბრუნდა ჯაშუშს და უთხრა. შენც მალე მოგიწევს. მხოლოდ გავროში არ მოსცილებია თავის ადგილს და თვალს ადევნებდა ჯარის მოძრაობას. ისე ეჩვენებოდა, თითქოს ჩუმად, მგლის სიფრთხილით მოიწევდნენ ჯარისკაცები ბარიკადისკენ და უცბად დაიღვირა. ფრთხილად იყავით. კურფეირაკი, ანჟოლრასი, ჟან-პრუერი, კომბეფერი, ჟოლი, ბაურელი, ბოსვი ყველანი გაცვიდნენ სამი კიტნოდან.
ცოტა კიდევ და გვიან გაიქნებოდა, ვეღარ დაიცავდნენ ბარიკადს. ხიშტების ტალღა შემოხვეოდა აჯანყებულების სიმაგრეს და ზედ იწევდა. წინა მწკრივში ზორბა ბიჭები იყვნენ და იოლად თელაუდნენ დაბრკოლებას. ზოგი ომნიბუსზე ძვრებოდა, ზოგი ბარიკადის ვიწრო შესასვლელით მოძვრებოდა. წინ მოეგდოთ გამენი აწვებოდნენ და ისიც უკან იხევდა, მაგრამ არ გაურბოდა. გადამწყვეტი წუთი იყო. პირველი ხანა წყალდიდობისა, როდესაც უცბად მოვარდება წყალი, საგუბარს აავსებს და ზედ გადაივლის. ერთი წამიც კიდევ და ჯარის ხელში იქნებოდა ბარიკადი. როგორც თავი ამოყო ერთმა გვარდიელმა ბარიკადზე, მაშინვე თოფი დაახალა ბაურელმა და ძირს დასცა. მეორემ ხიშტი ატაკა ბაურელს და გვერდზე მიუწვინა მოკლულ ამ ხანაკს. ერთს კიდევ კურფეირაკი წაექცია, რომელიც ყვირო და მიშველეთო. ერთი უშველებელი ბუმბერაზივით ახოვანი გავროშისაკენ მიიწევდა წინ გაცვლილი ხიშტით. მანაც თავისი პატარა ხელებით მოიმარჯვა ჟავერის უშველებელი თოფი, შიგ-პირში დაუმიზნა იმაყლაყუდას და დასწია ჩახმახი. არ გავარდა თოფი, ჟავერს თოფი არ გაეტენა. გვარდიელს სიცილი წასკდა და ხიშტით წაიწია გავროშისკენ. ჯერ გამენამდე არ მისულიყო ხიშტის წვერი, რომ თოფი ხელიდან გაუვარდა ბუმბერას. შიგ შუბლში მოხვდა ტყვია და პირაღმა დაეშვა მიწაზე. მეორე ტყვია გულში მოხვდა და ძირს დაეცა ის გვარდიელი, რომელსაც კურფეირაკი წაექცია. მარიუსის დამბაჩისა იყო ორივე ტყვია, იგი ის იყო, შესულიყო ბარიკადზე. თავი მეოთხე. თოფის წამლის კასრი. ისე მოკუნჭული იჯდა მარიუსი მონდეტურის ქუჩის კუთხეში და იქიდან ხედავდა ბრძოლის დასაწყისს. ჯერაც არ იცოდა როგორ მოიქცეოდა და კანკალებდა. მაგრამ დიდხანს ვერ გაუძლო იმ იდუმალ ძლევამოსილ ხმას, რომელიც თითქოს უფსკრულის ძირიდან მოესმოდა. ერთბაშად უკუაგდო ხოხმანი, როდესაც დაინახა, როგორ მოკვდა მოხუცი მაბეფი, ეს სავალალო გამოცანა, ბაურელის დაღუპვა, კურფეირაკის ძახილი, მიშველეთო, მოსაკლავად განწირული გამენი, განსაცდელში მყოფი სხვა ამხანაგები. გაშმაგებული ჩაერია ბრძოლაში ჟავერისეული დამბაჩებით. ერთი სროლით გავროში გადაარჩინა, მეორით კურფეირაკი. სროლის ატეხასა და დაჭრილი ჯარისკაცების ყვირილს თავდამსხმელების გაძლიერებული ერიში მოჰყვა. აქ იყვნენ ქალაქის თვითმმართველობის ჯარისკაცებიც, ქვეითი ჯარიც, გარეუბნელი ეროვნული გვარდიელებიც. ხიშტგაწვდილი მიიწევდა ყველა ბარიკადისკენ. ქვაყრილის სიმაღლის 2/3 დაიჭირეს უკვე. მაგრამ ბარიკადში ჩახტომას ვერ ბედავდნენ, ჩანს, ეშინოდათ, ხაფანგში არ ჩავცვიდეთო. ისე დასცქეროდნენ ჩაბნელებული ბარიკადის შიდა მხარეს, თითქოს იქ ლომების ბუნაგი ეგულებოდათ. ჩირაღდნის სინათლეზე ხიშტებიღა ჩანდა ყველგან, სამხედრო ბეწვიანი ქუდები და გაცოფებული, გაღიზიანებული სახეები. უიარაღოდ დარჩა მარიუსი, დამბაჩები გადაყარა, მაგრამ დაბალ დარბაზში, კართან დენთით სავსე პატარა კასრი დაინახა. კასრისკენ რომ მიბრუნდა, ამ დროს ერთმა გვარდიელმა თოფი დაუმიზნა. ის იყო, უნდა ესროლა, რომ ვიღაცის ხელი ეცა თოფის ლულას და პირი შეუკრა. ეს იყო ჭაბუკი მუშა, ფერმკრთალი, ხავერდის შარვლიანი. გავარდა თოფი, ხელში გაუარა მუშას და იქნებ გულშიც, რადგან იქვე წაიქცა. მარიუსი გადარჩა. ისეთ სქელკვამში მოხდა ეს ყოველივე, რომ გონებით თუ დაინახავდა, ამას იქ მყოფი და არათვალით. ამ დროს მარიუსი დაბალ დარბაზში აპირებდა შესვლას და ყურადღება არ მიაქცია, თუმცა მისკენ მომიზნებული თოფიც დაინახა, ლულის პირზე მიდებული ხელიც და თოფის გასროლაც. მაგრამ ამგვარ გაჭირვებაში რომ ჩავარდება კაცი, ისე სწრაფად გაურბის თვალწინეს სურათები, რომ შეუძლებელია მათი მიდევნა. შავი ღრუბლით არის მოცული ამ დროს ყველაფერი და ძნელად გასარკვევი. ასე საჩქაროდ მტრის შემოსევას არ მოელოდნენ აჯანყებულები, მაგრამ არც შეშინდნენ. ყველა მძალა მოიკრიბა. ანჟოლრასმა შეჰყვირა. შესტეკით. უმიზნოდ სროლა არავინ გაბედოს. და მართლაც ერთხანს ისე მკვრივად შეჯგუფდნენ, რომ შეიძლებოდა ერთმანეთისთვის დაეხალათ უმიზნოდ გასროლილი თოფი. ახლა კი უმეტესი ნაწილი მეორე სართულის ფანჯრებთან იდგა და მტერს ზემოდან მოჰქცეოდა. უფრო მამაცები კი, მათ შორის ანჟოლრასი, კურფეირაკი, შანპრუერი და კომბეფერი ამაყად იდგნენ ბარიკადის ბოლოში ამართულის სახლის კედელთან, სრულიად დაუფარავად და წინ უდგნენ ჯარისკაცებსა და გვარდიელებს, რომლებსაც უკვე დაეჭირათ ბარიკადის ქვაყრილი. ეს ყველაფერი აუჩქარებლად ხდებოდა.
იმ უცნაური და მუქარით სავსე სიფრთხილით, რომელიც წინ უძღვის ხელჩართულ ბრძოლას. დამიზნებული თოფი ეჭირა ორივე მხარეს და ისე ახლოს იდგნენ ერთმანეთთან, რომ ლაპარაკსაც მოახერხებდნენ, რომ მოენდომებინათ. იმ წერტილს რომ მიაღწიეს, როდესაც ერთი ნაპერწკალი გააკლდა ხმლის ამოღებას, ერთმა დიდეპოლეტიანმა წინ წამოსწია თავისი ხმალი და შესწახა. დაყარეთ იარაღი. ესროლეთ. დაიძახა ანჟოლრასმა. გაისმა ორმხრივი სროლა და კვამლი მოედო არემარეს. წარენმა ხრჩობელმა კვამმა დაფარა იქაურობა, გაისმა კვნესა და გმინვა დაჭრილებისა და მომაკვდავებისა. როდესაც გაიშალა კვამლი, ორივე მხარეს ისევ მაგრად იდგნენ მებრძოლნი, ისევ თავის ადგილას და თოფებს ტენიდნენ. უცბად გაისმა ქუხილივით მგრგვინავი ხმა. უკან დაიხიეთ, თორემ ავაფეთქე ბარიკადს. ყველა იქით მიბრუნდა, საიდანაც ეს ხმა გაისმა. დაბალ დარბაზში შესულიყო მარიუსი, აეცია დენთიანი კასრი, მერე კვამლის ბურუსით ესარგებლა იმ სიბნელეში და ქვაფენილზე იმ ქვის გალიამდე მიმძვრალიყო, სადაც ჩირაღდანი იყო გამაგრებული. ჩირაღდანი ამოიღო და მის ნაცვლად შიგ დენთიანი კასრი ჩადო და კასრის ძირი გატეხა. კასრი საკვირველი მორჩილებით ღდანებდა მის სვეტიან ქვას, რომელიც გატეხილ ძირში ჩაურჭო. ისე სწრაფად მოაგვარა ეს საქმე მარიუსმა, რომ სხვა დროს იქნებ დახრისა და წელში გამართვისთვის უფრო მეტი დრო მოენდომებინა. შეშინებული, განცვიფრებული შესწკეროდნენ ყველანი, მთავრობისა და ქალაქის გვარდიელები, ჯარისკაცები, ოფიცრები, ბარიკადის ბოლოში მიკუნჭულიყვნენ და თვალს ვეღარ აშორებდნენ ქვაყრილზე გამოჩიმულს. ხელში მობრიალე ჩირაღდნით აუბედითი გადაწყვეტილებით ახსავს იამაკ ჭაბუკს, რომელსაც ცეცხლი ეჭირა ხელში და მზად იყო დენთიანი კასრისთვის წაიკიდებინა. იდგა და ყვიროდა. აქედან დაიკარგეთ, თორემ ავაფეთქე ბარიკადს. მარიუსი ამ ბარიკადზე 80 წლის მოხუცის შემდეგ, ძველი რევოლუციის შემდეგ, ახალი რევოლუციის განსახიერებას წარმოადგენდა. ბარიკადს ააფეთქებდა შენს თავსაც. შეუტია ერთმა სერჟანტმა. ვიცი. მიუგო მარიუსმა. და დენთისკენ წაიღო ცეცხლი. მაგრამ აღარავინ ჩანდა ქვაყრილზე. ჯარს მიეტოვებინა თავისი დაჭრილები და მკვდრები არეულად უმწყობროდ მიეშურებოდა ქუჩის ბოლოსაკენ და იქ იკარგებოდა ბნელ ღამეში, გარბოდნენ, რომ შორს ყოფილიყვნენ აფეთქებისაგან. ბარიკადი გადარჩა. თავი მეხუთე. ჟან პრუერის ლექსების დასასრული. ყველანი მარიუსს შემოეხვინენ, ყურფეირაკმა გულში ჩაიკრა. ერთი უყურეთ. რა ბედნიერებაა. ამბობდა კომბეფერი. სწორედ დროზე გამოჩნდი. წამოიძახა ბოსუემ. შენ რომ არა, ახლა მკვდარი ვიქნებოდი, ეუბნებოდა მადლიერი ყურფეირაკი. უთქვენოდ მეც ფეხებს გავფშეკდი, სიტყვა ჩაურთო გავროშმა. ვინ გყავთ მთავარსარდლად? იკითხა მარიუსმა. ახლა შენ. მიუგო ანჟოლრასმა. მთელი დღე ბრძმედიენთო ტვინში მარიუსს და ახლა ქარიშხალი აუვარდა. ეგონა მასში გამომწყდეული ეს ქარიშხალი ბობოქრობდა გარშემო და მარიუსიც თან მიჰქონდა. მარიუსს ეგონა უკვე დიდი მანძილი აშორებდა სიცოცხლეს. ორი თვის ბრწყინვალებითა და ნეტარებით სავსე ბედნიერება საზარელი უფსკრულით გათავდა დაკარგული კოზეტი რესპუბლიკისთვის თავგანწირული მაბეფი, ბარიკადი და თვით კი აჯანყებულთა ბელადი, ყოველივე ეს რაღაც საშინელ კოშმარად ეჩვენებოდა. ახლაც ცდილობდა დარწმუნებულიყო, რომ მოჩვენება კი არა, სინამდვილე იყო მის ირგვლივ, რომ იგი სრულ რეალობაში იმყოფებოდა. ჯერ ძალიან ცოტა ხანი ეცხოვრა მარიუსს და არ იცოდა ერთი უბრალო ჭეშმარიტება, რომ შეუძლებლისთანა საშინელი არაფერია, ყოველთვის მზად უნდა იყო მოულოდნელისთვის. ისე იყო ამ ფიქრებით გატაცებული, რომ ვერც კი იცნო ჟავერი, რომელიც მაგრად იყო მიკრული ბოძზე და თავი არ გაუნძრევია ამ იერიშისა და ბრძოლის განმავლობაში და მის თვალწინ აშლილ რევოლუციის მძვინვარებას წამებულის მორჩილებითა და მსაჯულის მედიდურობით შეჰყურებდა. ჯარი ისე შორს იდგა. შორიდან ისმოდა ქუჩის ბოლოს მისი მოძრაობა და ქოთქოთი, მაგრამ ბარიკადისკენ კი აღარ მოიწევდნენ, იქნებ იმიტომ, რომ ბრძანებას ელოდნენ, ან ახალ ჯარს დასახმარებლად, რომ უფრო მედგრად დასცემოდნენ ამ მიუვალ სიმაგრეს. აჯანყებულებმა გუშაგები დააყენეს, ზოგი კი სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტები, დაჭრილების მოვლასა და ჭრილობების შეხვევას შეუდგა. სამი კიტნოდან სულ გამოალაგეს, რაც მაგიდები იყო.
სამი გადატოვეს სახლში, ორზე ტყვია წამალი და ვაზნები ელაგა, მესამეზე კი მკვდარი მაბეფი ესვენა. ამ მაგიდებით გაამაგრეს ბარიკადი. ქვედა დარბაზში სამი კიტნოს პატრონისა და მისი გოგოების ლეიბები გაშალეს და ზედ დააწვინეს დაჭრილები. რაც შეეხება საყალ ქალებს, რომლებიც კორინთში ცხოვრობდნენ, უშლოს ქვრივსა და მის მსახურებს, ისინი სადღაც მიმალულიყვნენ და მოგვიანებით სარდაფში მოკუნტულები იპოვეს. ერთი გულსაკლავი გარემოება მაინც ჩაერია აჯანყებულთა სიხარულში და გლოვის თალხი მოჰფინა ამ ხანაგების გულს. გადაითვალეს თანამებრძოლები და ერთი აკლდათ, მაგრამ ვინ? ეს ერთი თავგანწირულთაგანი, ყველასთვის საყვარელი მეგობარი ჟან პროვერი იყო. დაჭრილებში ეძებეს, მაგრამ არ იყო. არც მკვდრებში აღმოჩნდა. ცხადია, ყვედ ჩაიგდეს. მათ ჩვენი მეგობარი ჰყავთ, ჩვენ მათი მოხელე. ძალიან გინდა ამ ჯაშუშის მოკლა? კითხა კომბეფერმა ანჟოლრასს. დიახ, ძალიან, უპასუხა ანჟოლრასმა, მაგრამ უფრო ნაკლებად, ვიდრე პროვერის გადარჩენა. მეგობრები დარბაზში ბაასობდნენ იმ ბოძთან, რომელზეც შავერი იყო მიბმული. იცი, რა გითხრა? განაგრძო კომბეფერმა, ამ ჯოხზე მივაბამ ჩემს ცხვირსახოთს და ელჩად მივალ ჯართან ვთხოვ მიიღონ თავიანთი ჯაშუში და ჩვენი დაგვიბრუნონ. ხური მიუგდე, უთხრა ანჟოლრასმა და ხელი დაადო მხარზე. ქუჩის ბოლოს იარაღის წკრიალი ისმოდა. უმნიშვნელო არ უნდა ყოფილიყო ეს მოძრაობა. მედგარი ხმა შემოესმათ. გაუმარჯოს საფრანგეთს. გაუმარჯოს მომავალს. მაშინვე იცნეს ჟან პროვერის ხმა. იელვა ბნელში და თოფიც გავარდა. კვლავ მიჩნდა ყველაფერი. მოკლეს, შეჰყვირა კომბეფერმა. ჟავერს გადახედა ანჟოლრასმა და უთხრა. შენმა მეგობრებმა თვით აგიგეს ანდერძი. თავი მეექვსე. წარე სიცოცხლე, წარე სიკვდილი. ერთი თავისებურება აქვს ამგვარ ომს. საერთოდ ბარიკადის ასაღებად მიმავალი ჯარი პირდაპირ გზით მიდის, არ ჩაუხოს მარცხნივ ან მარჯვნივ, ან იმიტომ რომ ჩასაფრებულების ეშინია, ან იმიტომ რომ ერიდება დაკლაკნილ ქუჩებს. აჯანყებულების მთელი ყურადღება მიქცეული იყო დიდ ბარიკადზე, რომელიც, ცხადი იყო, მიზანში ამოეღო მთავრობის ჯარს და ადრე იქნებოდა თუ გვიან ისევ აქეთ წამოვიდოდა მთელი ძალით. მაგრამ მარიუს პატარა ბარიკადიც მოაგონდა და მის დასათვალიერებლად წავიდა. ცარიელი იყო იქაურობა, ერთი ჭრაქი სანაბარა მიტოვებული, რომელიც ძლივსხა ბჟუტავდა ქვებში. დაათვალიერა იქაურობა და გამოსვლა დააპირა, რომ თავისი სახელი გაიგონა, მისუსტებული ხმით ნათქვამი. ბატონო მარიუს. შეკრთა, რადგან მაშინვე იცნო ეს ხმა, იგივე რომლითაც 2 საათის წინ პლუმეს ქუჩაზე დაელაპარაკა ვიღაცა და უთხრა, ამ ხანაგები გელოდებიანი. მაგრამ ეს ხმა უკვე სუსტკროლად მოისმოდა. მოიხედა, ვერავინ დაინახა. მომესმაო, იფიქრა, იმდენი რამ გამოვიარეთ ამ 2 დღეში, ისე დამექანცა გონება, რომ ნამდვილი და ლანდი ვეღარ გამირჩევია ერთი მეორისგანო. გამოსასვლელისკენ გადმოდგა ერთი ნაბიჯი და ხელახლა მოესმა. ბატონო მარიუს. ახლა კი ეჩვი აღარ იყო, ცხადად გაიგონა თავისი სახელი. მოიხედა. არავინ იყო. თქვენ ფეხთან, ბატონო. დაიხარა. ვიღაც დაინახა სიბნელეში. მიწაზე ეგდო და მისკენ მიცოცავდა. ჭრაქის შუქზე ძლივს გაარჩია მუშა, ხალათი და უბრალო ხავერდის დახეული შარვალი ეცვა, ფეხში შველი იყო, იქვე სისხლის კუბე იდგა. გაყვითლებული, მომაკვდავის სახე შესწკეროდა და ცდილობდა, როგორმე წამოწეულიყო. ვერ მიცანით? ვერა. ეპონინი გახლავართ. მაშინვე ძირს დაიხარა მარიუსი და იცნო კაცის ტანისამოსში ჩაცმული ეპონინი. აქ რას აკეთებთ? მკვდები, წარე და ამოიკვნესა ეპონინმა. არის სიტყვა ან შემთხვევა, რომელიც ფეხზე წამოაყენებს დავრდომილს. შიგ გულში ეცა ეს სიტყვა მარიუსს და შეჰყვირა. ლდაჭრილი ხართ. ახლავე დარბაზში შეგიყვანთ, ჭრილობებს შეგიხვევთ. მძიმედ ხართ დაჭრილი? როგორ აგიყვანოთ, რომ არაფერი გატკინოთ? რა გტკივათ? აჰა, ღმერთო. გიშველით, ჭრილობას შეგიხვევთ. აქ რამ მოგიყვანათ და სცადა, ხელი მოეხვია როგორმე, რომ აეყვანა. ამასობაში მის ხელს შეეხო.
ეტკინა ხელი და სუსტად შეჰკივლა ეპონინმა. ძალიან გატკინეთ. ოდნავ არ მიშავს რა. მაგრამ როგორ? მე ამ ხელის მეც არას შევხები ვარ. გოგომ ხელი ასწია მარიუსის თვალებისკენ, შავად გახვრეტილი ჰქონდა ხელისკული. რა მოგივიდათ? რაზე დაიჭერით ხელი? გახვრეტილია. გახვრეტილი. დიახ, ვითი? ყვით. როგორ? ვერ დაინახეთ, წეღანის თოფი თქვენ რომ დაგიმიზნეს? დიახ, დავინახე და ვიღაცის ხელი, ლულის პირს რომ დააფარა. ჩემი ხელი იყო. მარიუსი აკანკალდა. რა სიგიჟე ჩაგიდენიათ? საბრალო გოგონა. მაგრამ მით უკეთესი. კარგად გადარჩენილ ხართ თუ ამის მეტი არაფერია. მოითმინეთ, ერთი აგიყვანოთ, ლოგინში ჩაგაცვინოთ, ხელს შეგიხვევენ. ამგვარი ჭრილობისაგან რომ კვდებოდეს კაცი, ცოცხალი აღარავინ გადარჩებოდა. ეპონინმა ძლივს წაიბუტბუტა. ხელში გამიარა ტყვიამ, მაგრამ ზურგიდან გავიდა. გვიანღა ამავე იქნება ჩემი დაძვრა. მე მოგახსენებთ, როგორ შეიძლება ჩემი ჭრილობის შეხვევა, თქვენ უფრო კარგად შემიხოთ, ვიდრე კარგი ექიმი. აი აქვე დაბრძანდით ჩემთან ამ ქვაზე. დაჯდა მარიუსი. ეპონინმა მუხლებზე დაადო თავი, თვალი მოარიდა მარიუსს და აღტაცებით წამოიძახა. ოხ, რა კარგია. რა კარგად ვარ. ძლივს. დამშვიდდა გული, აღარაფერი მაწუხებს. ცოტა ხანს გაჩუმებული იყო, მერე მარიუსისკენ მიბრუნდა და უთხრა. მინდა რაღაც გითხრათ, ბატონო მარიუს. გულს მიცხოვლებდა თქვენი სიარული პლუმეს ქუჩაზე, ბაღში რომ შეძვრებოდით ხოლმე. ჩემი სისულელე იყო, რა თქმა უნდა, რადგან მე თვითონ დაგანახვეთ მათი სახლი. და ისიც უნდა მცოდნოდა, რომ თქვენისთანა ახალგაზრდა. სევდით სავსე სულ სხვა ადგაინის წვერზე, მაგრამ თავი შეიკავა და გულსაკლავი ღიმილით უთხრა. მახინჯად გეჩვენებოდით, არა? შემდეგ განაგრძო. იცით, ბატონო მარიუს, წასულია თქვენი საქმე. აქედან თქვენი ბარიკადიდან ცოცხალი ვეღარავინ გავა. იცით, აქ მე მოგიყვანეთ. სიკვდილის კარზე დგახართ, დარწმუნებული ვარ და მაინც როცა დავინახეთ თქვენკენ დამიზნებული თოფი, ხელი დავაფარე ლულას რომ გადამერჩინეთ. უცნაური ყოფილა ქალის გული. ალბათ, იმიტომ რომ გადაწყვეტილი მქონდა, თქვენზე წინ მომკვდარიყავი. ამ ტყვიამ რომ გამიარა აქეთ გამოვცოცდი, ვერავინ დამინახა, თორემ ამწევდნენ და დამაწვენდნენ სადმე. თქვენ გელოდით, სულ იმის ფიქრში ვიყავი, მოხვიდოდით თუ არა. ო! რომ იცოდეთ, ამ ხალათს უგლეჯდი კბილით, ისე ვიტანჯებოდი. აი, ახლა კი კარგად ვარ. გახსოვთ, თქვენს ოთახში რომ შემოვედი და სარკეში ვიყურებოდი. ან კიდევ ბულვარზე რომ დაგიხვდით გოგოებთან ერთად. რა ტკბილად გალობდნენ ჩიტები. დიდი ხანი არ არის მას შემდეგ, 5 ფრანკი ჩამიდეთ ხელში და უარი გტკიცეთ, მე თქვენი ფული არ მინდათ მეთქი. მერე, აიღეთ ეს ფული თუ დაგეკარგათ. მგონია, მდიდარი არ უნდა იყოთ. ფიქრადაც არ მომივიდა, მე თქვა რომ აგეღოთ. მშვენიერი დღე იყო, მზე ანათებდა, გამტბარი იყო ქვეყანა, გახსოვთ, ბატონო მარიუს. ოხ, რა ბედნიერი ვარ. ყველანი დაიხოცებიან. საცოდავი მომაკვდავი შეშლილს გავდა. ხალათი დახეოდა, შიშველი მკერდი უჩანდა. ლაპარაკში გულზე იდებდა ტყვიით გახვრეტილ ხელს, დაწყლულებულ, ტყვიითვე გახვრეტილ გულზე, საიდანაც ხან გამოშვებით თქრიალი ცდიოდა სისხლი, თითქოს ონკანი მოუშვეს კასრს და ღვინო წამოვიდაო. ღრმა თანაგრძნობით უსმენდა მარიუსი ამ მწარე სიცოცხლით დატანჯულ არსებას. ო! შეჰკივლა მწარედ ეპონინმა, აგერ მომიარა. სული მიგუბდება. ხალათი ჩაიდო პირში და კბილით გლეჯა დაუწყო. ამ დროს მამლაკინწას ხმა გაისმა, პატარა გავროშისა და მხიარულად მოედო მთელ ბარიკადს. მაგიდაზე ასულიყო თავისი თოფის გასატენად და ხალხში იმ დროს მეტად გავრცელებულ სიმღერას მღეროდა. ლაფაიეტი ნახა, ჟანდარმი შიშით წახდა. გავიქცეთ. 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 წამოიწია ეპონინმა, ური მიუგდო და ჩურჩული ჰთქვა. ის არის. მერე მარიუსს მიუბრუნდა.
ჩემი ძმა გახლავთ, ნეტავი არ დამინახოს გამიჯავრდება. თქვენი ძმაა? კითხა გაკვირვებით მარიუსმა, რადგან ის მწარე და გულსაკლავი ფიქრები აშლოდა, რომელიც განსვენებული მამის დავალების აუსრულებლობას აღეძრა ეპონინის ნახვით. სად არის თქვენი ძმა? აგერ, პატარა. აი, ის რომ მღერის? დიახ. მარიუსმა წამოდგომა დააპირა. ოჰ, ნუ წახვალთ. დიდხანს ვეღარ გასტანს ჩემი სიცოცხლე. საბრალო თითქმის წამომჯდარი ხო, მაგრამ ხმა მისუსტებული ჰქონდა და სუნთქვა ეკვროდა. დრო გამოშვებით აუვარდებოდა ხოლმე ხრიალი, იწევდა, უნდოდა, რაც შეიძლებოდა მეტად დაახლოებოდა მარიუსის სახეს. და უცნაური გამომეთვალებით უთხრა. ყური დამიგდეთ. რაღა დროს მოტყუებაა. ერთი წერილი მაქვს ჯიბეში, თქვენთან გამოგზავნილი. გუშინდელ საკეთთან ვატარებ და ვერ მოგეცით. მითხრეს, პოსტაში ჩააგდეო. მე ჯიბეში ჩავიდე. არ მინდოდა თქვენამდე მოეღწია. მაგრამ ვაი თუ ჯავრი ჩაიყოლიოთ და იქაც ისე გულცივად მომეპყრათ, სადაც ახლა მივალთ. იქაც ხომ ვნახავთ ერთმანეთს, ჰა? ამოიღეთ თქვენი წერილი. კონვულსიურად სტაცა თავისი გახვრეტილი ხელი მარიუსის ხელს ეტყობოდა, აღარც კი გრძნობდა ტკივილს. თავის ჯიბეში ჩაიყო მარიუსის ხელი და მართლაც ქაღალდი ჰქონდა ჯიბეში. ამოიღეთ. მარიუსმა წერილი ამოიღო. კმაყოფილებით და თანხმობით დაუქნია ეპონინმა თავი. ახლა ჩემს გასამრჯელოდ მოდი დამპირდით რომ და აღარ გაათავა. რას დაგპირდეთ? პირდებით? დიახ, გპირდებით. დამპირდით რომ შუბლზე მაკოცებთ ერთხელ, როცა მოუკვდები, იცოდეთ, ვიგრძნო ბატონი. თავი მარიუსის მუხლზე დაუშვა, თვალი დახუჭა, მკვდარს ჰგავდა. უცბად სწორედ მაშინ, როდესაც სამუდამოდ მიძინებული ეგონა მარიუსს ნელ-ნელა გაახილა თვალი, რომელშიც უკვე მოჩანდა ბნელი სიღრმე სიკვდილისა და ისეთ კბილად უთხრა, თითქოს საიქიოდან წამოსულიყოს ეს სიტკბოება. ეჰ, ბატონო მარიუს. მგონი, ცოტა არ იყოს მიყვარდით კიდეც. სცადა ღიმილით გამოსთხოვებოდა და სული განუტევა. თავი მეშვიდე. გავროშმაც კარგად იცის მანძილის გამოანგარიშება. წმინდა დაასრულა მარიუსმა აღთქმა. ერთი კოცნით შეეხო ეპონინის გაფითრებულ შუბლს, რომელზედაც ჯერაც არ გამშრალიყო ჭირი სოფლი. ოზეთის ღალატად არ ჩაითვლებოდა ეს კოცნა. ასე სევდიანი სიტკბოებით გამოეთხოვა უბედურის სულს. ხელის კანკალით ამოიღო ეპონინის ჯიბიდან წერილი. მაშინვე იგრძნო, რომ რაღაც მოხდა. ძლივს გაიკავებდა თავს, ისე ეჩქარებოდა ამ ახალი უბედურების გაგება. ასეთია კაცის გული. ის იყო, თვალი დახუჭა უბედურმა გოგომ და მარიუსაც წერილის მეტი აღარაფერი ახსოვდა. მიცვალებული ფრთხილად დაუშვა მიწაზე და წავიდა. რაღაცში გულში ჩასწახოდა, რომ უხამსობა იქნებოდა მიცვალებულის წინაშე ამ წერილის წაკითხვა. ქვედა დარბაზში სანთელთან. ერთი ბეწო ბარათი იყო, თალური მოხერხებით ლამაზად დაკეცილი და დაბეჭდილი. მის სამართიც ქალის ხელით იყო დაწერილი. მის სამართი ასეთი იყო. ბატონ მარიუს პონმერსის, ბატონ კურფეირაკთან ვერერის ქუჩა ნომერი 16. გახსნა წერილი და წაიკითხა. ჩემო საყვარელო. სამწუხაროდ მამა ჩემი ახლავე აპირებს წასვლას. ამაღამ ლომარმეს ქუჩაზე ვიქნებით 7 ნომერში 1 კვირის შემდეგ ინგლისს მივდივართ. კოზეთი. 4 ივნისი. იმდენად უბიწო იყო მათი სიყვარული, რომ კოზეთის ხელს მის ნაწერს პირველად ხედავდა მარიუსი. როგორ მოხდა ეს, რამდენიმე სიტყვით შეიძლება ამისი თქმა. ყველაფერი ეპონინის მოხერხებული და გარიგებული იყო. 3 ივნისის საღამოს შემდეგ 2 გადაწყვეტილებით იყო გატაცებული ეპონინი. პირველი გადაერჩინა თავისი მამისა და მისი ამხანაგებისგან გასაქურდავად დანიშნული სახლი პლუმას ქუჩაზე და მეორე გაეშორებინა ერთმანეთს მარიუსი და კოზეთი. თავისი ტანისამოსი მისცა ვიღაც ბიჭს, რომელსაც ძალიან მოსწონდა ქალურად მორთვა, სამაგიეროდ კაცის ტანისამოსი ჩაიცვა. მარსის მოედანზე ფერდობზე რომ იჯდა ჟან ვალჟანი, მან გააფრთხილა, ბინა გამოიცვალეთო.
მაშინვე შინ მივიდა ჟან ვალჟანი და გადაწყვეტილება აცნობა კოზეტს, ამ საღამოსვე მივდივართ, ცოტა ხანს ლომ არმეს ქუჩაზე ვიქნებით და ერთი კვირის შემდეგ ინგლისში გადავალთ, ლუსენიც თან მიგვყავსო. გონზე ვერ მოსულიყო კოზეტი ამ მკაცრი განკარგულების მოსმენის შემდეგ და საჩქაროდ მისწერა მარიუს რამდენიმე სიტყვა, მაგრამ ახლა ამ წერილის პოსტით გაგზავნა იყო საჭირო. მარტო არსად გადიოდა, ლუსენისთვის რომ დაევალებინა, ქალს გააკვირვებდა ეს დავალება და ეჭვი არ არის, მაშინვე პოშლევანს აჩვენებდა. ამ ფიქრში რომ იყო კოზეტი, თავისი ბაღის მესერთან დაინახა მამაკაცის სამოსიანი ეპონინი, რომელიც სულ იქ დაკიალებდა. მაშინვე დაუძახა ამ ხმაწვილ მუშას, 5 ფრანკიანი ვერცხლი მისცა და სთხოვა, ეს წერილი ამ მისამართზე ახლავე ჩააბარე თავის პატრონსო. ეპონინმა ჯიბეში ჩაიდო წერილი. მეორე დღეს, 5 ივნისს ყურფეირაკთან მივიდა მარიუსის სანახავად, ამას კარგად გაიგებს ყველა, ვისაც კი ხვარებია და ეჭვიც უგემია, მივიდა არა ბარათის მისაცემად, არამედ მარტო იმისთვის, რომ მარიუსი ენახა. აქაც კარგა ხანი ელოდა მარიუსსა და ყურფეირაკსაც კი, რომ მისგან გაეგოს, სად იპოვიდა მარიუსს. ყურფეირაკმა რომ უთხრა, ბარიკადებზე მივდივართო, უცბად გონებაში ერთმა აზრმა გაუელვა. სულ ერთია, მეც იმ ბარიკადზე უნდა მოვიკლა თავი და მარიუსსაც თან გავიყოლებო. ყურფეირაკს მიჰყვა და თავისი თვალით ნახა, სად აშენებდნენ ბარიკადს. რადგან მარიუსს ჯერ არ მიეღო კოზეტის წერილი, რომელიც ჯიბეში ედო ეპონინს, ცხადი იყო, საღამოს ჩვეულებრივ, ლუმეს ქუჩაზე მივიდოდა თავისი სათბოს სანახავად. თვითონაც მივიდა იქ იჯდა მარიუსის მოსვლამდე და როგორც იცით უთხრა კიდეც ვითომ მარიუსის ამხანაგებისგან, შანვრერის ბარიკადებზე ვართ და შენც იქ გელითო. დარწმუნებული იყო, მარიუსი მეტად დადარდიანდებოდა, კოზეტს რომ ვერ ნახავდა, სასოწარკვეთილებას მიეცემოდა და სწორედ ამიტომ წავიდოდა ბარიკადისკენ. არც ჩემს დარა და თვითონაც შანვრერის ბარიკადს დაუბრუნდა. უკვე ვნახეთ, როგორ გასწირა თავი. მოკვდა და თან ის ტრაგიკული სიხარული გაიყოლა ეჭვით წამებული ადამიანისა, რომელსაც საიქიოსთან მიჰყავს საყვარელი ადამიანი, რომ მაგ სხვას არავის დარჩეს. მარიუსი კოზეტის წერილს ეამბორა. მაშ უყვარს კოზეტს. სიხარული მოერია ერთ წამს, ვუყვარვარ, რა დროს სიკვდილიაო, მაგრამ ახლა სხვა ფიქრები აეშალა უნებურად, ქალი მიდის, მამას მიჰყავს ინგლისში და ბაბუა ჩემი კიდევ წინააღმდეგია ჩვენი ქორწინებისა. არაფერი შეცვლილა ჩემს ბედისწერაშიო. ისეთ მეოცნებეთ, როგორიც მარიუსი იყო, უაღრესი სასოწარკვეთილება მოერევათ ხოლმე და ძალმიხდილნი გამოდიან ამ მდგომარეობიდან. აუტანელია სიცოცხლით დაღლილობა. მხოლოდ სიკვდილი აღუთქვამთ მოსვენებას. ამიტომაც დაასკვნა, რომ ორი მოვალეობა ჰქონდა შესასრულებელი. ეცნობებინა კოზეტისთვის თავისი სიკვდილის საუკუნოდ გამოსთხოვებოდა წერილით და ეპონინის ძმა და ტენარდიეს შვილი გადაერჩინა როგორმე იმ განსაცდელისაგან, რომელსაც ბარიკადი უქადდა. საფულე თან ჰქონდა. ის, რომელშიც კოზეტის სიყვარულით ყნა კარნახევი და კოზეტისადმი მიძღვნილი ფიქრებით სავსერვეული ედო. ამოხია ერთი ფურცელი და ფანქრით დაწერა რამდენიმე სტრიქონი. შეუძლებელია ჩვენი ქორწინება. ბაბუა ჩემს ვთხოვე, ნებართვა მოეცა, უარი მითხრა. მე არაფერი მაბადია, არც შენ. შენკენ გამოვიქეცი, მაგრამ ვეღარ გნახე. სიტყვა მოგეცი და კიდეც ვასრულე ბატონი. კვდები. მიყვარ ხარ. ამ წერილის კითხვის დროს შენთან იქნება ჩემი სული და გაგიღიმებს. არაფერი ჰქონდა, რომ დაებეჭდა ეს წერილი. რა სიზამდა? ოთხად დაკეცა და მისამართი დააწერა. ქალბატონ კოზეტ პოშლევანს, ბატონი. პოშლევანთან ლომ არმეს ქუჩა ნომერი 7. დაკეცა წერილი და ცოტა ხანს ჩაფიქრებული იჯდა. მერე საფულიდან რვეული ამოიღო და პირველივე ფურცელზე დაწერა 4 სტრიქონი. მე მარიუს პონმერსი ვარ. ბაბუა ჩემთან, ბატონ ჟილნორმანთან მიმიტანეთ მკვდარი, ფილდე კალვერის ქუჩა ნომერი 6, მარესუბანში. საფულე ისევ სერთუკის ჯიბეში ჩაიდო და მერე გავროშს უხმო. მარიუსის ხმაზე სიხარულით მოირბინა ბიჭმა, აღტაცებულმა, რომ თვითონაც რამეში გამოსდგომოდა თავის მხსნელს. ერთი რამ მინდა და გავალო. თუნდ ბევრიც იყოს, უპასუხა გავროშმა, ღმერთო კეთილო, თქვენ რომ არა, ჩემი საქმე წასული იყო. ამ წერილს ხედავ? დიახ. დაიჭი.
ბარიკადიდან გადიახლავე, არ მოეწონა ბარიკადიდან გასვლა გავროშს და ყურის ფხანა დაიწყო და ხვალდილით მიართმევ, ვისი მისამართიც ზედა აწერია, ქალბატონ კოზეტს, ბატონ ფოშლევანთან, ლომარმეს ქუჩა ნომერი 7. ძალიან კარგი, მაგრამ ვაი თუ ამასობაში ბარიკადი აიღონ და მე კი აქ არ ვიქნები, უთხრა პატარა გმირმა. როგორც ეთყობა, ბარიკადის ასაღებად ჯარი ხვალდილამდე არ დაიძვრება. ადრიანადაც რომ შემოგვიტიონ, შუადღის შემდეგ 4 საათზე ადრე ვერ აიღებენ. ჯარს თავი დაენებებინა აჯანყებულთათვის, ჯერ არ უტევდა და ეთყობოდა, არც აპირებდა იერიშის განახლებას. ეს იყო ღამის შესვენება, რომელსაც თითქმის ყოველთვის 1-2 გამწვავებული ბრძოლა მოსდევს. განა არ შეიძლება ხვალდილით წავიღო თქვენი წერილი. მეტად დაგვიანდება. ალბათ, ბარიკადს ალყაში მოაქცევენ და შენც ვეღარ გახვალ. თუ წასვლა გინდა, ახლავე უნდა წახვიდე. პასუხად ვეღარაფერი მოახერხა გავროშმა. იდგა და კეფას იფხანდა დაღონებული. ვერა და ვერ მოიაზრებინა, წასულიყო თუ არა. მერე ორბულისი სწრაფით უცბად სტაცა ხელი წერილს და ჯიბეში ჩაიდო. ბატონი, ბრძანდებით. აი მივდივარ, თქვა და მოკურცხლა მონდეტურის ქუჩისკენ. ერთი აზრი ჰქონდა გავროშს, რომელმაც გადააწყვეტინა წასვლა, მაგრამ მარიუს კი არ უთხრა, ვაი თუ არ დამეთანხმოსო. აი რას ფიქრობდა. ჯერ შუაღამეც არ არის. ლომარმეს ქუჩა არც ისე შორსაა. წერილს ახლავე ჩავარბენინებ და აქაც დროზე დაუბრუნდებიო. წიგნი მე-15. ლომარმეს ქუჩა. თავი პირველი. კვედი საშრობი ქაღალდი. რას წარმოადგენს მღელვარება ქალაქისა სულის თრთოლასთან შედარებით? ადამიანი უფრო ღრმა, ვიდრე ხალხი. საშინელ მდგომარეობაში იყო ამ დროს ჟან ვალჟანი. ისიც უფსკრულის პირას იდგა და მხოლოდ საშინელს მოელოდა. ისიც ისევე შფოთავდა როგორც პარიზი, რომელსაც უახლოვდებოდა დიდი და თამბნელი რევოლუცია. რამდენიმე საათის განმავლობაში ერთიანად შეიცვალა ჟან ვალჟანის მდგომარეობა. შავი ღრუბელი გადაეფარა მის სიცოცხლესა და მის სინდისს. ვალჟანის შესახებაც ისე როგორც პარიზის შესახებ, შეიძლებოდა გვეთქვა ერთად წამომდგარა ორი პრინციპი, თეთრი ანგელოზი და შავი ანგელოზი წაჰკიდებიან ერთმანეთს ამ უფსკრულის პირას. რომელი აჯობებს? რომელი გაიმარჯვებს? 4 ივნისვე გადავიდა ჟან ვალჟანი ლომარმეს ქუჩაზე და თან წაიყვანა კოზეტი და ტუსენი. მოულოდნელი ელდა იქ დახვდა. ლომეს ქუჩიდან წამოსვლა არ უნდოდა კოზეტს და პატარა წინააღმდეგობაც სცადა, მაგრამ ამაოდ. კარგა ხანი იყო, ერთად ცხოვრობდნენ ის და ჟან ვალჟანი და ეს პირველი შემთხვევა იყო, რომ კოზეტის სურვილი თუ არ შეეჯახა ჟან ვალჟანისას, წინ აღუდგა მაინც. ერთი მხრივ შესიტყვება იყო, მეორე მხრივ შეუდრეკელობა. ვიღაც უცნობის ვეც არ მარჩევამ, ბინა გამოიცვალე თუ ისე აღელვა ჟან ვალჟანი, რომ დაუყოვნებლივ შეუდგა შესრულებას. დარწმუნებული იყო, ჩემს კვალს მიაგნეს და მეძებენო. სხვა რა გზა ჰქონდა, უნდა დამორჩილებოდა კოზეტი. ისე მივიდნენ ახალ ბინამდე, ხმა არ ამოუღიათ, სიტყვა არ უთქვამთ ერთმანეთისთვის. თავ-თავის ისევ და შემოსწოლო და ორივეს. იმდენად შეწუხებული იყო ჟან ვალჟანი, რომ კოზეტის დაღონებას ვერ ამჩნევდა და იმდენად დაღონებული იყო კოზეტი, რომ ჟან ვალჟანის მწუხარებას ვერ ხედავდა. წინათაც რამდენჯერმე წასულა სხვაგან ჟან ვალჟანი, კოზეტიც თან წაუყვანია, მაგრამ ტუსენი კი არა. ახლა კი ტუსენიც გადაიყვანა ახალ ბინაში, რადგან გრძნობდა, რომ შეიძლებოდა აღარც კი დაბრუნებულიყო პლუმეს ქუჩის სახლში და არც უპატრონოდ მიტოვება შეეძლო ერთგული მოსამსახურის. თავისი საიდუმლოს გამჟღავნებაც არ უნდოდა, თუმცა იცოდა, რომ თავდადებული ქალი იყო და არავითარ შემთხვევაში არ უღალატებდა. მოსამსახურის ბატონისადმი ღალატი ცნობის მოყვარეობით იწყება. ტუსენი კი თითქოს იმიტომ დაბადებულიყო, რომ ჟან ვალჟანის მოსამსახურე ყოფილიყო. სულ არ იყო ცნობის მოყვარე. ხშირად იტყოდა ხოლმე ლუღლუღით, ბარნულელი გლეხის გამოთქმით, ასე გავლიე ჩემი დღენი, ჩემს საქმეს ვაკეთებდი და ყურადღებასაც არ ვაქცევდი, რაც მე არ შემეხებოდაო. პლუმეს ქუჩიდან ახალ ბინაში გადასვლა უფრო გაქცევას ჰგავდა, ვიდრე გადასახლებას. ჟან ვალჟანმა არაფერი გადაიტანა, გარდა თავისი სურნელოვანი ჩანთისა, რომელსაც კოზეტმა განუყრელით დაარქვა. ბარგი რომ ჩაელაგებინათ, მუშები დასჭირდებოდათ გადასაზიდავად და მუშები კი იგივე მოწმენი არიან.
ბინდისას მოიყვანეს ერთი ეტლი, ისიც ბაბილონის ქუჩის კართან და ისე წავიდნენ. დიდი გაჭირვებით მიიღო ტუსენმა ნებართვა ჟან ვალჟანისაგან, რომ ცოტა ოდენი თეთრეული, ტანის სამოსი და კიდევ რამდენიმე საჭირო ნივთი წაეღო. კოზეტს მარტო თავისი ქაღალდები და მელნის საშრობი ჰქონდა. მათი გამგზავრება რომ არავის შეემჩნია, ჟან ვალჟანმა მხოლოდ ბინდისას მიიყვანა ეტლი. ამ გარემოებამ საშუალება მისცა კოზეტს, პატარა ბარათი მიეწერა მარიუსისთვის. ლომარმეს ქუჩაზე რომ მივიდნენ, ძილის დრო იყო. უსიტყვოდ დაწვნენ. მათი ბინა უკანა ეზოში იყო, მესამე სართულზე. ორი საწოლი ოთახი ჰქონდათ, ერთი სასადილო და სამზარეულო, სასადილო ოთახის გვერდით. სამზარეულოშივე იყო ტიხრით გადაღობილი პატარა საწოლი ტუსენისთვის. სასადილო ორ საწოლ ოთახშუა იყო მოწყობილი. ახალ ბინას საჭირო ჭურჭელი და მოწყობილობაც ჰქონდა. განუსჯელად ერთბაშად მოერევა ხოლმე ადამიანს შიში და თითქმის ისევე ადვილად დამშვიდდება. როგორც კი შევიდა ჟან ვალჟანი თავის ახალ ბინაში, ეს მაშინვე შეეტყო და მერე თანდათან სულ დამშვიდდა. ზოგჯერ თვითონ ადგილი ამშვიდებს ადამიანს, სამწუხარო ფიქრებს უქარებს და მექანიკურად მოქმედებს გონებაზე. ახალი ბინა მიყრუებულ უბანში იყო, ბნელ ქუჩაზე, მშვიდობიან მეზობლებში. და ეს სიმშვიდე გადაედო ჟან ვალჟანსაც, როგორც კი თავის ახალ ოთახებში შევიდა. ეს იყო ძველი პარიზის იმდენად ვიწრო ქუჩა, რომ ბოძით იყო გადაღობილი, ეტლები არ შემოვიდნენო. კრუ და ამასთან, მუნჯი ქუჩა იყო ამ ხმაურიან ქალაქში, დღისითაც კი ჩაბნელებული და ისე ჩამწყვდეული ორმხრივ აღმართული მაღალი სახლების კედლებით, რომ აღარაფერი ესმოდა ქვეყნიერებისა. თვით ამ მაღალ სახლებშიც არაფერი იგრძნობოდა მღელვარე სიცოცხლისა, რადგან ძველი სახლები იყო, ბებრულად მიჩუმებული. ამ ქუჩაზე თითქოს ყველაფერი დავიწყებულიყო. და ჟან ვალჟანმაც თავისუფლად შვებით ამოისუნთქა. ვინ იპოვიდა მათ აქ? მაშინვე აისრულა თავისი უპირველესი მოთხოვნილება, განუყრელით თავის საწოლთან მოათავსა. კარგად ეძინა. ღამე ადამიანის მრჩეველია და შეიძლება ვთქვათ, დამამშვიდებელიც. მეორე დღეს, როცა გამოეღვიძა, თითქმის მხიარული იყო. საგანგებოდ მშვენივრად ეჩვენა სასადილო ოთახი, თუმცა საძაგელი იყო. ერთი ძველი მრგვალი მაგი დაიდგა, ერთი დაბალი ბუფეტი, რომელსაც ზემოდან სარკე ამშვენებდა, ერთი ძველი ჭიანაჭამი სავარძელი და რამდენიმე სკამი, რომლებზეც ტუსენის წამოღებული ბარგი იდოდა, სხვათა შორის ერთიც დახეული ბოხჩა, ჟან ვალჟანის ეროვნული გვარდიელის სამოსით. კოზეტმა თავის საძინებელში შეატანინა ტუსენს საუზმე და საღამომდე არ გამოსულა. მთელი დღე არ მოუსვენია ტუსენს, ალაგებდა, ასუფთავებდა ახალ ბინას და 5 საათი იქნებოდა, სუფრა რომ გაშალა. სადილად ცივად მოხარშული დედალი ჰქონდათ. კოზეტი მამის პატივისცემით სუფრას მიუჯდა, მაგრამ არაფერი უჭამია. როგორც კი ისადილეს, კოზეტმა თავის ტკივილი მოიმიზეზა, ღამე მშვიდობისა უსურვა მამას და თავის ოთახში შევიდა. შევიდა და კარი ჩაიკეტა. ჟან ვალჟანმა ქათმის ერთი ფრთა შეჭამა და იქვე დარჩა მაგიდაზე მკლავ დაყრდნობილი. დამშვიდებული იყო და ცდილობდა ფიქრები დაემორჩილებინა. ჯერ ისევ სადილის დროს მოესმა ისიც ძალიან კრუთ ტუსენის ლუღლუღი, რომელიც ეუბნებოდა, აიშალა ისევ პარიზი, ბატონო, დიდი ბრძოლაა ქალაქშიო, მაგრამ ჟან ვალჟანი ისე იყო თავისი ფიქრით გატაცებული, რომ ყურადღება არ მიუქცევია. ვინ იცის, არც კი გაუგონია. წამოდგა და სიარული დაიწყო ოთახში, პოლთას სცემდა კარიდან ფანჯრამდე და ფანჯრიდან კარამდე. თან უფრო და უფრო უმშვიდდებოდა გულიც და გონებაც. მოიპოვა სიმშვიდე და მასთან ერთად კოზეტიც მოაგონდა, თავისი ერთადერთი საზრუნავი. კოზეტის თავის ტკივილი კი არ აფიქრებდა, ან მისი ნერვიულობა, უბუნებობა, პატარა ღრუბელი ქალის მხიარულების დამჩრდილავი. ყოველივე ეს სწრაფწარმავალი იყო და სულ 2 დღეს გასტანდა. ჟან ვალჟანი თავისი შვილობილის მომავალზე ფიქრობდა და ნეტარებად ესახებოდა ეს მომავალი. ბოლოს და ბოლოს რა უნდა მომხდარიყო ისეთი, რომ ხელი შეეშალა მათი ბედნიერი ცხოვრებისათვის. ხანდახან დროებით რაღაც მოუვა ხოლმე ადამიანს, ყველაფერი შეუძლებლად ეჩვენება, ცოტა ხნის შემდეგ კი ყოველი სურვილი ადვილად მისაღწევი და შესაძლებელი. ჟან ვალჟანსაც სწორედ ასეთი ბედნიერი წუთი დაუფლებოდა.
ის ჩვეულებრივ მძიმე წუთს მოჰყვება ხოლმე, როგორც დღე მოსდევს ღამის სიბნელეს, იმ კანონის ძალით, რომლითაც თანამიმდევრობა და კონტრასტი შეადგენს ფუძეს ბუნებისას, თუმცა ზედაპირულად მოაზროვნენი ანტითეზას უწოდებენ. ამ მშვიდობიან ქუჩას შეაფარა ჟან ვალჟანმა თავი და მთლად ჩამოიბერტყა, რაც კი ჰქონდა საშიში და სამწუხარო. სწორედ იმიტომ, რომ შავი დღის მეტი არაფერი ენახა, ახლა ცოტა ოდენ სინათლესაც ხედავდა. რაკი პლუმეს ქუჩიდან ისე გამოვიდა, რომ არც დაბრკოლება შეხვედრია, არც რამე საშიში შემთხვევა, ესეც დიდი რამ იყო საბრალოსთვის. იქნებ კარგი ყოფილიყო, ცოტა ხანს უცხოეთში გამგზავრებულიყო, რამდენიმე თვე გაეტარებინა ლონდონში, კოზეტთან ერთად ყველგან ბედნიერი იქნებოდა. მისი სამშობლო, ყველაფერი მისთვის კოზეტი იყო. ვერ წარმოედგინა, რომ შეიძლება თვით ის არ კმაროდა კოზეტის ბედნიერებისთვის. ერთ დროს ეს ფიქრი ძალიან აწუხებდა, გულს უღრღნიდა და ძილს უკარგავდა. ახლა კი მივიწყებული ჰქონდა. გულწასულივით დავიწყებოდა წარსულის ყოველისევდა და ვარამი და სრული ოპტიმიზმით ტკბებოდა. კოზეტი ჰყავდა თავისთან და თავისად მიაჩნდა. ეს გახლავთ ოპტიკური შთაბეჭდილება, რომელიც ყველას ექნება გამოცდილი. ახლა მხოლოდ წასვლაზე, დაუბრკოლებელ მგზავრობაზე და თავის კოზეტთან ერთად ინგლისში სასიამოვნო ცხოვრებაზე ფიქრობდა. გრძნობდა, რომ აღდგენილიყო მისი ბედნიერება, სადაც უნდა ყოფილიყო, ეგ სულ ერთია, ოღონდ ისე როგორც თვითონ ოცნებობდა. ასე ფიქრობდა და ოცნებით გატაცებული ნელი ნაბიჯით მიმოდიოდა ოთახში და უცბად რაღაც უცნაურს მოჰკრა თვალი. იდგა და სარკეს შეჰყურებდა. განჯინის თავზე რომ სარკე იდგა, კედელზე მიყუდებული იმ სარკეში 4 სტრიქონი მოჩანდა. ჩემო საყვარელო, მამა ჩემი ახლავე აპირებს წასვლას. ამაღამ ლომარმეს ქუჩაზე ვიქნებით, ნომერი 7-ში. 1 კვირის შემდეგ ინგლისს მივდივართ. კოზეტი. 4 ივნისი. განცვიფრებული იდგა ჟან ვალჟანი. ამ სახლში რომ გადმოვიდნენ, კოზეტმა სარკის წინ დადო თავისი მელნის საშრობი და ისე იყო დასევდიანებული, რომ მაშინვე დაავიწყდა, ისიც კი ვერ შენიშნა, რომ საშრობის სხვა მხრით ქაღალდით სარკისკენ დაედო. საშრობ ქაღალდს ერთიანად ამოეწუწნა მარიუსისადმი მიძღვნილი სიტყვები და რადგან ამ ფურცელს ჯერ სხვა არაფერი გაეშრო, კარგად ეტყობოდა 4-ვე სტრიქონი. კოზეტმა წერილი ვიღაც მუშას გაატანა მარიუსთან, მაგრამ საშრობზე ანაბეჭდი კი შინ დარჩენილიყო. სარკეში მშვენივრად მოჩანდა ბარათის ანარეკლი. საშრობმა და სარკემ შექმნეს ის, რასაც გეომეტრიაში სიმეტრიულ სურათს უწოდებენ. საშრობ ქაღალდზე სარკისებურად გადასული ასოები სწორად მოჩანდა სარკეში და ადვილი წასაკითხი იყო. ჟან ვალჟანს თვალწინ ედგა გუშინ 4 ივნისს მარიუსისათვის მიწერილი კოზეტის ბარათი. ეს ცხადი და თავზარდამცემი იყო. სარკესთან მივიდა. კიდევ წაიკითხა წერილი, მაგრამ არ დაიჯერა. სინათლის თამაშის შედეგად ეჩვენებოდა, ლანდად. შეუძლებელს ხედავდა რაღაც მოჩვენებას. მაგრამ სინამდვილე სჯობნიდა და ნელ-ნელა უკარწყლებდა ანარეკლის მოჩვენებითობას. კოზეტის საშრობი აიღო, დააკვირდა და იგრძნო, რომ ნამდვილ არსებულ გარემოებას ხედავდა. სარკეში აქედან აირეკლება ეს სიტყვებიო, უფრო დაკვირვებით გასინჯა საშრობის ქაღალდი, გასინჯა საშრობზე დაბეჭდილი 4 სტრიქონის გადაბრუნებული ასოები, რომლებიც ნაჯღამს უფრო ჰგავდა, ვიდრე ნაწერს და გული დაიმშვიდა, რა მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს ამას. აქ დაწერილი არაფერიაო, ფიქრობდა. შვებით ამოისუნთქა, თითქოს მძიმე ტვირთი აწვა და ძლივს მოიხსნაო. ვის არ შემთხვევია საშინელ გაჭირვებაში მყოფს ეს სულელური სიხარული. სული არ ნებდება ხოლმე სასოწარკვეთილებას, სანამ არ გამოლევს თავის ყველა ილუზიას. ხელში ეჭირა საშრობი და შეჰყურებდა გულუბრყვილოდ ბედნიერი, იმდენად მოხარული, რომ მზად იყო, ხარხარი დაეწყო, ასე როგორ შემაშინა რაღაც სისულელემო. მაგრამ ისევ სარკეს შეხედა და ხელახლა მოელანდა იგივე ნაწერი. გარკვეულად იხატებოდა სარკეში 4 სტრიქონი. არა, ახლა კი ეს სინამდვილე იყო და არა მოჩვენება. განმეორება ლანდისა ამტკიცებს მის სინამდვილესა და რეალობას. ლანდი კი არა სინამდვილე იყო ხელშესახები, თვალით დასანახი და წასაკითხი, ნაწერი იყო სარკეში გამოსახული. მაშინ კი მიხვდა. შებარბაცდა კაცი, საშრობი ხელიდან გაუვარდა და დაეშვა ძველ სავარძელზე, განჯინის გვერდით რომ იდგა. თავს ვეღარ იმაგრებდა, თვალი მინის მსგავსი გახდომოდა, გონება დახფანტოდა.
ცხადია, თვალი არ მატყუებს საუკუნოდ დამიბნელდა მზე, ავის მეც ვეღარაფერს ვეღირსები, კოზეტი ვიღაცას წერს ამ სიტყვებსო. გრძნობდა, რომ სული საშინლად დაუმძიმდა, გულის სიღრმიდან გაშმაგებული სულის ჩუმი გრგვინვა ესმოდა. მიდით და წაართვით ლომს მის გალიაში გაზრდილი ძაღლი. უცნაური და სამწუხარო ის იყო, რომ ჯერ თვით მარიუსაც არ მიეღო კოზეტის წერილი. შემთხვევა მუღალატა კოზეტს და მის სატრფოს, ჟან ვალჟანს უფრო ადრე წააკითხა, ვიდრე მარიუსს. აქამდე ჟან ვალჟანი არასოდეს დაუმარცხებია უბედურებას. რა არ გადახდომია თავს. ბედის წერა უხვად აჯილდოებდა ჭირვარამით, საზოგადოებრივი სასჯელითა და კიცხვით. ჯავრის ამოსაყრელად აერჩია საწყალი კაცი, გულს უწიწკნიდა და სულს უხუთავდა. ჟან ვალჟანიც ემორჩილებოდა, არც უკან იხევდა, არც თავს უხრიდა, გულმაგრად უხდებოდა ყველაფერს, რაც უნდა საშინელება მიესაჯა ცხოვრებას. ურიგდებოდა ამ წამებას და მოთმინებით ელოდა მომავალს. ძლივს მოპოვებული ხელშეუხებლობა, თავისუფლება შესწირა მომავალს, საფრთხეში ჩააგდო თავისი სიცოცხლე. მას შეალია ყველაფერი, იმის მოსაპოვებლად იყო, რომ უანგარო და შეუდრეკლად გაატარა სიცოცხლე, იმდენად წმინდად, რომ შეიძლებოდა გვეთქვა ამ კაცმა, როგორც წამებულმა, ყოველივე პირადი უარყო. ბრძოლას გაემაგრებინა მისი სული, უკვე ეგემა ცხოვრების ყოველი სამსალა და აღარაფრის ეშინოდა. მიუხედავად ამისა, ვინმეს რომ შესძლებოდა მისი გულის სიღრმეში ჩახედვა, იძულებული იქნებოდა ეთქვა სისუსტე ერევა ჟან ვალჟანს, დამარცხებულად გრძნობს თავსო. ეს იმიტომ, რომ არაერთი ბოროტება ენახა, მართალია, მრავალი უსამართლობა და შეურაცხყოფა აეტანა, მაგრამ ჯერ ამნაირი საზარელი არაფერი მოხვედროდა მის გულს. ცხოვრება მუხრუჭს უჭერდა, მაგრამ ჯერ ასე მაგრად არსად მოსდებოდა მუხრუჭის წვერი. ხედავდა, რომ გული ვეღარ იტევდა იდუმალ გრძნობათა აღშფოთებას. ხედავდა, როგორ მწარედ უთრთო და აქამდე უცნობი ფიქრი. ვაი, რომ ადამიანისთვის ყველაზე საშინელი, უკეთ რომ ვთქვათ, ერთადერთი სულიერად მომაკვდინებელი, საყვარელი არსების დაკარგვაა. საწყალ მოხუცს ისე უყვარდა კოზეტი, როგორც მამას შვილი და არა სხვაგვარად. მაგრამ ეს ზემოთაც აუნიშნეთ, ამ მამობრივ სიყვარულს მისი სიცოცხლის სიცარიელემ სხვა ყოველგვარი სიყვარულიც დაუმატა. კოზეტი უყვარდა როგორც შვილი, უყვარდა როგორც დედა, უყვარდა როგორც და რადგან არასოდეს არავინ ყოლოდა, არც ცოლი, არც საყვარელი და ბუნება კი ისეთი მკაცრი მევახშია, არავის არასოდეს შეარჩენს რამეს, ეს გრძნობაც ერეოდა მის სიყვარულში, როგორც ყველაზე გამძლე და ცხოველი. ოღონდ ხრუდ ერეოდა, შეუგნებლად, წმინდად. იგი წმინდა იყო თავისი სიბრმავით. ანგელოზე ვრციური და ღვთიურუბიტო. გრძნობა კი არ იყო ეს სიყვარული, უფრო ალღო, უკეთ რომ ვთქვათ, მიმზიდველობა შეუმჩნეველი და უხილავი, ოღონდ ნამდვილად არსებული. ნამდვილი სიყვარული იყო ჩამალული იმ უსაზღვრო სიტკბოებაში, რომელშიც კოზეტს ხედავდა, როგორც ოქროს ზოდია ჩამალული დიდ, ჯერ გაუთხრელ მთაში. გაიხსენოს მკითხველმა ის გულის ტკივილი, რომელიც ზევით მოვახსენეთ. კოზეტსა და ჟან ვალჟანს შორის შეუძლებელი იყო ქორწინება. შეუძლებელი იყო სულიერი ქორწინებაც კი, მაგრამ ის კი ცხადია, რომ მათი ბედი დაქორწინებულიყო. კოზეტის გარდა, ესე იგი ბავშვის გარდა, ჟან ვალჟანს არასოდეს არავინ ყოლია, რომ ხვარებოდა. ნებათაღელვასა და სიყვარულს, რომლებიც ერთმანეთს მისდევენ, არ დაუსვია მასზე ის მწვანე დაღი, ნელ-ნელა გამუქებული ბაცი მწვანე დაღი, რომელსაც ფოთლებზე ვხედავთ ხოლმე, ზამთარი რომ მოგვიახლოვდება და ადამიანზე 50 წელს რომ გადასცილდება. ბოლო რომ მოუღოთ ამ საკითხს უკვე რამდენჯერმე ვთქვით და ახლაც ვამბობთ, მთელი ეს სხვადასხვა გრძნობის შედუღება, რომელმაც ნაყოფად წმინდა სათნოება გამოიღო, კოზეტის მამა თქმიდა ჟან ვალჟანს, უცნაურ მამად, რომელშიც გაერთიანებულიყო ბაბუაც, ძმაც, ქმარიც, ყოველივე ის, რაც უნდა ყოფილიყო ჟან ვალჟანში. მამად გრძნობდა თავს და დედობასაც შიგურევდა. მამად გრძნობდა თავს და გაგიჟებით უყვარდა თავისი შვილობილი, თაყვანს სცემდა, აღმერთებდა და მის გარდა არავინ გააჩნდა, ის იყო მისი მზე და სინათლე, მისი ქვეყნიერება, მისი ოჯახი, მისი სამშობლო და სამოთხე. და როცა დარწმუნდა, რომ ამას ბოლო მოეღო, საბოლოოდ ეკარგებოდა საოცნებოდ კბილი მომავალი, ხელიდან უსხლდებოდა თავისი ნეტარება, ემალებოდა, ღრუბელივით მისდევდა ქარს. როცა თვალწინ წარმოუდგა ის გულსაკლავი სინამდვილე, რომ კოზეტის გულში სხვას ჩაებუდებინა, რომ უკვე სხვა ჰყავდა სიცოცხლის დამატკბობელი, რომ კოზეტს სხვა უყვარს, ჟან ვალჟანი მარტო მამაა და სხვა არაფერი.
როდესაც დარწმუნდა, რომ შეუძლებელი იყო რაიმე ეჩვი, იმისთან ასევე მოერია, რომელმაც შესაძლებელს გადააჭარბა. რას ამზადებდა, რა ტანჯვით, რა თავგანწირვით და რას მიაღწია. მაშ ის არაფერი ყოფილა. და მაშინ კი, როგორც ზემოთაც ვთქვით, თავით ფეხამდე დაუარა აღშფოთების ჟოლამ. მთელ თავის არსებაში, თმის ძირებითაც კი იგრძნო ეგოიზმის საშინელი აღშფოთება და ამ კაცის გულში გაისმა აქამდე ჩამკვდარი მესყრდღვინვა. სვავი გულშიც ჩამოცვება ხოლმე. ადამიანს სასოწარკვეთილება რომ დაატყდება, შლის და არღვევს იმ ღრმა ფუძეს, ურომლისოდაც შეუძლებელია სიცოცხლე. ამ წერტილამდე რომ მიაღწევს სევდა, რაც ადამიანის არსებაში ძალა, შეგნება და გამძლეობა, მას ყველაფერი გაურბის. ეს არის ჩვენი სიცოცხლის აუბედითი კრიზისი. ძალიან ცოტაა ჩვენგანი, რომ ამ განსაცდელის შემდეგ იმ კაცადვე დარჩეს, რა კაციც იყო ისეთივე ერთგულად ამსრულებელი თავისი მოვალეობისა, როგორიც იყო. როდესაც საზღვარს გადასცდება ადამიანის სულიერი ტანჯვა, სათნოებაც ქეთს იხრის, რაც უნდა ამაყი და დაუჯაბნავი იყოს. ერთხელ კიდევ აიღო საშრობი და კიდევ დარწმუნდა, რომ სინამდვილეს ხედავდა ცხადად. გაქოვებულივით დასცქეროდა ამ 4 სტრიქონს, გოზეთის ხელით დაწერილს, იმის ხელმონაწერს. იდგა მოხრილი, თვალს ვეღარ აშორებდა. ისეთი წყდიადი მორეოდა სახეზე, რომ იტყოდით, გაუწყდა საბრალო სიცოცხლის კვანძიო. კვლევა დაუწყო ამ აღმოჩენას თავის ოცნებათა თვალსაზრისით გარეგნული, მით უფრო საშინელი სიმშვიდით, რომელიც მით არის საზარელი, რომ ცივ ქანდაკებად გადააქცევს ცოცხალ ადამიანს. მერე იმ მანძილს გადაავლო თვალი, რომელიც მის შეუმჩნევლად გაევლოს მის ბედს. მოიგონა შარშანდელი ზაფხულის შიში, ასე მიამიტა დავიწყებული და იცნო უფსკრული. იგივე იყო ის შარშანდელი. ოღონდ უფსკრულის პირას კი არა, ძირში ჩავარდნილიყო ამჟამად ჟან ვალჟანი. მით უფრო საშინელი იყო მისი სევდა, რომ ვერც კი შეენიშნა, უფსკრულში როგორ ჩავარდნილიყო. მთელი სიცოცხლის მზე გაჰქრობოდა, მას კი ეგონა, მზეს შევხარიო. მის ალღოს ყოყმანი არ დაუწყია. ერთმანეთს მიუყენა სხვადასხვა გარემოებას, სხვადასხვა თარიღი, გოზეთის გუნების ხშირი ცვალებადობა და გადაწყვიტა, საიჩო აღარაფერიაო. სასოწარკვეთილებას საიდუმლოს ამოცნობის ისეთი მშვილდისარი აქვს, რომ არასოდეს ასწდება მიზანს. საქმეს კარგად ჩაუფიქრდა და პირველივე დასკვნით მარიუსს მიაკვლია. სახელი არ იცოდა, მაგრამ მიხვდა, რომელი იყო ის ახალგაზრდა. წარსულის სურათების ულმობელ გახსენებაში თვალწინ დაუდგა ლუქსემბურგის ბაღში მოყიალე უცნობი, ის საზიზღარი არშიყი, ის რომანსების მომღერალი უქნარა, ის რეგვენი, ის ლაჩარი, რადგან ლაჩარზე უარესია, ვინც თვალებს უციმციმებს ქალს, რომელსაც გვერდზე უზის მოყვარული მამა. როდესაც საბოლოოდ დაადგინა, რომ ყოველივე ამის შემოქმედი ის ყმაწვილი ბრძანდებოდა, რომ მისგან გამომდინარეობდა ყველაფერი, თავის გულში ჩაიხედა ჟან ვალჟანმა, ამ გარდაქმნილმა ადამიანმა, რომელმაც იმხელა შრომა გასწია თავისი სულის მოსალმობიერებლად, რომელმაც იმხელა ტანჯვა გამოიარა მხოლოდ იმისთვის, რომ აქამდე განცდილი ყოველგვარი გასაჭირი და უბედურება სიყვარულით დაეტკბო და გაექარვებინა, ჩაიხედა თავის გულში და იქ სიძულვილის მეტი ვეღარაფერი დაინახა. დიდმა მწუხარებამ ადამიანის დაბეჭავება იცის. იმედსა და ძალღონეს უსპობს. კაცს რომ მწუხარება მოერევა, თვითონ გრძნობს, რომ რაღაცას კარგავს თავისი არსისას. სიყმაწვილეში სავალალოა ეს მწუხარება, მერე კი დამღუპველი. თუ კი მაშინ, როდესაც სისხლი უდუხს ადამიანს, თმა გიშერი აქვს, თავი ამაყი, ახოვან ტანზე, როგორც ალი ძვირფას შანდალზე. როდესაც ბედისწერის გორგალს ჯერ არაფერი მოჰკლებია. როდესაც გული ნანატრის სიყვარულით არის სავსე და ისე მაგრად უცემს კაცს, რომ ადვილად პოვებს თავისი გულის თქმის პასუხს. როდესაც წინ უდევს კიდევ დიდი დრო, რომ შეასწოროს, გამოაკეთოს მდგომარეობა. როდესაც გარს ახვევია უამრავი ქალი და მათი ღიმილი. როდესაც მას ეკუთვნის მთელი მომავალი, მთელი ჰორიზონტი, როდესაც სიცოცხლის ძალა ჯერ სრული აქვს, მაშინ საშინელებად მიაჩნია ეს მწუხარება და მით წარიკვეთს ყოველ იმედს. მაშ რა დაემართება ამ მწუხარებით სავსე მოხუცს, რომლის სიცოცხლის წლები თანდათან უფერულდებიან და გარბიან იმ ბინდით მოცული ჟამისაკენ, საიდანაც ნათლად მოჩანს სამარის ვარსკვლავები. ამ მწარე ფიქრით იყო ჟან ვალჟანი მოცული, რომ ოთახში ტუსენი შევიდა. მოხუცი წამოდგა და ჰკითხა. სად არის ბრძოლა? ხომ არ იცით? ტუსენი გაკვირვებული შეჰყურებდა. რა მიბრძანეთ? ჟან ვალჟანმა გაუმეორა.
თქვენ არ მითხარით წეღან, ბრძოლა ატყდა პარიზშიო. დიახ, ბატონო, ბრძოლა სენ-მერისაკენ. აქვს ხოლმე ადამიანს ერთგვარი შეუმჩნეველი მოძრაობა, რომელსაც უნებურად აღძრავს ჩვენშივე ღრმად ჩამალული ფიქრი. ალბათ, ამ ფიქრის ბიძგით იყო, რომელიც იქნებ ვერც კი შენიშნა ჟან ვალჟანმა, რომ 5 წუთის შემდეგ უკვე ქუჩაში იყო. თავში შველი იჯდა ქვაზე, სახლის კართან და ეტყობოდა, ორს უგდებდა რაღაცას. ღამე ჩამოწოლილიყო. თავი მეორე. სინათლის მტერი გამენი. რამდენი ხანი გავიდა ასე, რა მოქცევასა და უკუქცევას განიცდი და ეს ფიქრის ტრაგიკული ზღვა. წამოდგა კაცი თუ ისევ დარჩა ძირს გართხმული. დაცემული იყო მხოლოდ თუ დამტვრეული. შეეძლო თუ არა, წამოდგომა და თავის შეგნებაში რაიმე მყარის, მკვრივის, მაგარის აღმოჩენა, რომზედ ფეხი დაედგა და წამომართულიყო. მოსალოდნელია, რომ ამის პასუხს თვითონაც ვერ გეტყოდათ. არავინ იყო ქუჩაში. რამდენიმე დამფრთხალი ბურჟუა სირბილით მიეშურებოდა შინისკენ, ასე რომ ვერც კი შეამჩნევდნენ ქვაზე მჯდომ მოხუცს. შიში რომ მოერევა ხალხს, ყველა მხოლოდ თავის თავზე ზრუნავს. წესისამებრ მოვიდა კაცი და ანტო ქუჩის ფარანი, რომელიც სწორედ ნომერი 7 სახლის პირდაპირ იდგა, ანტო და წავიდა. იმ დროს რომ შეემჩნია ვინმეს ჟან ვალჟანი, ცოცხალი არც კი ეგონებოდა. იჯდა კართან უძრავად, როგორც ყინულში ჩარჩენილი ჭუპრი. სასოწარკვეთილება მათ სიცის გაქვავება. განგაშის ხმა და ყრუხმაური ისმოდა. არეულ განგაშის ზარს ახლა სემპოლის ზარი მიემატა, 7 აუჩქარებელი და 11 დაჰკრა. განგაშს ადამიანი ქმნის და დროს კი ღმერთი. საათის მიერ აღნიშნული დროის გასვლა არც შეუმჩნევია ჟან ვალჟანს. არც კი შერხეულა, მაგრამ თითქმის იმ დროსვე ცოტა ხნის შემდეგ ბაზრის მხარეს თოფების როლის ხმა გაისმა, მას ზედ მეორე მიხვა, უფრო ძლიერი. ალბათ ეს ჯარისიერიში იყო, შანვრერის ბარიკადის ასაღებად რომ მივიდა და მარიუსმა მოიგერია. ეს ორი სროლა რომ მოესმა ჟან ვალჟანს, კანკალი დაიწყო. მით უფრო რომ სროლის მძვინვარებას ღამის დუმილი აორკეცებდა. აკანკალებდა, წამოვარდა, იქით გაიხედა, საიდანაც სროლა მოესმა და ისევ დაჯდა. გულხელი დაიკრიფა, თავი ვეღარ შეიმაგრა და ნელ-ნელა ძირს დაუშვა. ისევ ის შაუბნელი დიალოგი გააბა თავის თავთან. ფეხის ხმა მოესმა შორიდან და წამოიწია. ვიღაც მოდიოდა. მალე მოუახლოვდა, დააცქერდა და ფარნით განათებულ მხარეს, სადაც ქუჩა არქივის შენობას ებჯინება, პატარა ბიჭი დაინახა, ფერმკრთალი, მხიარული. გავროში მოსულიყო ლომარმეს ქუჩაზე. ზევით იხურებოდა გავროში, ეტყობოდა რაღაცას ეძებდა. ძალიან კარგად ხედავდა ჟან ვალჟანს, მაგრამ ყურადღებას არ აქცევდა. გავროშმა ახლა ძირს დაიხედა. ფეხის წვერებზე დგებოდა, ქვედა სართულის კარებს და ფანჯრებს ხელით სინჯავდა. დაკეტილი იყო ყველა, დარაბა აკრული, გამაგრებული, 5-6 სახლი გასინჯა ასე, მხრები აიჩეჩა და შესწახა. აჰ, დაალახვროს ეშმაკმა. მერე ისევ ზევით აიხედა. ამ რამდენიმე წამის წინ ისე იყო გულგადალეული ჟან ვალჟანი, რომ ხმას არავის გასცემდა, არც კი უპასუხებდა, რომ დალაპარაკებოდა ვინმე. ახლა კი ეს პატარა ბიჭი რომ დაინახა, ვეღარ გაუძლო უძლეველ სურვილს, გამოლაპარაკებოდა. რას ეძებ, პატარავ, რა მოგივიდა? რა მომივიდა და მშია, თქვენ თვითონ პატარავ, მიახალა გავროშმა. ჯიბეში ხელი ჩაიყო ჟან ვალჟანმა და 5 ფრანკიანი ვერცხლი ამოიღო. მაგრამ გავროში მოუსვენარი კუთხანცარას ჯიშის იყო, დიდხანს არაფერზე გაჩერდებოდა. კენჭი აიღო. მაშ, რა იქნა ანთებული ფარანი რომ დაინახა. ამათ ხედავთ. ჯერაც ფარნებით დაპარპაშობენ. არა, ამხანაგებო, წესრიგის დაცვა არ გწოდნიათ, გეტყობათ. უწესრიგობას მოსპობა უნდა. აბა, ავაც კარუნოთ. კენჭი ესროლა და ისეთი ზრიალით ჩამოცვიდა ძირს ფარნის მინა, რომ ახლო-მახლო სახლის დარაბების უკან მიმალული შეშინებული ბურჟუები იმეორებდნენ, ვაი. 93 წელი დაგვიბრუნდაო. გატეხილ ფარანში ცოტა ხანს თრთოდა შეშინებული ალი და ისიც გაქრა. ქუჩაში ჩამობნელდა. ასე ჩემო ბებრუცუნა ქუჩავ, შესწახა გავროშმა, დაიხურე შენი ღამის ჩაჩი. მერე ჟან ვალჟანს მიუბრუნდა. რას ეძახით ამ ბუმბერას ქანდაკებას ქუჩის ბოლოში რომ გაქვთ?
არქივი უნდა იყოს, არა. რა კარგი იქნებოდა, ჩამოგვენგრია მისი სულელური სვეტები და ერთი კარგი ბარიკადი აგვეგო. ჟან ვალჟანი გავროშთან მივიდა. საწყალი ბიჭი, თქვა ჩუმი ხმით, თითქოს თავის გასაგონად ხშია და 5 ფრანკიანი ვერცხლი ჩაუდო ხელში. გავროშმა ცხვირი ასწია, იმდენად გაუკვირდა ამ ფულის სიდიდე. ბნელოდა, მაგრამ გასინჯა და ძალიან მოეწონა იმ სიბნელეში ვერცხლის კრიალი. 5 ფრანკიან ვერცხლს მარტო სხვისი სიტყვით იცნობდა და იცოდა, რომ კარგი იყო. გაიხარა, რა კი ასე ახლოს ნახა ეს სახელგანთქმული ვერცხლი. უყურებდა და გაიძახოდა, აბა ვნახოთ ეს ვეფხვიო. აღტაცებით სინჯავდა ცოტა ხანს. მერე ჟან ვალჟანს მიუბრუნდა, გაუწოდა 5 ფრანკიანი და ამაყად უთხრა. ბურჟუა მეფარნების მსხრევა უფრო მომწონს ვიდრე ეს ფული. ინებეთ თქვენი 5 ფრანკიანი. შეუძლებელი გახლავთ ჩემი მოსყიდვა და გარყვნა. მართალია, 5 ბრჭყალი აქვს, მაგრამ მე ეგ ვერ დამკაცრავს. დედა გყავს, ბიჭო. იქნებ უფრო მეტადაც ვიდრე თქვენ. ხოდა გქონდეს ეგ ფული, დედა შენს წაუღე, უთხრა ჟან ვალჟანმა. გული მოურბა გავროშს. ესეც რომ არ ყოფილიყო, უკვე შენიშნა, რომ თავშიშველი იყო მისი მოსაუბრე ბერიკაცი და ამანაც აღუძრა ნდობა და პატივისცემა. მაშ იმისთვის არ მაძლევთ, რომ ფარანი აღარ დავამტვრიო? არა. თუნდაც სულ ჩაამტვრიე. კარგი კაცი ყოფილხართ, შეაქო გავროშმა და ჯიბეში ჩაიდო 5 ფრანკიანი ვერცხლი. მერე მოხუცს კითხა. ამ ქუჩაზე ცხოვრობთ? დიახ. რა იყო? მე-7 ნომერს ვერ მიმასწავლით? რისთვის დაგჭირდა მე-7 ნომერი? გაჩერდა ბიჭი, შეეშინდა, მეტი ხომ არ წამოვროშეო. თითებით თმა აიჩეჩა და პასუხის მაგივრად წამოიძახა. ისე. ერთი აზრი მოუვიდა ჟან ვალჟანს, წუხარება მიცის ამგვარი გონების განატება და ჰკითხა. იქნება შენ მოგაქვს ის წერილი, მე რომ მოველი? თქვენ. კითხა გავროშმა, თქვენ ხომ ქალი არა ხართ? წერილი ქალბატონ კოზეთთან არის ხომ? კოზეთთან. დიახ, გონი მაგ უცნაურ სახელთან არის მიმართული. ხოდა მომეცი. მე უნდა გადავცე იმ ქალს წერილი. მოიტა. მაშ ისიც უნდა იცოდეთ, რომ მე ბარიკადიდან გამომგზავნეს. რა თქმა უნდა, ვიცი. გავროშმა ჯიბეში ხელი ჩაიყო, 4 დაკეცილი ქაღალდი ამოიღო და მხედრული სალამი მისცა პატარა ქაღალდს. პატივისცემა ამ დეპეშას დროებითი მთავრობისაგან გამოგზავნილს. მოიტა, უთხრა კიდევ ჟან ვალჟანმა. გავროშს ხელი მაღლა აეწია და წერილს ათამაშებდა. ძალიან კარგი კაცი უნდა იყოთ, ბატონო. ჰო, მოიტა. და გავროშმა ხელში ჩაუდო ჟან ვალჟანს წერილი. და აჩქარდი კიდეც, ბატონოშოს, რადგან ქალბატონი შოზეთი გელით. მა ყოფილი იყო ბიჭი, ასე კარგად რომ გამოიყენა შოზი და შოზეთი. ჟან ვალჟანმა ჰკითხა. მაშ, სენ მერიში უნდა მივიტანო პასუხი? ასე ბატონო, თადას გულის მაგივრად ნაცარს ჩააყრით. შანვრერის ქუჩის ბარიკადიდან მოდის ეს წერილი და პასუხიც იქვე უნდა მოიტანოთ. ღამე მშვიდობისა მოქალაქევ. ეს თქვა გავროშმა და გზას გაუდგა, ანუ უკეთ რომ თქვათ გაფრინდა იქით, საიდანაც გამოეგზავნათ. ისე სწრაფად ჩაიმალა წყუდიათში, თითქოს ორმოში ჩავარდნილიყო სარბაზნის კუმბარის მკაცრის ისწრაფით. მიჩუმდა მიყრუდა ლომარმეს ქუჩა. თვალის დახამხამებაში გაქრა ეს უცნაური ბიჭი, რომელსაც სინათლეც ბევრი ჰქონდა და ჩრდილიც. უცბად მიიმალა ამ ვიწრო ქუჩის მაღალი სახლების მწკრივის სიბნელეში და აორთქლებულად, გაქარებულად ეჩვენებოდა კაცს, რომ მისი მიმალვის რამდენიმე წუთის შემდეგ გატეხილი ფარნების წკრიალი არ მოსდებოდა ქუჩას და უცბად არ გამოეღვიძებინა აღშფოთებული ბურჟუები. მირბოდა გავროში და სადაც კი ანთებულ ფარნებს დაინახავდა, ამსხვრევდა. თავი მესამე. სანამ კოზეთსა და ტუსენს წინავთ. ჟან ვალჟანი მაშინვე შინავიდა, რა კი წერილი ჩაიგდო ხელში. ხელების ცეცები თავიდა კიბეზე, ძალიან კმაყოფილი სიბნელით, როგორც პურ რომელმაც დაიჭირა და ბუდისკენ მიხავს თავისი მტერი. ჩუმად შეაღო კარი, ყური მიუგდო, ხომ არ აღვიძავთ ქალებსო.
დარწმუნდა, რომ კოზეცაც ეძინა და ტუსენსაც სამჯერ ოთხჯერ ჩაჰკრა ფუმადის ტალკვესის ბოთლში ასანთი, ვიდრე ცეცხლს გააჩენდა, რადგან ისე აღელებულიყო, რომ ხელიც კი უკანკალებდა. ქურდობაზე უარესი იყო ამ წერილის გამორთმევა. ბოლოს, როგორც იყო, ანტოს ანთელი მაგიდას დაეყრდნო და წაიკითხა. ასე აღელვებული რომ არის ადამიანი, ისე მივარდება წასაკითხ წერილს, თითქოს ქაღალდის ბრალი იყოს მისი უბედურება ან ბედნიერება. მუჩნის სრეს, როგორც თავისივნების მსხვერპლს, გაბრაზებით ან სიამოვნებით უღრის ფრჩხილებს, ხან ზერელად გადახედავს, ხან ისევ თავიდან დაიწყებს კითხვას. გაგიჟებულია გული, ჩქარა მივაგნო სასურველსაო. ოღონდ მიაგნოს და სხვა არაფერს მნიშვნელობა აღარც კი აქვს. მარიუსის წერილშიც ჟან ვალჟანმა მარტო ეს სიტყვები დაინახა. კუდები. ამ წერილის კითხვის დროს შენთან იქნება ჩემი სული და გაგიღიმებს. წაიკითხა ეს ორი სტრიქონი და ცას ეწია სიხარულით. იმდენად მოულოდნელი იყო ეს უეცარი უბედურების ნეტარებად შეცვლა, რომ გონზე ვეღარ მოსულიყო და დამატრობელი სიხარულით დასცქეროდა მარიუსის წერილს. თითქოს თვალწინ გადაშლოდა საუცხო სანახაობა მისი მოსისხლე მტრის სიკვდილისა. სიხარულის ყვირილი გულშივე ჩაიკლა, გათავებული იყო საქმე, ისე სწრაფად და მოულოდნელად, რომ ამას ვერც წარმოიდგენდა. ან როგორ გაბედავდა, ფიქრადაც არ მოუვიდოდა ბედისწერის ასეთი წყალობა. მისთვის სიცოცხლე უნდა მოეწამლა ვიღაც ბიჭს და აგერ მიდის, საუკუნოდ შორდება ამ წუთისოფელს. თვითონ მიბრძანდება თავისი სურვილისამებრნებით თავისუფლად. ისე მიდის, რომ ჟან ვალჟანს თითიც არ გაუნძრევია მის მოსაშორებლად, არავითარი მონაწილეობა არ მიუღია, რომ მოეშორებინა როგორმე ის კაცი. კუდებიო, იწერება და იქნებ კიდეც მოკვდა. აქ ანგარიში დასჭირდა ჟან ვალჟანის აღტაცებას, არა, ჯერ მკვდარი არ უნდა იყოს. წერილი იმ დროს იყო დაწერილი, ისე გვიან, რომ კოზეც ხვალდილით მოსვლოდა, ორი სროლა იყო 11 საათიდან შუაღამემდე და მერე კი თოფი აღარ გავარდნილა. იერიშს მხოლოდ ხვალდილით მიიტანს ჯარი იმ ბარიკადზე, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. რა კი ამ ბრძოლაში ჩარეულა, დაღუპულია ის კაცი, თავს ვეღარ დააღწევს. მძიმე ლოდი მოეშვა გულიდან ჟან ვალჟანს. მაშ ისევ მარტო რჩებოდა თავის კოზეტთან. მარტოდ იქნებიან, სხვა არავინ იქნება მათი ნეტარების ჩამშხამებელი. მოკიშპე შორდებოდა და ტკბილი მომავალი აღდგენილი იყო. ამ წერილს ჯიბეში ჩამალავდა და კოზეტი ვერ საოდეს გაიგებდა, რა დაემართა იმ კაცს და თავისთავად მოგვარდებოდა ყველაფერი. საჭირო არ იყო ჟან ვალჟანის ჩარევა. ის კაცი სიკვდილს ვეღარ გადაურჩება. თუ ჯერ არ მომკვდარა, ცხადია, მოკვდება. რა ბედნიერებაა. ასე მსჯელობდა გულში ჟან ვალჟანი და ისევ აეშალა შავი ფიქრები. ადგა ძირს ჩავიდა, მეკარე გააღვიძა. დაახლოებით 1 საათის შემდეგ ქუჩაში გავიდა ჟან ვალჟანი. ეროვნული გვარდიელი სტანისამოსი ჩაეცვა, შეიარაღებულიყო. ცოტა რამ აკლდა მის სტანისამოსს, მაგრამ მეკარე დაეხმარა და მეზობლებში უშოვა, რაც აკლდა. თოფი გატენილი და ვაზნებით სავსე პარკი ჰქონდა. ისიც ბაზრისკენ წავიდა. თავი მეოთხე. გავროშის გადაჭარბებული თავგამოდება. ამასობაში გავროშს რამდენი რამ შეემთხვა. კეთილსინდის იერადრომ ჩააქოვა ფარანი და ვიელოდრიეტის ქუჩაზე გავიდა, სადაც კატაც კი არსად ჩანდა, სწორედ შესაფერად ცნოდროც და სიბნელეც, რომ თავისი სიმღერით დაეთკბო მძინარე ბურჟუები. სიმღერის ხმას აყოლებდა ფეხს და ამით უფრო აჩქარებდა სვლას. მიდიოდა, ხმა მაღლა მიიმღეროდა და ბურჟუებს უტოვებდა მემკვიდრეობად თავის სიმღერას. ჩეროში შაშვი ამბობდა ლანძღვით. წეღანაი იქ რომ არის ნაძვი ვიღაცა რუსი ერთ გოგონასთან. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. შენ პიერო, აბა ეს რას გავს, დღე ერთია, სულ სხვადასხვა გყავს. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. ზოგჯერ საწამლავზე საშიშია ტრფობა, ნაზი ხელი მახრჩობს, მაკარგვინებს გრძნობას. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. სათხარ ჟამო გართობისა, ჩემი გაპამპულება ლიზონს გულით სურდა, მაგრამ ჩაუმწარდა გუნება. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ.
როცა სიუზეტა ღმერთო ჩემო მზერას მესროდა, სულ კანკალებდი, აზრს ვკარგავდი, თაუბრუმ ესხმოდა. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. ღამე წიგნს ვშლი მშვიდად, მადლენი მყავს თანა, აბა რას დამაკლებს ქაჯი და სატანა. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. როცა სიშიშვლით მიგიზიდავს ფეხი ლამაზი, საოცარი, მაცტური, ნაზი, ფრთხილად, ადელო. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. ცეკვიდან რომ ბრუნდებოდი, მე ჩემი მზით სახლში, მის წრფელ შუბლზე ვარსკვლავები ფერს კარგავდნენ წაში. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. სიმღერით მიდიოდა, სიმღერას აყოლებდა ხელფეხს. ხელის ქნევა სიმღერის საყრდენია. გავროშის მოძრავი სახე განსაცვიფრებლად იცვლიდა გამომეტყველებას, ისე იღრიჯებოდა და იღმიჭებოდა უფრო კონვულსიურად და უცნაურად, ვიდრე გასაშრობად გაფენილი დახეული სარეცხი დიდ ქარში. სამწუხაროდ მარტო იყო ქუჩაში და იმ სიბნელეში ვერ დატკბებოდა ვინმე მისი ხელოვნებით. რამდენი საუნჯე იკარგება ასე ამაოდ. და უცბად გაჩერდა ბიჭი. შევწყვიტოთ რომანსი, თქვა ჩუმად. გლის თვალი ჰქონდა ბიჭს და იქვე ერთი ალაყაფის კართან რაღაც დაინახა, რომელსაც ფერმწერები ანსამბლს ეძახიან, ესე იგი, გაერთიანებული ცოცხალი კაცი და უსულო საგანი. საგანი პატარა ურიკა იყო და ცოცხალი კაცი, ერთი ოვერნელი მთვრალი, რომელიც ზედხვრინავდა. მძინარს ხელები ქუჩისკენ ჰქონდა, თავი კოფოსკენ მიედო, ფეხები მიწაზე ჩამოეშვა. დიდი გამოცდილების მქონე გავროში მაშინვე მიხვდა, რომ ლოტთან ჰქონდა საქმე. ამუბნელი მებარგულე იქნებოდა, მაგრამ ისე დამთვრალიყო უბედური, რომ შინამდე ვეღარ მიეღწია. კარგი რამ არის და ხშირად სასარგებლოდ ზაფხულის ღამე, ფიქრობდა გავროში, თავის ურიკაში ჩაეძინა ოვერნელს. ძალიან კარგი. მაშ ურიკა რესპუბლიკას და ოვერნელი კი მონარქიას. დაინახა თუ არა ურიკა, მაშინვე გაუვლა ბრწყინვალე აზრმა, ეს ურიკაც გამოგვადგება ჩვენი ბარიკადის დასამშვენებლადო. ოვერნელი ხრინავდა. ხილად წაავლო ხელები მძინარეს ფეხებში და ძირს დასწია. მერე უკან მოეჭიდა ურიკას, გასწია ნელ-ნელა და ისე ნაზად გაშხლართა მთვრალი მიწაზე, რომ მას ხელი არ გაუმძრევია. ახლა კი მისი იყო ეს ურიკა. დაჩვეული იყო ბიჭი. ცხოვრების ყოველი მოულოდნელი ავისთვის მზად ყოფილიყო ყოველგვარი საჭირო იარაღით და ჯიბეში ედო, რაც ჰქონდა. ხელი ჩაიყო ჯიბეში, პატარა ქაღალდი ამოიღო. მერე წითელი ფანქარი ალბათ ვინმე დურგლისთვის აწაპნილი და დაწერა. შენი ურიკა მიღებულია საფრანგეთის რესპუბლიკა. და ხელი მოაწერა. გავროში. ეს ფრიად მნიშვნელოვანი საბუთი შილეთის ჯიბეში ჩაუდო მთვრალს, რომელიც ისევ გულიანად ხრინავდა, ხელები წაავლო ხელნებს და ბაზრისკენ წავიდა. წინ ურიკას მიაქანებდა გამარჯვების საზეიმო გრიალით. სწორედ ეს იყო საშიში. მეფის სტამბის კართან ეროვნული გვარდიის დროებითი საგუშაგო მოეწყოთ. კარგახანი იყო ეს ხმაური აუიძებდა ხალხს და გუშაგებსაც, რა თქმა უნდა, ხან ერთი წამოსწევდა თავს და ხან მეორე. ზედიზედ ორი ფარნის გატეხა, ხმამაღალი სიმღერა შუაღამისას, მეტისმეტი იყო მიძინებული მშიშარა ქუჩისთვის, სადაც სულ იმას ნატრობდნენ, ნეტავი მზის ჩასვლისას შეიძლებოდეს დაწოლა, რომ ცოტა სანთელი დაგვეხარჯოსო. ამგვარ ხმაურსა და წესრიგის დარღვევას დღისითაც ვერსად ნახავდა იმ მიყრუებულ უბანში მშვიდობიანი ბურჟუა და იმ ღამეს კი ისეთი მოუსვენარი, შეუწყვეტელი ხმა აუიძებდა, თითქოს თავით ბოთლი უდგას, შიგბუზი ჩავარდნილა და ბზუილით უწყალებს გულსო. გუშაგების სერჟანტი გაფაციცებით უგდებდა ყურს და ელოდა. გონიერი კაცი იყო და არ უნდოდა, საქმე წაეხდინა აჩქარებით. მაგრამ ისეთი გრიალი გაჰქონდა თქვაფენილზე ურიკის თვლებს, რომ სერჟანტს მოთმინების ფიალა აირსო, იძულებული გახდა, გამოსულიყო და ყველაფერი გაერკვია. აჯანყებულების ჯგუფი იქნება, ფიქრობდა სერჟანტი, სიფრთხილეა საჭირო. ცხადი იყო, ანარქიის გველეშაპი გამოვარდნილიყო ბუნაგიდან და ახლა მთელ უბანში დათარეშობდა. ფეხაკრეფით, თითის სვერებზე გავიდა სერჟანტი ქუჩაში. და უცბად ის იყო, ვიელოდრიეტის ქუჩისკენ უნდა ჩაიქანებინა გავროშს რესპუბლიკის ურიკა, რომ წინა ეტუზა ერთი მაღალი მამაკაცი, სამხედრო ფორმით, ქუდითა და თოფით. ბიჭი აქაც უცბად შეჩერდა. ბიჭოს წამოიძახა გავროშმა, ის ყოფილა.
გამარჯობა საზოგადოებრივო წესრიგო. ხანგრძლივად გაკვირვება არ სჩვეოდა ბიჭს. სად მიხვალ, შესაძაგელო. მოქალაქევ, მიუგო გავროშმა, მე თქვენთვის ჯერ ბურჟუა არ მიკადრებია. რად მაყენებთ შეურაცხყოფას? სად მიხვალ ამ დროს, შემაწანწალავ? იქნებ გუშინ ძალიან ჭკვიანი კაცი ბრძანდებოდით, მაგრამ დღეს კი საამისო არაფერი გეტყობათ. სად მიხვალ მეთქი, გეკითხები, შეარამზადავ შენა. გავროშმა უპასუხა. რა თავაზიანი ლაპარაკი გცოდნიათ. გარწმუნებთ, არც ისე ხნიერი ჩანხართ. მე რომ თქვენი ვიყო, სულ ცალ-ცალად გავყიდდი მაგ ჭაღარათ მას, თითოსას ფრანკად. 500 ფრანკს ჩავიჩხრიალებდი ჯიბეში. სად მიხვალ, შეკურდბაცაცავ შენა. სად მიხვალ, სად? ისევე დარბაისლურად უპასუხა გავროშმა. საზიზღარი სიტყვები შეგრჩენიათ პირში, ჩემო ბატონო. ძუძუს რომ მოგაწოვებენ, სწხოვეთ, კარგად გამოგირეცხონ პირი. სერჟანტმა ხიშტი მოიმარჯვა. ბიჭო, მეტყვი თუ არა, სად მიხვალ, შესალახანა. თქვენო აღმატებულებავ, მიუგო გავროშმა, შობიარედ მიწევს ცოლი და ექიმის წამოსაყვანად მივდივარ. მაშ, აგრი არა. შეხვირა სერჟანტმა. გულმაგარი, ჭკვიანი კაცი იმით დაამტკიცებს თავის ღირსებას, რომ სწორედ იმას გამოიყენებს გაჭირვებისგან თავის დასახდევად, რამაც ეს გაჭირვება მიაყენა. ურიკამ ჩააგდო ამ განსაცდელში და ურიკა უნდა დახმარებოდა გავროშს. სწორედ იმ დროს, როდესაც სერჟანტმა ჩახმახი დაუშვა თავის თოფს, ურიკა უცბად სასროლ კუმბარად იქცა, დიდი ძალით გაექანა სერჟანტისკენ, ცოფიანივით ეტაკაში გმუხლებში და პირაღმა ჩააგდო თხრილში წესრიგის დამცველი. თოფი გავარდა, მაგრამ ზევით წავიდა ტყვია. სერჟანტმა ყვირილი მორთო, გუშაგები ნელ-ნელა გამოვიდნენ, დიდი სიფრთხილით, რა კი ერთხელ გავარდა თოფი, მეორედაც უნდა გავარდნილიყო და ერთსროლად დაცალეს თოფები. დაცალეს, ხელახლა გატენეს და სიბნელეში ისროლეს. იდგნენ და ისროდნენ. 15 წუთამდე გაგრძელდა სროლა. ბავშვების თამაშს მოგაგონებდათ, თვალახვეული რომ დასდევს ამ ხანაგებს, იქნებ დავიჭირო ვინმეო. 15 წუთამდე გაგრძელდა და მრავალი შუშა გატეხა ფანჯრებში. ისე გარბოდა გავროში, თითქოს ფრთები შეისხაო. 5-6 ქუჩა გაირბინა, სუნთქვა ეკროდა და ანფარ-რუჟის ქუჩის კუთხესთან რომ მივიდა, ქვაზე ჩამოჯდა სულის მოსაბრუნებლად, თან ყურს უგდებდა. ცოტა ხანს ასე იჯდა, მერე რა კი თავისუფლად ამოისუნთქა, უკან მიიხედას, საიდანაც საზარელის როლის ხმა ისმოდა, მარცხენა ხელი გაშალა და ცხვირზე მიიდო, სამჯერ აჩვენა ცხვირი, მარჯვენა ხელი კი სამჯერ დაიკრა კეფაზე. ამგვარად გამოხატავდა პარიზელი გამენი დაცინვას და ეტყობოდა, კარგადაც გამოსდიოდა, რადგან ცხვირის ჩვენება აგერ ნახევარი საუკუნეა, ისევეა გავრცელებული, როგორც წინათ. ამ გამარჯვებასა და სიხარულს მწარე ფიქრიც ჩაერია. ძალიან კარგი, ვიცინი და ვიცინი, ვერთობი, მაგრამ გზა რომ ასე გავიგრძელე. საიდან სად მოუარე? ახლა საქმე ის არის, დროზე მივიდე ბარიკადზე. და ისევ მოკურცხლა. ახლა შიში აღარაფრის ჰქონდა და შემოსწახა. დრომ თქვენ მოგთიბათ ბალახის დარად, მაგრამ ბასტილია მტკიცია მარად. ძმებო, ძირს დამპალი რეჟიმი. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. ეგლის თამაში შეიბნენ ცხარეთ, აბა ბურთულა. ხელმარჯვე დარტყმით, ფლად დაიმსხრება ბურბონთა ტახტი. ჩემი ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. ლურში შემკრთალნი მსჯავრს მოელიან, მონარქიის ნაგავირკინის ცოცხით გაუგავოთ, ხალხო, ძირს მონარქია. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. ვერ შეაკავებს მესერი ვულკანს, შენ, შარლ მეათევ, კარების უკან, თვით ტალახში უნდა იგორო. ჩემო ლამაზებო, სწორედ ფერად მწკრივად საით გაიქროლეთ. ამაოდ არ ჩაუარა საგუშაგო სროლამ. ურიკა დაატყვევეს, თვრალი ციხეში ჩააგდეს. ერთი შეშის საწყობში გაგზავნეს, მეორე სამხედრო სასამართლოში, როგორც აჯანყებულთა მომხრე და დამხმარე. ამ შემთხვევაში დიდი უნარი გამოიჩინა მთავრობამ და დაამტკიცა, რა გულმოდგინედ და თავგანწირვით იცავს საზოგადოებრივ სიმშვიდეს. გავროშის ეს თავგადასავალი ტამპლის უბნის მცხოვრებთა მეხსიერებაში დარჩენილა.
დღესაც შიშის არს სცემს ბებერ ბურჟუებს და მათ მოგონებათა სიაში ამ სათაურით არის აღნიშნული. აჯანყებულების იერიში ღამით მეფის სტამბის საგუშაგოზე.